გამარჯობა, მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მედიის მხრიდან გამოვლენილი ინტერესის გათვალისწინებით დღეს დღევანდელი პრესკონფერენცია ისევ ფართო ფორმატით არის წარმოდგენილი. იწყება საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენცია, სიტყვას ბატონ ბიძინა ივანიშვილს გადავცემ. მოგესალმებით ყველას, მიესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, მიესალმები საქართველოს მოსახლეობას. მოგესალმებით, 100 დღე გავიდა დღეს იმის შემდგომ, რაც ახალი მთავრობა დამტკიცდა და შეუდგა საქმიანობას. Და შემაჯამებელი, ასდღიანი შემაჯამებელი ანგარიში გავაკეთოთ დღეს. რის გაკეთება მოახერხეთ და რა პრინციპული პრობლემები ვერ გადავჭერით ამ დროის განმავლობაში. დავიწყებთ იმით, რომ მაინც გავყვეთ გვალდაგვალ იმ დაპირებებს, რომელსაც ჩვენ ვახერხებდით და ავრცელებდით ხშირად შეხვედრების დროს, როდესაც ჩვენ ოპოზიციაში ვიყავით. სამართლიანობის აღდგენის პროცესით ვიწყებდი ყოველთვის. Мы говорим, რომ ეს პროცესი მართლაც დაწყებულია და კარგად ვითარდება. თავარია, რომ ის დიდი ძალადობა, რასაც წინა ხელისუფლება ახორციელებდა თვითონ საქართველოს მოქალაქეზე შეწყდა ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდგომ. ძველი დაზარალებულებიდან ნაწილობრივ დიდი ნაწილი გამოსორდა, ნაწილი გამოსასწორებელია, მხედველობაში მაქვს, რომ 190 პოლიტპატიმარი გათავისუფლებულია, 3000-ზე მეტი შეწყალებულია. პოლიტპატიმრებზე გავაკეთე პატარა ექსკურს, როდესაც დღევანდელი ჩვენი ოპოზიცია და მათი ლიდერი აცხადებდა, რომ როგორ შეიძლება საქართველოში 190 პოლიტპატიმარი იყოს და არ ეთანხმებოდა ამ ციფრს და ადარებდა ჩრდილოეთ კორეას. მე განმარტავ, რომ უპრეცედენტო იყო ძალადობა საქართველოში. ჩრდილოეთ კორეა და კორეელები საუბედრო დიდი ხანია შეგუებულნი არიან იმ სისტემას, სადაც ისინი ცხოვრობენ. საქართველო და ქართველი ხალხი არ ეგუებოდა იმ ძალადობას, რასაც ახორციელებდა წინა ხელისუფლება და აი ამიტომაც იყო ასეთი რაოდენობის პოლიტპატიმრები და აი ამას ესეთ ახსნას მივცემდი. დავიწყოთ ბიუჯეტით, რა გაკეთდა, კარგს მოგახსენებთ, თუ რამე გამოგრჩა, თქვენ შეგვიძლიათ შეგვახსენოთ და ჩაგვეკითხოთ, რამდენადაც დღეს აგრძელებენ ისევ შეკითხვებს ჩვენი დღევანდელი ოპოზიციონერები, რომ ჩვენს დაპირებებს არ ვასრულებთ. მე კიდევ ფიქრობ, რომ იმაზე ადრე, რაც მე წარმომედგინა, კონკრეტულ დროს არ ვასახელებდით, მაგრამ იმაზე ადრე და გაცილებით ადრე ჩვენ მოახერხეთ ძალიან ბევრის გაკეთება და ზოგიერთი ციფრის მე გამეორება მომიწევს, რამდენადაც ასდღიანია დღეს შემაჯამებელი და შეიძლება ზოგიერთი ციფრის გამეორება მაპატიოთ. ტრაბახით არ მინდა, მაგრამ არ მიყვარს ზედმეტად და არ გამოგვივიდეს ესე. დავიწყოთ იმით, რომ საქართველოში დაიწყო და შეამჩნიათ ბოლო დღეებში და ბოლო კვირეებში ფასების შემცირება. მიზეზის გასაგებია, რატომ ცირდება? ელექტროენერგიის გადასახადი შემცირდა 21-27%. საწვავის ფასები შემცირდა საშუალოდ, ალბათ ამჩნევთ, ვისაც მანქანები ხავთ, 10%. გაზის ფასი 10% უკვე შემცირდება თებერვლიდან და ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას და დიდი სურვილი გვაქვს და მე მგონი კიდევ მოახერხებთ გაზის ფასის შემცირებასაც. შეინიშნება, მე დაწერილი ციფრები მაქვს და თვითონ გავოცდი, სოთაშორის მომზადებული ფარმაცევტული პროდუქციის ფასების 30-დან 70%-მდე შემცირების ტენდენცია. თუ ესეა, ეს მაჩვენებელია იმის, რომ ყურად იღეს ბიზნესმენებმა, რომ მონოპოლიური ფასები არ უნდა არსებობდეს და თვითონვე დაიწყეს გამოსორება, რაც მისასალმებელია. გავიხსენოთ ბიუჯეტი. მე ფიქრობ, რომ ძალიან კარგი ბიუჯეტი მივიღეთ ჩვენ ახალმა მთავრობამ და მე ზოგიერთ ციფრს დაგისახელებთ. ისევ წინას რა შევახსენებ ჩვენს ოპონენტებს, რომ მარტო 2012 წელთან რომ არ გავაკეთო შედარება, მათ ჰქონდათ პროექტი და იმედი იმისა, რომ დარჩებოდნენ ხელისუფლებაში და შესაბამისად მათ ჰქონდათ პროექტი 2013 წლის ბიუჯეტი და ამ პროექტთანაც კოლოსალურია სხვაობა. რის ხარჯზე მოხდა ბიუჯეტში ამ ციფრების გაუმჯობესება, რომელსაც მე მოგახსენებთ, ამ თანხების გაზრდა მხოლოდ წინა ხელისუფლების გაუაზრებელი ხარჯების შემცირების ხარჯზე. იმაზე რომ ვთქვა, რა ხარჯები შევამცირეთ, თუ კითხვები დაგრჩებათ, ხოლო იმ შემთხვევაში დავუბრუნდები რა მქონდა მხედველობაში გაუაზრებელში. დავიწყოთ იმით, რომ 2012 წელთან შედარებით ჯანდაცვის ბიუჯეტი საქართველოს ისტორიაში გაორმაგდა, პირველად საქართველოს ისტორიაში ჯანდაცვაში ბიუჯეტი გაორმაგდა. აი უფრო კონკრეტულად, 2012 წელს ჯანდაცვის პროგრამებისათვის გამოყოფილი იყო 2012-ში 359 მილიონი, 2013 წელს 633 მილიონი ლარი შეადგინა, თუ 2012 წელს
დაზღვევის პროგრამებზე გამოყოფილი იყო 166 მილიონი ლარი, 2013 წელს იგი გაიზარდა 304%-ით და 505,000 ლარზე მეტი შეადგინა. მოგეხსენებათ, 1 თებერვლიდან მინიმალური პაკეტით, სადაზღვევო პაკეტით იქნება უზრუნველყოფილი საქართველოს ყველა მოსახლეობა, ხოლო 1 ივლისიდან მიიღებს საბაზისო სადაზღვევო პაკეტს. საპენსიო უზრუნველყოფა 2013 წლის ბიუჯეტში სოციალური დაცვისა და საპენსიო უზრუნველყოფისათვის გამოყოფილია 1,654 მილიონზე მეტი ლარი, რომელიც 20%-ით 275 მილიონი ლარით გაიზარდა წინა წელთან შედარებით საპენსიო მაქსიმუმში. შესაბამისად, 1 აპრილიდან ყველა პენსიონერი და პირველი ჯგუფის ინვალიდის პენსია გაიზრდება 67 წლისა და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსიამდე და გახდება 125 ლარი. 1 სექტემბრიდან კი ყველა პენსიონერისა და პირველი ჯგუფის ინვალიდის პენსია გაიზრდება 20%-ით და გაუტოლდება მინიმუმს, საარსებო მინიმუმს, დღევანდელ დაარსებულ საარსებო მინიმუმს, რომელიც გადახედვასაც მეპირდებოდი მოსახლეობას და ჩვენ ამას აუცილებლად დავაკონკრეტებთ, მაგრამ არსებულ საარსებო მინიმუმს გაუტოლდება და გახდება 150 ლარი პენსია, პენსიები. ინვალიდების გაიზრდება 100 ლარამდე, მარჩენა დაკარგულების გაიზრდება ისიც 100 ლარამდე, 55 ლარი გახლდათ. პოლიტრეპრესირებულების პენსია 55 ლარიდან გაიზრდება ისიც 100 ლარამდე, ხოლო 1 ივლისიდან 57,000 ქულამდე მქონე სოციალურად დაუცველ მოსახლეობის დახმარება გაორმაგდება. საინტერესოა, რომ 2013 წლიდან მნიშვნელოვანი სიახლე იქნება საშემოსავლო გადასახადებთან დაკავშირებით. დაუბეგრავი მინიმუმი 6,000 ლარზე ლარამდე შემოსავალისაც აქვს, 150 ლარი საშემოსავლო გადასახადით არ დაებეგრებათ. და შედეგად ყოველი წლის ბოლოს ისინი მიიღებენ ბიუჯეტიდან დამატებით 330 ლარს, ზედმეტი ხელფასის სახით. ამავდროულად, 1 იანვრიდან საგადასახადო კანონმდებლობაში შევიდა ცვლილებები, რომელთა მიხედვით მნიშვნელოვნად შემცირდა ჯარიმები. კეთილსინდისიერი გადამხდელი ჯარიმისგან გათავისუფლების უფლება საგადასახადო ორგანოს დაცვის განხილულ ორგანოსთან ერთად მიეცა სასამართლოსაც. საგადასახადო დავალებების გადახდევინების გადავადების ერთწლიანი ვადა გაიზარდა 3 წლამდე, გაუქმდა კერძო საგადასახადო ინსპექტორებთან გაფორმებული ხელშეკრულებები, რომლებიც ხშირად უსამართლო დაჯარიმების მოტივებს აჩენდა. 1 თებერვლიდან 1 აგვისტომდე ბიუჯეტში კიდევ ძალიან ბევრი პუნქტი გაუნჯობეს და მე უფრო დაწვრილებით აღარ გავჩერდები თითოეულ მათგანზე, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ მას, ეს გამოქვეყნდა რამდენჯერმე არა გამოქვეყნდა, უკვე დიდი ხანია. 1 თებერვლიდან 1 აგვისტომდე განხორციელდება ცირე მიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი, აი ის ფონდი, რომელზეც მე მუდამ საუბრობდი საარჩევნო პროცესში. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდი დააფინანსებს ზუსტად საგაზაფხულო და საშემოდგომო სამუშაოებს. ძალიან დიდი სამუშაო ჩაატარა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, თვითონ აღწერა მიწების იყო მოუგვარებელი და კარდაკარის პრინციპით 640,000 საქართველოს მოსახლეს ჯერ გავარკვიეთ, მერე დაუმტკიცეთ და აღწერა მოახერხეთ, ამას დასჭირდა ძალიან დიდი დრო და ამ დროის დასრულებამდე ვერ ვახერხებდით კონკრეტული ციფრებისა და დროის დასახელებას. ეს პროცესი დასრულდა და მე მგონი პირველი განცხადება სოფლის მეურნეობის სამინისტროდან უკვე გაკეთდა, თუ რას და როგორ ვაკეთებთ, ვაპირებთ დაწვრილებით. მე ზოგადად რამდენიმე ციფს შეგახსენებ და გავიხსენებ მხოლოდ. 0-დან 5 ჰექტრამდე, ვისაც აქვს მოსახლეობა, სამაც მცირე ფერმერულ მეურნეობას, გლეხურ და ფერმერულ მეურნეობას უწოდებთ ჩვენ, მათი დახმარება იქნება დახვნაზე, დათესვაზე და როგორ სპირდებოდით სასუქები და ეს ყველაფერი. და ამისათვის გამზადებული არის სასოფლო სამეურნეო ბარათები, რომელიც დაურიგდება მოსახლეობას. მე არ ჩამოვთვლი ამ ციფრებს, თქვენ დაგირიგდათ, მე მგონი, ჟურნალისტებს და არ გავჩირდები. მე სურვილი მაქვს, რომ მოკლე გამოსვლა გავაკეთე, რომ კითხვებისთვის თქვენ მეტი საშუალება დაგიტევთ, რა უფრო მეტი გაინტერესებს, თქვენ თვითონ ჩამეკითხოთ. თქვენ დარიგებული გაქვთ ეს ციფრები, მოსახლეობაც გაეცნობა, ამიტომ თითოეულზე არ გავჩერდები. მე დამატებით გეტყვით იმას, რომ რასაც არ პირდებოდით ჩვენ მოსახლეობას, მე მუდამ ჩემს გამოსვლებში ვამბობდი, დახმნა უფასო და ფერმერების დახმარება, რომ კრედიტების აღება და ესე შემდგომ. სამომხმარებლო კრედიტებზე არ ქონია ჩვენ საუბარი არჩევნების პროცესში და დღეს მოგახსენებთ, რომ 5,000-დან 100,000 ლარამდე სამომხმარებლო კრედიტის აღება შეეძლებათ ამავდროულად, გარდა
საინვესტიციოს და ხანგრძლივის, რომელზეც მე შევჩერდები, 5000-დან 10000-მდე, რომლებიცაც ყველაზე მეტად სარგებლობენ დღეს გლეხები და ფერმერები, სარგებლობდნენ და ეს ძალიან ხშირად მაწილში წვეთ და რამდენადაც 32% და უფრო მეტი ჰქონდათ გადასახადი, ჩვენ ვაკეთებთ ჯანსაღ გადასახადებს უწესებთ 7-დან 8%-მდე გადაიხდიან თვითონ გლეხები და ფერმერები, დანარჩენს ისევ ეს ფონდი დაუფინანსებს. ეს რაც ჩვენ არ ქონდა ჩვენს პროგრამაში, როდესაც დახმარებას პირდებოდით. სხვა ყველა დანარჩენი, რასაც პირდებოდით, აბსოლუტურად ყველაფერი გაწერილია და იმაზე მეტს და რაოდენობით რაოდენობის თანხებს გამოყოფთ და სოფლის მეურნეობას ექნება არნახული დახმარება გაზაფხულზე. ჩვენ უკვე ვიწყებთ, ეს პროცესი დაწყებულია, ჩათვალეთ თებერვლიდან. დახმის პროცესი ამინდები გვაძლევს ამის საშუალებას და თქვენ იქნებით მოწმეები, რომ უპრეცედენტო საგაზაფხულო სამუშაოები იქნება წელს საქართველოში და უპრეცედენტო დახმარებას მიიღებენ ჩვენი გლეხები და უნდა მოახერხოთ საბოლოო ჯამში, რომ გლეხი დაუბრუნოთ მიწას და გავხადოთ გლეხის ოჯახი შემოსავლიანი და არა მარტო დაუბრუნოთ, არამედ შრომის ფასი ავწიოთ და შრომის თითოეული ოჯახის შემოსავალი გავხადოთ ღირსეული. საერთო რაოდენობას გეტყვით მე მხოლოდ, ციფრებს არ გავყვები. ის რაც თქვით, კიდევ ვიმეორებ და თქვენ ეს გაქვთ გადმოცემული დოკუმენტებში, რომელიც დაგირიგდათ, ყველაფერს, რასაც პირდებოდით ჩვენ ამ კუთხით, ყველაფერს ვასრულებთ და საერთო თანხა, რომ იცოდეთ, პირდაპირი დახმარების შეღავათიანი კრედიტებისა და ხანგრძლივი კრედიტების სახით 700 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. მილიარდიანი ფონდი იყო, გახსოვთ, მე მუდამ საუბრობდი, სამ წელზე საუბრობდი, სამი წლის განმავლობაში და თქვენ ნახეთ პირველსევე გაზაფხულზე ჩვენ 700 მილიონ ლარის გამოყოფას ვახერხებთ. ესე იგი, ის ფონდი, რასაც პირდებოდით ჩვენ, თუ სამ წელზე გადავიანგარიშებთ და ჩვენ არ ვაპირებთ აქ გაჩერებას, ვაპირებთ გაგრძელებას ამ ასეთივე სულისკვეთებით, ალბათ გრძნობთ, რომ გაცილებით მეტი იქნება დახმარება, თუ ამის საჭიროება გახდება სოფლისათვის. მანამ დაახმარებით სოფელს, სანამ წელში არ გამართება ქართული გლეხი. ისე ბიუჯეტს თუ გავყვებით, განათლების სისტემასაც შეგახსენებთ, რომ 9000-ზე მეტი მოსავლე უზრუნველყოფილი ავტობუსებით და 150 მეტზე სკოლას მოემსახურება ავტობუსები უფასოდ. და ყველაზე საინტერესო, რაც სახელმწიფო სასწავლო გრანტის დაფინანსება გაორმაგდა, როგორც მოგახსენეთ ადრეც, პედაგოგების ანაზღაურება გაიზარდა 70-80 ლარით და წლის ბოლოს, რამდენადაც ისინი ცხდებიან დაუბეგრა მინიმუმში, მათაც წლის ბოლოს დამატებით 320 ლარის დამატებით ხელფასი ექნებათ მასოებლებს. სტიქი დაზარალებულებზეც შეპირებებს, რასაც ვაცხადებდით, 100 მილიონამდეა კახეთზე გამოყოფილი. ეს კერძო ფონდიდან არის გამოყოფილი, არა სახელმწიფოდან, მაგრამ ის დამოკიდებულება, რომელსაც ახერხებენ როგორ გააშუქონ, არა ჯანსაღი ჩემი აზრით. ჩვენ ყველაფერი აღწერეთ, ძალიან დიდი დრო და ენერგია დავხარჯეთ, რეალური ზარალი აღგვეწერა სტიქი დაზარალებული ოჯახებისა და შესაბამისი დახმარება გაგვეწია და სრულყოფილად აგვედგინა დანაკარგები, რაც სტიქიამ მიაყენა მათ. აქ ძალიან ბევრი ციფრები მაქვს, მე ვცდილობ, რომ შევამოკლოთ ჩემი გამოსვლა და შეკითხვებით შეგიძლიათ დააზუსტოთ, რაც გნებავთ. მოკლედ მოგახსენებთ საგარეო პოლიტიკაზეც. ჩემი ვიზიტების შესახებ გახსოვთ, ბრიუსელიდან დაწყებული, დავოსში ვიზიტი, სასომხეთში ვიზიტი, აზერბაიჯანში ვიზიტი და რომ ყველა ნებისმიერი ჩემი ვიზიტი იყო ძალიან წარმატებული, ჩემი აზრით. ჰქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები, ამაზე აქცენტს იმითონ ვაკეთებ, რომ თუმცა ბოლოში ვაკეთებდი ამის შეჯერებას, რომ ჩვენი ოპონენტები მუდამ ახალ-ახალ სიცრუეებს უყურებენ საზოგადოებას, თითქოს რომ ჩვენ წარუმატებელი საგარეო პოლიტიკა გვაქვს და აბსოლუტურად ყველაფერი ხორცელდება პირიქით. ძალიან წარმატებული ვიზიტები მქონდა პირადად. ვიზიტი გეგმება თურქეთშიც 14 თებერვალს. ვიზიტებით იმყოფებოდნენ საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკაში, ფინანსთა მინისტრი ეხლა დაბრუნდა, შინაგან საქმეთა მინისტრი და მისი მოადგილე ირაკლი ყარებაშვილი და გელახედელიძეც გახლდათ ამერიკაში და მოგახსენებთ, რომ ძალიან წარმატებული ვიზიტები ჰქონდა თვითოეულ მადგანს და საგარეო პოლიტიკაში. ჩვენ ის დანაპირები, რასაც ამბობდით, რომ ჩვენი ძირითადი სტრატეგია გახლავთ ევროპა და ევროატლანტიკური სივრცე, ამ მიმართულებით ჩვენ არცეთ ნაბიჯს არ ვანელებთ და ძალიან სწორედ და ძალიან გამართულად მივდივართ. და აქაც კრიტიკა ოპონენტების აბსოლუტურად გაუგებარია,
გარდა იმ სიცრუეებისა, რასაც ისინი ავრცელებენ. Საგარეო პოლიტიკას და სოფლის მეურნეობაში გამომრჩა და შევაჯერებ. Საგარეო პოლიტიკიდან გავიხსენოთ რუსეთი, ჩვენი ყველაზე დიდი მეზობელი. Ურთიერთობების დალაგების პროცესი დაიწყო. Იცით ჩვენი ნაბიჯები რაც გავაკეთეთ. Ზურაბაბაშიძის დანიშნვა პირადი წარმომადგენელი შეხვედრები განხორციელდა. Მე მგონი პირველ მარტს არის ახლა ამ თვის ბოლოს მეორე შეხვედრა და ის რომ გუშინ ქართული დელეგაცია საქართველოს და მივლინებული დელეგაცია იმყოფებოდა რუსეთში ვაჭრობასთან დაკავშირებით. Ეს ეხება სოფლის მეურნეობასაც და საგარეო პოლიტიკასაც, სოფლის მეურნეობის აღზევება და ესეთი ხუნათესვა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ გაზაფხულზე, კარგად მოგეხსენებათ, რომ ყველაფერი იწყება ბაზრიდან, აუცილებელია დამატებითი ბაზრების მოძიება. Მე გაბედულად საუბრობდი საარჩევნო პროცესში, რომ ჩვენ აუცილებლად გავხსნით რუსულ ბაზარს, რა მქონდა მხედველობაში. Მქონდა მხედველობაში ის, რომ ხელისუფლება, ყოფილი და დღევანდელი ოპოზიცია თვითონვე ზღუდავდა რუსული ბაზრის გახსნას და ეს მტკიცდება გუშინდელი მოვლენებით. ბაზარი აუცილებელია და მათ რიცხვში რუსული ბაზარი ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, სასოფლო სამეურნეო პროდუქციისათვის. ის დახმარებები, რაც ხორციელდება და განხორციელდება სოფლის მეურნეობის მიმართულებით, აუცილებლად ითხოვს ბაზარს გასაღების ბაზარზე. ესე იგი, რუსეთის საგარეო პოლიტიკა და ეს ამ მხრივ რუსეთი დავაკავშიროთ ორივე ნაწილს, რომ ძალიან საინტერესო იქნება სოფლის მეურნეობის პროექტის განხორციელებისათვის. რამდენადაც დამატებითი ბაზარი იქნება და გაყიდვის საშუალება მიეცემათ გლეხებს სასოფლო სამეურნეო პროდუქტის. ამავდროულად საქართველოს ბაზარზეც დავეხმარებით ჩვენ სოფლის მეურნეობის წარმომადგენლებს, რომ მათ საკუთარი პროდუქციის მეტი რეალიზება მოახერხონ საქართველოს ბაზაზე. ამის რის საფუძველზე ჩვენ დავაბრუნებთ ფიტო და სხვა ტიპის კონტროლებს, რომელიც აღკვეთილი იყო წინა ხელისუფლების მიერ, და ძალიან ბევრი უხარისხო პროდუქცია შემოდის გაუგებარ ფასებში და ამას დაუწესდება კონტროლი და ამით დაავადებები გაიზარდა ონკოლოგიური და ესე შემდგომ. ამას აქვს პრობლემები. ამის საშუალებით მე ვფიქრობ, რომ ქართულ პროდუქციას მეტი გასავალი ექნება საკუთარ ბაზარზეც და გარებაზრებზეც რუსეთის ბაზრის სახით და სხვა ბაზრებზე. თქვენ იცით, რომ თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობის დამყარებას ვაპირებთ ევროპასთან და ეს პროცესი გრძელდება, დაწყებული იყო, ესეც გარკვეულწილად ხელს შეუწყობს. დაუბრუნდით ისევ საგარეოში ვიყავი და რუსეთი თქვა გამომრჩა სოფლის მეურნეობაზე, როდესაც საუბრობდი და შეგახსენეთ, რომ ამ მხრივ დაეხმარება ბაზარს სოფლის მეურნეობის წარმომადგენლებს, რომ პროდუქცია გაასახონ და ხაზი მინდა გაუსვა. გუშინ მე ინფორმაცია მივიღე, კირვალიძეს ვესაუბრე, გაოცებულნი არიან რუსები, რომ არავინ არ ზღუდავდა ქართულ ბინოკვინოს, სარკვეულ კომპანიებს ირჩევდა მხოლოდ თავის ფავორიტებს ეს ხელისუფლება და დაჟინებით ითხოვდნენ მხოლოდ მათი პროდუქციის შეტანას. დღეს ესე აღარ იქნება და როგორც ხაზს უსვამენ, არავის არ აუკვეთავს ღვინის შეტანა. მცდელობა არ იყო წინა ხელისუფლების მიერ, რომ შეეტანათ ეს პროდუქცია რუსულ ბაზარზე და ხელმოურად ზღუდავდნენ. მე ეს ვიცოდი დაახლოებით, ამიტომაც დარწმუნებით ვამბობდი, როდესაც განცხადებას ვაკეთებდი, რომ ჩვენ აუცილებლად გავხსნით რუსულ ბაზარს და რუსული ბაზარი იხსნება. ძალიან კარგი შეხვედრა იყო გუშინ. ალბათ თქვენ ინფორმაცია უკვე გაქვთ, თუ არ გაქვთ, დამატებით შეგიძლიათ მოიპოვოთ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ქართული პროდუქცია დაბრუნდება რუსულ ბაზარზე. პირველ ეტაპზე ღვინო და შემდგომ ხილბოსნეულზეც მიდის უკვე მოლაპარაკებები, რომ ეს ყველაფერი მე მგონი რომ წარმატებით დასრულდება. რაც შეეხება ისე რუსეთის თემაზე გავჩერდით და საგარეო პოლიტიკა ჩვენი და საგარეო პოლიტიკიდან გამომდინარე ჩვენთვის ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე დიდი სურვილის თუ გნებავთ ახალი ხელისუფლების, გახლავთ ის, რომ როგორმე დავალაგოთ ურთიერთობები ჩვენს დიდ მეზობელთან. იმპულსები არ ძალიან დადებითი, ამაზე მეც მე ვერაფერს ვერ გეტყვით. ჩემი განცდით და ანალიზით ჩვენ გვაქვს ყველა საშუალება, რომ ჩვენს დიდ მეზობელთან ურთიერთობები დავალაგოთ. ამას ეს ვერ მოხდება სწრაფად, კიდევ ვიმეორებ, როგორც ჩანს და ადრეც ამას ვიმეორებდი მუდამ, მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა მოახერხოთ და ამის განცდა გვაქვს და იმედიც იზრდება, რომ ჩვენ მოახერხებთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასაც და რუსეთთან მეგობრული ურთიერთობების დამყარებასაც და ამისთვის ჩვენ არ დავზოგავთ არავითარ ძალებს. შეგახსენებთ, რომ საგარეო პოლიტიკის დანიშნულ წავიდეთ, რომ არ გავხსენოთ, რომ ჩვენი ყველაზე დიდი სტრატეგიული პარტნიორი შეება ამერიკის შეერთებული შტატები. მე კიდევ ერთხელ მადლიერებით გავიხსენებ იმ დახმარებას, რომლებსაც ისინი წლების განმავლობაში ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის მიმართ და ეს პროცესი გრძელდება. ძალიან კარგი ურთიერთობები დავამყარეთ ახალმა ხელისუფლებამ
ადმინისტრაციასთან. ამაში დიდი დამსახურება ამერიკის ელჩის ბატონი რიჩარდ ნორლანდის, რომელსაც მე ვისარგებლებ შემთხვევით და დიდ მადლობას გადავხდი. ჩვენი მინისტრების ვიზიტს ძალიან კარგად გამოიკვეთა ვიზიტის შემდგომ, რომ სიტუაცია არის აბსოლუტურად გარკვეული და დალაგებული და ის რაც ხდება საქართველოს რეალობაში, კარგად არის ჩატანილი ინფორმაცია. ჩვენ არავითარი ლობისტები არ გამოგვიყენებია და მე ვფიქრობ, რომ ამაში ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვის ამერიკის ელჩს, ორი ინფორმაციის ჩატანისთვის ამერიკის მთავრობაში. საგარეო პოლიტიკის შემდგომ ჩვენ ცოტა შევჩერდეთ იმ დამატებით ნაბიჯებზე, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ იმისათვის, რომ საქართველოში გაიზარდოს ინვესტიციები. მე ადრე მოგახსენეთ თქვენ სამი ფონდის შესახებ ვამბობდი რამდენიმე განცხადებაში, რომ ვაფუძნებთ სამი ტიპის ფონდს. ახლა უფრო დაწვრილებით გეტყვით, დიდხანს არ შევჩერდები, ესეც დარიგებული გაქვთ თუ არა გაქვთ დარიგებული, ცალკე გავაკეთებთ ამაზე კიდევ განმარტებებს, მე მგონი უნდა გქონდეს თქვენ. პირველი ფონდი იქნება სახელმწიფო საქართველოს სუვერენული ფონდი, რომლის დაფუძნებაც ჩვენ უკვე დავიწყეთ, პროცესი დაწყებულია და ამ პროცესში ჩვენი პარტნიორი გახლავთ ყველაზე დიდი საინვესტიციო ბანკი, JP Morgan-ი. მე შეხვედრა მქონდა მის პრეზიდენტთან დავოსშიც და საბოლოოდ შევჯერდით და პირობებით ჩამოვაყალიბეთ. ეს ძალიან დიდ დამატებით სტიმულს მიცემს საქართველოში ინვესტიციების მოზიდვას. ეს კეთდება საპარტნიორო ფონდის ბაზაზე, რომელსაც დღეს არავითარი დამატებითი გამოყენება არ აქვს, გარდა იმართება, როგორც იმართება. ამას ჩვენ მივეცით ორი ფორმა, ორი სახე, ისე როგორც ცივილიზებულ ქვეყნებშია ეს, რაც მათენაზე გადავთარგმნეთ, ესე რომ ვთქვათ, მართვის სისტემებზე თუ როგორ იქნება ეს, ამაზე მე არ გავჩერდები, მაგრამ ესეთი საქართველოს ქვეყნის სუვერენული ფონდი დამატებით სტიმულს მისცემს ინვესტიციების მოზიდვას საქართველოში და საინვესტიციო პროექტების განხორციელებას. ამ ფონდში შემავალ დამატებით მეორე პატარა ფონდზე გავაჩერებ თქვენს ყურადღებას. ეს არის საქართველოს ახალგაზრდული ფონდი, ესე დავარქვით ამას, ინოვაციური ფონდი, სადაც ახალგაზრდა მეცნიერებსა და ბიზნესმენებს ექნებათ საშუალება მიიღონ დამატებითი დაფინანსება და ინვესტიციები იმისათვის, რომ საკუთარი ინოვაციური პროექტები მოახერხონ და განახორციელონ და დანერგონ ჩვენს ქვეყანაში. ამაზეც ესე მოკლედ მოგახსენეთ. მესამე ფონდზე გავჩერდები, ესე გახლავთ კერძო საინვესტიციო ფონდი. ეს გახლავთ ჩემი იდეა ოდესღაც ძველი და ეხლა აღვადგინეთ და ამასაც ვაფუძნებთ. ეს დაახლოებით ესე შეიძლება აგეხსნათ, რომ ყველა უცხოელს და არამარტო უცხოელს, შეიძლება ქართველებსაც დაუდგეთ, საქართველოს მოსახლეობასაც, ვისაც სურვილი იქნება და ექნება გამართული პროექტი, დასაგუთებული რენტაბელური პროექტი საქართველოში ინვესტიციების განსახორციელებლად, პროექტი, რომ საქართველოში უნდა განხორციელდეს, აი ეს ფონდი გამზადებული პარტნიორი იქნება მათთვის. განსაკუთრებით საინტერესოა უცხოელებისათვის, რომლებიც ქვეყანას სულად იცნობენ, და საინტერესო პროექტის შემთხვევაში ფონდი თანადაფინანსებას გაუწევს 25%-დან 75%-მდე. ამ ფონდის მოცულობაც ისევე როგორც სუვერენულ ფონდზე გამორჩა, დაახლოებით 2 მილიარდია მოცულობა სუვერენული ფონდის, ასევე კერძო კომერციული ფონდი იქნება არანაკლები 2 მილიარდი დოლარის ოდენობის და ჩემი გადმოსახედიდან, თუ კი ვინმე უცხოელს ექნება რეალური პროექტი და სურვილი საქართველოში ინვესტიციების განხორციელებისათვის, პრაქტიკულად გამზადებული პარტნიორი ხდება, რაც ძალიან გააიოლებს მათ მოზიდვას საქართველოში და საბოლოო დაფუძნებას, რომ ინვესტიციები განახორციელონ. ფონდებზე უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ, ბაჩიაშვილი გახლავთ ესეთი საპარტნიორო ფონდში არის მოადგილე, გოვზანაძის, პრეზიდენტი თუ დირექტორის მოადგილე, მას აქვს ეს დავალებული და თუ რამე კითხვები გაგიჩნდება ჟურნალისტებს, შეგიძლიათ გიორგი ბაჩიაშვილი მოიძიოთ და უფრო დაწვრილებით მოგცემთ, საბუთებსაც გადმოგცემთ და უფრო დაწვრილებით აგიხსნით. მე შემიძლია თუ კითხვები გაგიჩნდებათ, მაგრამ თქვენს ყურადღების გაჩერება არ მინდა, რამდენადაც მე სურვილი მაქვს მეტი დრო დაგიტოვოთ შეკითხვებისათვის. და ბოლოს, ჩემი გამოსვლა მინდა დავასრულო იმით, რომ მოგიწოდოთ თქვენსთან საქართველოს მოსახლეობას მთლიანად, რომ ძალიან დინჯად დახურავთ, თქვათ ესე, და გაგებით მოეკიდნონ დღევანდელ ჩვენს ოპოზიციას, რომელმაც ვერ მოახერხა, მიუხედავად ჩვენი და ჩემი პირადი მრავალჯერადი რჩევებისა, თავი დაენებინა სიცრუისათვის და ჯანსაღი ოპონირება გაეწიათ, მათ ეს ვერ მოახერხეს.
ისინი ახერხებენ სიცრუის მხოლოდ ტირაჟირებას, ამით მუდმივ სტრესში ამყოფებდნენ ოდესღაც, ეს არის მათი ხელწერა, საქართველოს მოსახლეობას, ამას ვიაგრძელებენ დღესაც, რამდენადაც მათ ვერ მოახერხეს, მოდით ჩვენ მოახერხოთ. Და ეს მინდა მიმართო მე ცალკეულ განცხადებებში გავაკეთე ჟურნალისტებთან, დღეს ვისარგებლებ ამით და ქართულ საზოგადოებას, საქართველოს მოსახლეობას მინდა მიმართო, რომ ძალიან კარგია საანალიზოთ, ძალიან დინჯად გავაანალიზოთ და გაიგეთ, ვისთან გვაქვს საქმე და ნერვები არ მოიშალოთ. ჩვენ დაუბალანსდეთ, ვერ მოახერხეთ ჩვენ და ვერ მოახერხეს მათ უფრო სწორად შეჩერება სიცრუის ნიაღვრისა, ამის ტირაჟირებას ახერხებენ დღეს. საუბედუროთ ჩვენი საზოგადოების წევრები, საუბედუროთ არა, ეს პროფესია, ჟურნალისტიკა, ჟურნალისტი, კრიტიკოსი, თუ ანალიტიკოსი, უნდათ თუ არ უნდათ მათ, მაინც ძირითადად რეაგირებას აკეთებენ მათ ახალ სიცრუებზე. ჩვენ სამ რეჟიმში ვიყავით უმრავლესობა და მათაც მინდა მიმართო, მუდმივ პინპოქს ვეთამაშებოდით, ყოველ დღე ახალ სიცრუეს, ერთ სიცრუეს პასუხოთ, მეორე დღეს ახალს გვიგდებენ, მეორე დღეს იმას პასუხოთ, მესამე დღეს და ესე ვრცელდება ეს პროცესი, ესეა. ჩემი თქმა უნდა იქნება უმრავლესობისთვისაც, თავრობის წარმომადგენლებისთვისაც, საზოგადოებისთვისაც, ყველასთვის, ვისაც შეგიძლიათ, რომ გაგებით მოეკიდეთ, გაიგეთ, გაიაზრეთ და აღარ გავაკეთოთ ემოციური რეაგირება ამ სიცრუებზე. მეც პირადად მინიმუმამდე დავიყვან პასუხებს მანამ, სანამ არ ისავლიან ისინი კორექტურად კითხვების დასმას და არ გადაეჩვევიან სიცრუეს, სიცრუეზე აღარ გავაკეთოთ დიდი რეაგირება. ვერ მოახერხეს მათ სიცრუიდან გამოსვლა, ჩვენ მოახერხოთ და აღარ გავაკეთოთ რეაქცია, ძაფრი რეაქციები მათ სიცრუეზე. შევეგუოთ, რომ მათ სხვანაირად არ შეუძლიათ. საზოგადოება ყველგან ჭრელია, რომ იცოდეთ, ყველგან არის ყველანაირი ტიპის ადამიანები. ჩვენს გავიაზროთ და გავიგოთ, რომ ესეთი ხალხია, არ შეუძლიათ მათ სხვანაირად და შესაბამისად ჩვენ შევძლოთ და აღარ გავაკეთოთ ემოციური პასუხები მათ სიცრუებზე, რამდენადაც ისინი ცდილობენ, რომ მოსახლეობა გამოიყვანონ წყობილებიდან, მოახერხონ სამოქალაქო დაპირისპირება ამ სიცრუის საფუძველზე და ისევ სიტუაციის არევა არის ერთადერთი მათი გეგმა, რომელზეც წინას არ დაგაწყნარებ და დაგამშვიდებთ, რომ არავითარი რესურსი მათ ამის არ გააჩნიათ. ჩვენ სიტუაციას ვაკონტროლებთ და ვერავინ ვეღარ მოახერხებს საქართველოში სიტუაციის არევას. დამთავრდა სააკაშვილის ეპოქა, გარწმუნებთ, დამთავრდა სიცრუის ეპოქა საქართველოში. და ძალიან გთხოვთ, რომ დააწყნარდეთ, ბალანსი აღვადგინოთ ფსიქიური, რაც ის სტრესები და ის ფსიქიური სტრესები, რასაც ჩვენ ვღებულობთ სტოფის განმავლობაში, ამას რო უნდა რომ დავწყნარდეთ და გაგებით მოეკიდოთ სიტუაციას. თუ რას გულისხმობ კიდევ დამატებით, როდესაც სიცრუის ტირაჟირებაზე ვსაუბრობ, რა ხდებოდა და რას აგრძელებენ, თუ ჟურნალისტებს გაგიჩნდებათ უფრო ამის გახსნის სურვილი, მე კითხვებით დავაკონკრეტებ რამა ქვედლობაში, რა ხდებოდა და რა ხდება. აი დაახლოებით ესეა, მე კიდევ ერთხელ მიმართავ საქართველოს მოსახლეობას, გავიდა 100 დღე, რეალურად შეამოწმეთ და ისწავლეთ ანალიზი. ქვეყანა ეკუთვნის ხალხს, თვითონმა თქვენთანგანმა მაქსიმალურად მიიღეთ მონაწილეობა. ნუ დაენდობით და ნუ დაეყნობით მხოლოდ ვინმესგან გავრცელებულ ინფორმაციებს. მაქსიმალურად ჩაერთვეთ პროცესებში და გაიაზრეთ ის, რაც ხდებოდა ამ დროის განმავლობაში, 9 წლის განმავლობაში, ეს მხოლოდ ჩვენი პასიურობის შედეგი იყო. გავიმართოთ წელში, გავაქტიურდეთ, კარგად გავიაზროთ, კარგად გავაანალიზოთ. მე ვფიქრობ, რომ 100 დღეში ძალიან ბევრი გაკეთდა, ძალიან ბევრი დადებითი ცვლილებები განხორციელდა საქართველოში. გარანტიას გაძლევთ და გპირდებით, რომ რასაც ვამბობდი, ყველაფერს გავაკეთებ და გავაკეთებთ იმაზე მეც. საქართველოში ჭეშმარიტად აღორძინება იწყება, ყველა წელიწადი და ყველა დრო იქნება უკეთესი და უკეთესი. პირველი წელიწადი ყველაზე რთული უნდა ყოფილიყო, მაგრამ კარგია, მე ფიქრობ, მეორე იქნება კიდევ უფრო კარგი, მესამე კიდევ უფრო კარგი და მეოთხე იქნება ძალიან კარგი. აი ამას გპირდებით და ამის მოწმეები გახდებით თქვენ. ოღონდაც მოთმინებით, კარგი ანალიზით, ჩაერთვეთ პროცესებში, კარგად გავიაზროთ და ვისწავლოთ საკუთარი ქვეყნის მართვა. აი ესე დავასრულებდი და დაველოდებდი თქვენ შეკითხვებს. მადლობთ. მეგობრებო, გადავდივართ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. გაცნობებთ, რომ დღევანდელი პრესკონფერენცია პირდაპირ ეთერში ტრანსლირდება საზოგადოებრივი მაუწყებლით, ასევე პირდაპირ ღია ეთერში გადაცემენ ტელეკომპანიები Maestro, Rustavi 2, ტელეკომპანია Imedi და M9 Archi.
შეკითხვები დავსვათ იმ რიგითობით, რომელსაც მე წარმოგიდგენთ. პირველი შეკითხვას დასვამს ტელეკომპანია იმედი და წარმოგიდგენთ ხუთეულს. ტელეკომპანია რუსთავი ორი, ტელეკომპანია მაესტრო, სააგენტო პირველი, საზოგადოებრივი მაუწყებელი და ტელეკომპანია მეცხრე არხი. გთხოვთ იმედს. მოგესალმებით, სანდრო ჯუფალკიანი, ტელეკომპანია იმედი. კონსტიტუციაში ცვლილებებზე მინდა გკითხოთ, იგეგმება ამ დღეებში განხილვა. ჩვენ საერთოდ ისაუბრეთ პირველად ამ ინიციატივაზე. შეიძლება თუ არა ქართული ოცნება საჭირო ხმების დაგროვებას, ასევე ნაციონალური მოძრაობის ინიციატივა იყო გუშინ, რომ საგარეო კურსთან დაკავშირებით ჩანაწერის გაკეთების შემთხვევაში კონსტიტუციაში ისინი მზად არიან დაუჭირონ მხარი თქვენს პროექტს. და ასევე ვენციის კომისიამ დღეს შეაჯამა საქართველოში ვიზიტი, ჯანი ბუკიოს განცხადებაში ნათქვამია, რომ 2004 წელს მიღებული ცვლილებები იყო საკმაოდ ნეგატიურად შეაფასა, თუმცა აცხადებს, რომ ახალი ცვლილებები კონსენსუსის საფუძველზე უნდა იყოს მიღებული და არ შემიძლია ეკონომიკაზე არ კითხოთ, აქ არის ანგარიშზე ამაზე საუბარი, ექსპორტის და იმპორტის შემცირების თაობაზე. მაგრამ ასევე შემცირდა მთლიანი შიდა პროდუქტი, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებია, დეკემბერში 1% თითქმის შემცირდა. რას უკავშირებთ ამას და რა პროგნოზი გაქვთ წლევანდელთან? რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს და რეაქციას უმცირესობის მხრიდან, ბაქრაძემ გააკეთა მგონი განცხადება, ხო, რასაც თქვენ ამბობთ, რომ რაღაც პირობებს სვამს. მე მინდა, რომ საქართველოს მოსახლეობამ პირველ რიგში კარგად გაიაზროს. როგორც ჩანს, ბაქრაძის განცხადების შემდგომ, უნიჭო განცხადებას დავარქმევდი, ამის შემდგომ კარგად ჩანს, რომ ისინი ისევ სხვა რეალობაში იმყოფებიან და კარგად ვერ გაიგეს იმ განცხადების ფასი, რომელიც გუშინ გააკეთა საგანელიძემ და გააკეთეს ფრაქციის ხელმძღვანელებმა. ჩვენ არაფერს არ საჭიროებთ, როგორც უმრავლესობა, მათგან დახმარებას და არავითარ ვაჭრობაზე არ მიდივართ, არავითარი ხმების მოგროვებას არ ვაპირებთ და განგიმარტავთ კიდევ ერთხელ კარგად. მათი პოზიცია, დაუჭერენ ხარს თუ არ დაუჭერენ ხარს საკონსტიტუციო ცვლილებას, არავითარ გავლენას პრაქტიკულად არაფერს არ ცვლის ქვეყნისათვის. მათ აქვთ საშუალება მხოლოდ საკუთარი მომავალი და საკუთარი პოზიციები გახადონ ან აბსოლუტურად მიუღებელი საქართველოს საზოგადოების ან რაღაც პერსპექტივა მისცენ მათ. კიდევ გეუბნებით და გიმეორებთ, არავითარი რესურსები მათ რიცხვში ამ კანონითაც, რომელიც ჩვენ გამოვიტანეთ და მე პირადად ვიყავ ინიციატორი ამის და აღმოვაჩინე რას აპირებდა სააკაშვილი და როგორ აპირებდა, ამის შემდგომ ამას გაუკეთდა დევალვირება. უფრო მეტი დევალვირება ხდება დღეს, როდესაც ამ პროცესებზე მიდის საუბარი საქართველოს საზოგადოებაში. ჩვენთვის, ქვეყნისთვის ესე ვიტყოდი, არავითარი დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ბაქრაძე თუ სხვა ნებისმიერი უმცირესობაში ყოფი დღეს ნაციონალი დაუჭერს ხარ სამ პროექტს თუ არ დაუჭერს, მნიშვნელობა აქვს მხოლოდ მათთვის და ეს ვერ გაუგიათ მათ. მათ ეძლევათ საშუალება დაბრუნდნენ და გახდნენ საქართველოს ქართული საზოგადოების წევრები. ან და უარი თქვან მათ და უარი უთხრან, რომ როგორ სვამენ პირობებს, რომ თქვენ დაგიბრუნოთ თქვენი უფლებები, დაგიბრუნოთ მაშინ თუ ჩვენ კიდევ რაღაცას მივიღებთ. ეს არის უფლებები ხალხის, სუვერენული უფლებები. ამ უფლებებზე ოდესღაც მათ ეს შეგნებულად თუ შეუგნებლად საზოგადოებამ ვერ გააცნობიერა, უარი ათქმევინეს და ამოიღეს და საქართველოს პრაქტიკულად პარლამენტს დაუკარგეს ყოველგვარი უფლებები. პარლამენტი, რომელიც ირჩევა ხალხისგან, პარლამენტს არავითარი ბალანსის საშუალება აღარ ჰქონდა. როდესაც ეს შევახსენებ და მოხდა პირველად 9 წლის განმავლობაში, ამით ცხოვრობდნენ და რაც შემოვიდნენ პოლიტიკაში, ამით შემოვიდნენ. მე კიდევ შევახსენებ, თუ გახსოვთ ეს ოპოზიცია, არა მარტო ამით შემოვიდა ქვების როლი, თუ გახსოვთ YouTube-ზე იდო, როდესაც ეს დღევანდელი სახეები შეგიძლია თიცნოთ სააკაშვილის მეთაურობით, როდესაც პოლიციის შენობის დანგრევა თიმუქრებოდნენ და ნაცემი გუბერნატორი თუ გამგებელი გასიებული თვალით. აი ამით შემოვიდნენ. აი ეს შეცვალეს შემოსვლისთანავე ეს კანონი, დიქტატორული კანონი და უფლებები, დიქტატორული კანონი დააფუძნეს და დიქტატორული უფლებები მიანიჭეს პრეზიდენტს, რომლითაც 9 წლის განმავლობაში სარგებლობდა არ დაჭირებია გამოყენება რამე თუ ყოველთვის მას ყავდა მართული პარლამენტი და პარლამენტს არასდროს არც კი სურვილიც არ გაჩენია, რომ შეეხსენებინა, რომ ისინი ხალხის არჩეულნი არიან და მათ უფლებები უნდა ქონდეს. დღეს ამ უფლებების დაბრუნებაზე როცა საუბრობთ, რომ პარლამენტს უნდა დააბრუნდეს უფლებები, პარლამენტს უნდა კონდეს ის უფლებები, რასაც ნორმალური ქვეყანა არ არსებობს. ქვეყანა ვერცერთი თქვენგანი, ასე ვერცერთი ოპოზიციდან ვერასახელებს ვერცერთ ქვეყანას, ვინც არჩევნებს ატარებს, სადაც პარლამენტი არსებობს ესეთი სტრუქტურები, პრეზიდენტი ვერცად ვერ დაასახელებ ქვეყანას, სადაც შეიძლება პრეზიდენტს ასეთი დიქტატორული უფლებები ჰქონდეს. ამით ცხოვრობდნენ ამ წლების განმავლობაში და დღეს
ესე უნიჭო განცხადებას აკეთებს ბაქრაძე. Და უპასუხისგებლო განცხადებას. ჩვენ თუ რაღაცას მოგცემთ, აი მაშინ ჩვენ საზოგადოებას და პარლამენტს დაუბრუნებს საკუთარ უფლებებს. Კიდევ რაღაც პირობებს ითხოვენ. შესაბამისად, მათზე განმარტებებს აზრი აღარ აქვს, მე საზოგადოებას მინდა განუმარტო. ვერაფერს ესენი ქვეყანას ვერ დააკლებენ, მათ შეუძლიათ დააკლონ მხოლოდ საკუთარ თავს. აჩვენონ თვითონმა საკუთარი სახე, ამიტომაც იყო ის გუშინდელი განცხადება. Ამით ჩვენ ყველა დეპუტატს და არა მარტო სააკაშვილს ვაძლევთ საშუალებას და ვაიძულებთ დააფიქსირონ საკუთარი პოზიცია. Არიან ისინი საქართველოს საზოგადოების წევრები თუ არ არიან? უბრუნებენ საქართველოს საზოგადოებას ამის ხარს, მათ დასაბრუნებელი არაფერი არ გჭირს. უჭერენ ხარს იმას, რომ საქართველოს საზოგადოებას და პარლამენტს უნდა ქონდეს ლეგიტიმური უფლებები თუ ერთკაცზე სააკაშვილზე რჩებიან. ეს მხოლოდ მათ მომავალზე მოახდენს გავლენას და ვერაფერს გავლენას ვერ მოახდენენ ესენი საქართველოს განვითარების მომავალზე. შესაბამისად, მათ კარგად იფიქრონ, როგორები უნდა დარჩნენ, როგორი მომავალი შეიქმნან თვითონ მათგანმა. დარჩნენ დიქტატორის მხარდამჭერები და სააკაშვილის მხარდამჭერები, ერთი კაცზე სახელმწიფო სააკაშვილია, თუ ბოდიშის მოხდით და პოზიციით გააცნობიერებენ და გამოვლენ და ითხოვენ, რომ მათ საშუალება მიეცათ დაუბრუნონ საქართველოს საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას ის, რაც მათ ეკუთვნოდათ, ლეგიტიმური ხმები და უფლებები, და შეეცადნონ, რომ ამ საქართველოს საზოგადოების წევრები დარჩნენ და მომავალში იქნებ ღირსეული წევრებიც. აი ეს პასუხი პირველი, რაც შეეხება კონსტიტუციურ ცვლილებებს. ჩვენ არავითარ ვაჭრობაში მათთან არ შევალთ, არავითარ ხმებს მათ ჩვენ არ ვთხოვთ, მათ ევაჭრონ საკუთარ თავს და მხოლოდ საკუთარ თავს და საკუთარ ოჯახებს, საკუთარ შვილებს შეხედონ თვალებში და გააკეთონ არჩევანი და გამოვიდნენ და ხმამაღლა თქვან, ვერცერთი დეპუტატი ვერ მოახერხებს გუნდურად დამალვას, რომ გუნდმა რაღაც გააკეთა. ჩვენ თვითეულს ვაიძულებთ, რომ გამოთქვას საკუთარი პოზიცია. ეს აძლევს მათ საშუალებას, რომ დაბრუნდნენ რეალობაში და დაბრუნდნენ ქართულ საზოგადოებაში. თქვენს მეორე შეკითხვას, რაც შეეხება ეკონომიკა, არავითარი კრიზისი, ისევ განმარტებებს ალბათ, რასაც მერაბიშვილი აცხადებს და აპოკალიფს აღწერს, რომ საქართველოში რაღაც უბედურება ტრიალდება. ბიუჯეტი სრულდება გადაჭარბებით, არავითარი პრობლემა ბიუჯეტში არ არსებობს, მცირე და საშუალო ბიზნესი $320 მილიონ მეტია ბრუნვა, შესაბამისად ბიუჯეტი გადაჭარბებით სრულდება, არის გარკვეულ კომპანიებში შეფერხება, ეს კომპანიებია და ჩვენ კვლევას ვიწყებთ, ამასაც მოგახსენებთ დამატებით, რომლებიც როგორც წესი იმართებოდნენ ყოფილი ხელისუფლებიდან, სხვილი კომპანიებიდან. აი მათში შემცირდა ბრუნვა და რაღაც შეფერხებებია, ამან რაღაც გავლენა იქონია, მაგრამ ვერავითარი კატასტროფული გავლენა ვერ იქონია. ამას მერაბიშვილი წინასწარ რომ აცხადებდა, გახსოვთ, რამდენჯერმე გააკეთა განცხადება და მე ვერ შემოვიდა დებატებში. იმიტომ რომ თვითონ კარნახობდა ამ კომპანიებს როგორც ჩანს, მაგრამ ვერაფერიც ვერ მოახერხეს და ვერც მომავალში ვერ მოახერხებენ. ეკონომიკა ვითარდება ნორმალურად, 1% და ისიც ერთ თვეში, ეს არაფრის თქმელი არაა. მე გარწმუნებთ, რომ საქართველოში ინვესტიციები გაიზრდება, ბიზნესი გათავისუფლდა ყოველგვარი წნეხისაგან და საოცრებად გამოიწვევს შედეგს, პოზიტიურ შედეგს. ყველაფერი კარგად განვითარდება. ტელეკომპანია რუსთავი ორინათია გოგსაძე დასვამ შეკითხვას. ისმის ხო? ნათია გოგსაძე, ტელეკომპანია რუსთავი ორი. მე ერთგვარად გავაგრძელებ საკონსტიტუციო ცვლილებების თემას. ხომ არ აპირებ სხვა ტიპის საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებასაც ოქტომბრამდე? საუბარი იყო თქვენივე ინიციატივაზე, რომ შესაძლებელია პარლამენტმა აირჩიოს პრეზიდენტი. ხომ არ იქნება ეს ინიციატივაც განხილული ოქტომბრამდე პარლამენტში? და კიდევ ერთი მინდა გითხოთ ასევე პარასკევს დაგეგმილი პრეზიდენტის გამოსვლის შესახებ, რომელიც გამართება პარლამენტში. მიხეილ სააკაშვილი ამ პოზიციიდან ბოლოჯერ მიმართავს საქართველოს პარლამენტს, ტრადიციისამებრ ყოველთვის ამ ანგარიშს შესწრებოდა ხოლმე საქართველოს მთავრობა, პრემიერ-მინისტრი. აპირებთ თუ არა ჩახვიდეთ ქუთაისში და დაესწროთ ამ გამოსვლას? ხო, რა თქმა უნდა, არ ვაპირებთ ჩასვლას ქუთაისში და არ ვაპირებთ დავესწროთ, რა უნდა თქვას ახალი, ალბათ ახალ სიცრუეებს შემოიტანს. თუ ეს პოზიცია შეიცვლის პრინციპულად, ამას რო დაჭირდება და ის მოახერხებს რეალურ ოპონირებას, რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალში მათთან შევალთ პოლემიკაშიც, კოჰაბიტაციაშიც და ესე შემდგომ. ოღონდაც მათ მოახერხონ კორექტული და ობიექტური ოპონირება. ჩვენ არ ვაპირებთ, მაგრამ პარლამენტი დახვდება ალბათ, პარლამენტი თვითონ გადაწყვეტს. ეს არის ფორმა, ერთ-ერთი ფორმა და ამ ფორმას ხარს დაუჭერთ. რაც შეეხება სხვა საკონსტიტუციო ცვლილებებს და მათ რიცხვში, როგორ აირჩევა პრეზიდენტი, მე მაქვს ჩემი პოზიცია, მე არ დამიფიქსირებია ჯერ ეს პოზიცია. კონსტიტუციაში ეს დაფიქსირებულია. ცდილობენ ცალკეული წარმომადგენლები კოალიციიდან თუ ოპოზიციიდან თავისი აზრები გამოთქვან. მე მაქვს ჩემი
აზრით, ჯერ გუნდთან არის, არ განმიხილავს და შესაბამისად თავ შევიკავებს საზოგადოებას. თან ამაზე ანალიზი შევიდე, თუმცა იქ პრინციპული არაფერი არა, ყველა შემთხვევაში ეს პროცესები განვითარდება ჯანსაღად და ნორმალური არჩევნები ჩატარდება და პრეზიდენტი საპარლამენტო რესპუბლიკაა საქართველო უფრო მეტი ძალაუფლება გადადის პარლამენტზე, პრეზიდენტს აქვს თავისი გარკვეული უფლებები, როგორ ავირჩევთ პრეზიდენტს ესეც ან უმატებს ან აგრინებს ამ ინსტიტუტს საპრეზიდენტოს, ყველა შემთხვევაში თქვენთან ვიმჟილებთ თუ რამე ცვლილება დაიგეგმება ჩვენი მხრიდან. Да, სხვა ამეტაბზე არ განიხილება ეს. Ара, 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 ახლა ჩვენ გუნჩიც არ გაგვიხილავს. ჩვენ საგეულ დეპუტატი გამოთქვეს საკუთარაც, ხმალაძემ გამოთქვა მე მგონი, ეს მისი უფლებაა, კიდევ გამოთქვეს სხვებმა, ეს მათი უფლებაა, მაგრამ კოალიციის დონეზე ესეთი განხილვა არ მოხდარა, უმრავლესობაში ესეთი განხილვა არ მოხდარა და გადაწყვეტილება არ მიღებულა, შესაბამისად ჩვენ არ ვაპირებთ არავითარ ინიციირებას პარლამენტში ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება სხვა ცვლილებებს, საკონსტიტუციო რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება, კონსტიტუცია საშინელ დღეშია. ისიც მოგახსენეთ, სანამ დაიწყება და ჩვენი გადაცემა და შეგახსენეთ, რომ მე თავს ხოლოდ საფრანგეთის მოქალაქე ვარ და ამიტომ მაქვს უფლება ვიყო პრემიერ-მინისტრი, საკმარისია საქართველოს მოქალაქეობაც მივიღო ხვალ და დავკარგა მომ უფლებას, აი ესეთი კონსტიტუცია გვაქვს ჩვენ დღეს, ესეთი მოახერხეს. შესაბამისად ცვლილებები ბევრი განხორციელდება და კონსტიტუცია უნდა მოიყვანოთ და მოვარგოთ ჩვენი ქვეყნის პერსპექტივას და ჩვენი საზოგადოების აზრს და არა იმერთი გუნდის და ესეთი ბევრი დამახინჯებული პუნქტებია კონსტიტუციაში და რა თქმა უნდა ბევრი ცვლილებები იქნება დროში. მაქსაკიცი გიბაცხე. მადლობთ ტელეკომპანია მაესტრო ხათნა ხვედელიძეს თქო დასვა შეკითხვა. მოგესალმებით ტელეკომპანია მაესტრო ხვედელიძე ხათნა. ბატონო ბიძინა, როდესაც თქვენ საუბრობთ ძლიერ საპარლამენტო რესპუბლიკაზე, ეს როგორც წესი მოიაზრებს ძლიერ საპარლამენტო ოპოზიციას. იმ ფონზე, როდესაც დღეს არის ნაციონალური მოძრაობა წარმოდგენილი მხოლოდ პარლამენტში, როგორ აპირებთ ვინ მოიაზრებთ სხვა ძალას, ოპოზიციურ, ძლიერ ოპოზიციურ ძალას, ხომ არ შეიძლება ეს იყოს ირაკლი ალასანიას გუნდი მომავალში? მე ვფიქრობ, რომ დღეს ოპოზიცია ჩვენ როგორიც ყავს, ესეთია, ესეთია ჩვენი ბედი, ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის სახით. ძალიან კარგი იქნება, თუ ისინი კონსტრუქციულ ოპონირებას მოახერხებენ, რადგანაც მე რავაჯერ მოუწოდე, მას ესენი ვერ ახერხებენ და როგორც ჩანს, ვერც მოახერხებენ. მაგრამ ოპოზიცია დაფიქსირებულია დღეს ესეა და ჩვენ პარტია უნდა ვცეთ ჩვენს ქვეყანას და უნდა კულტურულად მოექცეთ იმას, რაც უკვე იყო წარსულში. შესაბამისად, როგორებიც არიან, ისეთები არიან და ესეთ ოპოზიციას ესე მივიღებთ, როგორიც არიან. ასეთი ოპოზიციის პირობებში, სანამ არსებობს გარდან ოპოზიცია, მე ვფიქრობ, რომ კოალიცია იქნება მდგრადი და შეინარჩუნებს ერთიანობას. ალასანიასთან დაკავშირებით მე მქონდა მასთან შეხვედრა და ვაანალიზებთ, არავითარი პროცესები მსგავსი არ იგეგმება. თუმცა ოპოზიციის, კოალიციის თვითოულ პარტიას უფლება აქვს ნებისმიერ დროს გამოვიდეს კოალიციიდან, ეს მათი სურვილია და დაიკავოს ნებისმიერი ნიშა, რომელიც მას მოეწონება. დღეს ესეთ რამ არ იგეგმება, არაფერი მსგავსი არ მოხდება. აი ეს დაახლოებით ესე. დიდი მადლობა. საინფორმაციო სააგენტო პირველი დასვამ შეკითხოს. მოგესალმებით, ისმის. აი უკაცრავად, სანამ დამისვავდეთ კითხვას, მე მინდა შეგახსენოთ ოპოზიციურად განწყობილ ჟურნალისტებსაც და ნებისმიერ ჟურნალისტებსაც. ჩვენი ოპონენტები მუდმივად ამბობენ, რომ ხალხის დაჭერას თავი დაანებონ, ეს სამართლიანობის აღდგენას ვეძახით ჩვენ ამას. ამას თავი დაანებონ და ისედაც დაპირდნენ მოსახლეობას, მისი განხორციელება დაიწყონ. და ძალიან გთხოვთ თვითონ თქვენთანგანს, ჩვენი დაპირებები გაიხსენეთ, გაიხსენეთ ისრაც გვიწერია ჩვენ და შეგვახსენეთ, რა დავპირდით და რას ვერ ვასრულებთ და არ ვასრულებთ. რაზე არ ვაგებთ პასუხს, ძალიან კარგი იქნება თუ მოახერხებთ და შეგვახსენებთ. რამდენადაც უმცირესობა ნაციონალურ მოძრაობა ყოველ შემთხვევაში აქ არ არიან, ისინი პოლემიკაზე არ მოდიან, მხოლოდ ამბობენ რაღაც სიცრუეს და ამის რეაგირებას ჩვენ მომავალში, ამაზე რეაგირებას ჩვენ მომავალში დაჟინებით, აღარ შევეცდებით. აი თქვენ კი დღეს გაქვთ საშუალება გადაამოწმოთ. აი რა აქვთ ხედველობაში, რომ ამას ახმოვანებენ, რომ რა დავპირდით და რას არ ვახორციელებთ, არ ვასრულებთ? ისმენთ. საინფორმაციო სააგენტო პირველი თელარა გელანტია. ბატონო ბიძინა, დაახლოებით დაპირებებს ეხება ჩემი შეკითხვაც. უახლოეს დღეებში სოფლის მეურნეობის სამინისტრო დაიწყებს ვაუჩერების დარიგებას ფერმერებისთვის, მოსახლეობისთვის. ზოგადად ვაუჩერების გაცემა წინა ხელისუფლებაში საკმაოდ აპრობირებული იყო. ვაუჩერი არ ქვია, მე გაჩვენებთ, ეს არის სასოფლო სამეურნეო ბარათი. დიახ, დაახლოებით ასეთი იყო. ხო, ხო, სიტყვები შეგიძლია შეარჩიო, თქვენ მოგინდათ რომ დაუკავშიროთ და კარგია, ამაში ცუდი არაფერი არა.
და აი დაახლოებით ესეთი სახის იქნება, ეცამოვიღო საჩვენებლად. დიახ, ასეთი ბარათები წინა მთავრობის დროსაც რიგდებოდა, ასეთი მასშტაბური არა. როდის რიგდებოდა, სადაც აღკვდა და რა რიგდებოდა? მაგალითად 2012 წელს გოროზიას დროს დარიგდა ვაუჩერები, რომლისთვისაც დაიხარჯა დაახლოებით 24 მილიონი ლარი და 800,000 მოსახლეობის რადაურიგდა ეს შეულებრივი ვაუჩერი, რომლითაც მათ შეეძლოთ ძალიან შეეძინათ ძალიან მიზერული თანხა. ხო, საშუალო 600-700 ლარი გამოდის, 600 ლარი, 500 ლარი გამოდის მოსახლეზე. მაგრამ მაშინ ეს საგაზაფხულო სამუშაოები, ამიტომ პარალელი ცოტა უხერხული პარალელია. არა, მე მესმის ახლა თქვენ გინდათ ეს დააგნინოთ, მაგრამ ჩაგისურვებთ კითხვაში. არა, არ არის პარალელი ერთი და იგივე, ეს არ არის ერთი და იგივე, რაც თქვენ გინდათ წარმოუდგინოთ ახლა და რასაც ახერხებთ. ეს არა, კითხოს დასვამთ. მოგეცემათ საშუალება, მაგრამ მეც მაქვს საშუალება ჩაგისურვოთ. კი ბატონო, გააგრძელეთ. მოკლედ მინდა ვთქვა, რომ მაშინაც რიგდებოდა ეს ვაუჩერები, ეხლა არიგებთ, გასაგებია, რომ 30 ლარსა და 640 ლარს შორის არის ძალიან დიდი განსხვავება, მაგრამ მაშინაც როგორც ოპოზიციაში პოლიტიკოსები, ასევე ექსპერტები ამბობდნენ, რომ ვაუჩერების გაცემა და ზოგადად გლეხისთვის ფულის მიცემა არის ყოველთვის წყალში ფულის გადაჭრა. ხო, სარვაზლეთ ჩვენა. ამას შავის განმარტებია, წაიგითხეთ, აქ სხვა რამეა, ფულის მიცემა არა. მესმის ბატონო, გლეხს უთავისუფლდება თავისი შემოსავალი და თუ ადრე თვითონ იძიებდა რომ ეს სამუშაოებისთვის ეს 600 ლარი მოეგროვებინა, ახლა აძლევს სახელმწიფო. გლეხი მადლობას იხდის, მაგრამ გლეხი არ არის მენეჯერი, გლეხი არ არის ბიზნესმენი. ხნავს თესავს და იღებს გასაგებია რომ მოსავალს. ექსპერტები ამბობდნენ რომ ეს არის ფულის დახარჯვა, ისე რომ შედეგი რეალური რომ დარგი აღორძინდეს. ლიბერტალიანელები ამბობდნენ ამას, ლიბერტალიანელები, ეს ბენდუკიცემ დააფუძნა აქ და ამ თავრობის იყო რომ არ შეიძლება ვინმეს დაეხმარო და ეკონომიკა ესეთი უნდა იყოს. რომელი ექსპერტი ამბობდა, აბა შემახსენეთ? ექსპერტი მაგათად ლადო პაპავა ამბობდა რომ ვაუჩერი ყოველთვის არის ასე თქვა ინფლაცია. ზოგადად ვაუჩერს ვახსენებთ უკაცრავად რომ პოლემიკაში შემოდივარ, უკაცრავად, მაგრამ თქვენ გეკნებათ საშუალება კითხვა და კონკრეტოდ თქვენი. როდესაც ზოგადად სიტყვა ვაუჩერი შემოხავთ ეს არაფრის თქმელი არაა. თქვენ თუ სოფლის მეურნეობის დახმარებაზე გაქვთ ეჭვი და მიგაჩნიათ რომ ეს საჭირო არა, აი აქ დაბრუნდით თქვენ. ზოგადად ვაუჩერი თუ იხმარეთ, ვერ გავიგებთ რა გაქვთ ხედულებაში. ვაუჩერს იმ დანიშნულებით, რასაც ჩვენი ხელისუფლება არიგებდა და მოსყიდვას აპირებდა მოსახლეობის 1000 ლარიანი თუ 1 ლარიანი, რაც გამოაცხადეს და სულ სხვა დანიშნულება ქონდა, მეც ვეთანხმები ბატონ პაპავას, რომ ამას არავითარი აზრი არ აქვს. ჩვენ რასაც ვაკეთებთ, აქ შემოდით და სიტყვა ვაუჩერი ვერ გახდება გამაერთიანებლად. ეს ვერ იქნება ერთი და იგივე, თქო რა თქვა, რომ იქაც ვაუჩერი ერქვა, აქაც და ისიც ერთია და ესეც ერთია, ესე არ გამოვა. ისე არ გამოვა, იმას სხვა აზრი ჰქონდა, სხვა დათვირთვა ჰქონდა და სხვა მნიშვნელობა ჰქონდა. ეს სახელი მარტო, სახელიც კი შეუცვალეთ ამისთვის ჩვენ ამას, რომ არ აგრეოდა თქვენ, რომ რაღაც იმას ვაუჩერი ერქვა და ამასაც ვაუჩერი ჰქონდა, იმას აზრი არ ჰქონდა, ამასაც აზრი არ ექნება. ესეთი მარტივი გადასვლა ვერ მოხერხდება. ამას გარკვეული აზრი აქვს და ჩვენ განმარტებები გვაქვს ყველაფრის რა აზრი აქვს ამათ. თქვენ რა არ მოგწონს და აქ? აი იმაზე მესაუბრეთ და ვაუჩერი ამას ვერ დააკნინებს. სიტყვა ვაუჩერით ვერ გააგიავებ თქვენ იმ წარსულს დევანდელობასთან. სასოფლო სამეურნეო ბარათი, რითი იქნება ეს განსხვავებული და ჩემ კითხვა მდგომარეობდა იმაში. იგივე შეცდომას ხომ არუშებს ახალი ხელისუფლება? ხომ არ სჯობდა დავასრულებთ, შეიძლება. ეს 600-700 მილიონი ლარი დახარჯული ყო უფრო სხვა ფორმით, თუნდაც შექმნილიყო ახალი საწარმოები რამდენიმე სოფელში მაინც, რომელიც იქნებოდა გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი, რომ ესეც რო იქნება და არიცი თქვენ ახლა კითხვას რო სვამთ ეს არიცი თუ რა მაგ 700-ში რომ შედის, ესეც რომ შედის ამ საწარმოების შექმნას რომ შედის, რა ვქნათ? ვაუჩერების დარიგებაში არ შედის. ვაუჩერების დარიგებაში არ შედის ამ პროგრამაში რო შედის კომპლექსურად ესეც, რაზეც თქვენ მიგვითითებთ და თქვენ ამ საკითხს მიგვანიშნებთ ამ დროს ეს უკვე აქ შედის. როგორ მოიქცეთ ახლა, როგორ გიპასუხოთ? არა, მე კითხეთ ვაუჩერებს. რომ კითხეთ და ეს რომ აქ შედის, თქვენი კითხვა აქ შედის ჩვენს პროგრამაში და თქვენ ეს დარიგებული გაქვთ. მაშინ განმარტოთ, რითი არის განსხვავებული? პრინციპული სხვაობა არაფერი საერთო არ აქვს. აი ესე გაგიმარტოთ მოკლედ. და თუ გაგება გინდა, წაიგითხეთ ისიც ესეც და გაიგებთ. ეხლა ამაზე ძალიან ბევრ დროს დავხარჯავთ. ასაც მიგვითითებთ თქვენ რომ საწარმოები უნდა შენდეს, ის შედის ამ 700 მილიონში მათ რიცხვში. აქ შედის დაკრედიტებას და დახმარებას 0%-იანი კრედიტი და 3%-იანი შორეული თუ ახლო სამომხმარებლო და აი ეს ითვალისწინებს საწარმოების დაფუძნებას და აშენებასაც. აქ შედის ყველაფერი. შედის, შედის. როგორ შედის 800,000 ადამიანზე არის გათვლილი ძალიან დიდი ბოდიში პოლემიკაში რომ შემოვიდეთ. წაიკითხეთ ახლა მე თქვენ ყველაფერს თავიდან ვერ აღიხსნით. დარიგებული გაქვთ, წაიკითხეთ, გაეცანით და ჩამეკითხეთ. არასწორედ გაგებული, გაეცანით უფრო კარგად და ბევრი დრო რომ არ დავხარჯოთ ახლა, სხვებს გაგებული აქვთ ეს, თქვენ ვერ გაგიგიათ. ვისაც ვერ გაუგია კიდევ ჩამეკითხება და განუმართავ. და ის რაც თუ სურვილი რაც თქვენ გაქვთ, მე კარგად გაგისწორეთ თქვენ თავშივე თქვენ ეს ვერ შეძლებთ გადაწყობა. სიტყვა ვაუჩერი ვერ გაერთიანებს ვერ ჩვენს ხელისუფლებას, ძველს და ახალს დამელოდეთ. ვერც ახალს და ძველს ვერ გააერთიანებს, რომ იმათაც ვაუჩერი ქონდა თქვენს და ერთნაირები ხართ და ვერც მათ მიერ განხორციელებულ პროექტებს და ჩვენსაც ვერ გააერთიანებს. ერთი სიტყვა ვაუჩერი მარტო. აქ აზრია ჩადებული, განსხვავებული აბსოლუტურად. სოფლის მეურნეობის დახმარებას რაც შეეხება და საერთოდ ზოგადად დახმარებას რაც თქვენ წამოგცდათ კვეთექსში რომ არ შეიძლება ამით შეიძლება გაუბედურდეს ეკონომიკა საერთოდ ეს არის ლიბერტალიანური. ამათ უნდა დაგეგმარო, არავის არ უნდა დაეხმარო საერთოდ. ამ დროს
ყველა ნორმალური ქვეყანა უკეთებს სუბსიდირებას. ოღონდ მეორე მხრიდან სოფლის მეურნეობას ეს ნორმალურია. Норма და დღევანდელ საქართველოს გლეხს აუცილებლად ჭირდება დახმარება და ვინც ამას ამბობს რომ ეს დახმარება არ ვარ გადაზედმედია მე მასთან პოლემიკაში არ შევალ ამას ფართო განმარტებები აქვს მით უმეტეს თქვენთან არ შევეცდები მე ვიცი ეკონომიკურად ეს რა არის და რას ნიშნავს ძალიან კარგად და თქვენ რომ ამაზე გაქვთ ეჭვი და ამას იზიარებთ თქვენს კითხვაში რომ ეს საჭირო არა და გადაყრილი ფულია კარგი იქნება რომელიმე ფორმით ხო არ დახარჯულიყო თქო უბრალოდ დავსიკო არა თქვენ ახლა ზედაპირულად რაღაცებს კრიფავთ და შინარსე გინდათ გავლენა მოახდინოთ თუ თქვენ გინდათ ეს რეალურად გაიგოთ ჯერ უნდა გაიგოთ და შეიმეცნოთ კარგად ეკონომიკურად რას ნიშნავს ეს და რა ხდება და რა ხდებოდა ისიც გაიგოთ ის თეორიაც კარგად რომ დახმარება საერთოდ არ შეიძლება ლიბერტალიანელებს აქვთ ეს და ამასაც აქვს გარკვეულ ძილად და გარკვეულ შემთხვევაში თავისი პოზიტივი თუ გააკეთოთ თქვენი არჩევანი ჩვენი არჩევანი არის და ამას ძალიან ბევრი ქვეყნები ახორციელებენ ეს არ არის ჩვენი რომ რაღაც ახალ ველოსიპედს ვიგონებთ ან რაღაც სიახლეს გეგმავთ ვნერგავთ ეს ნორმალური პროცესია ვისაც არ უნდა გაგება ეს მისი პრობლემაა ეს ძალიან ნორმალური ძალიან ჯანსაღი პროცესია და ეს არ არის ის რაც თქვენ ოცლარიან ვაუჩერს ამბობთ რომ ერთი და იგივეა იქ ეფექტი არ გამოიღო და გადაიყარა ფული და ახლა იგივე მოხდება თქვენ ნახავთ ამის შედეგს სულ მალე აი გაზაფხულიც მალე მოვა და შემოდგომაც დადგება და თქვენ ნახავთ რა მოხდება სოფელში და რა მოხდება საქართველოს ბაზრობაში. აი შემოდგომა უნდა გვექნება თუ მე დროს გამონახავთ ბატონო ბიძინა ექსპერტებთან ერთად და სოფლის მეურნეობის დარგში ჩახედულად. და ვინ ვიქნება რომელი ექსპერტები ხავს ხედულობაში? მე ექსპერტებს ახლა შევხვდი. მაგალითად მატრიცში პაპავასაც. ვინც არის? პაპავასი იყო წარმოდგენილი მე ექსპერტებში რამდენიმე დღის წინ გონდა შეხვედრა და თუ მომავალში მე თვითონ შევახსენებ. ბატონ ლადოს რა აქვს ხედულობაში და თუ მართლაც მას აქვს ასეთი კითხვები ჩვენ მე მგონია იოლად გავერკვევით. კარგი. მადლობთ საზოგადოებრივი მაუწყებელი ქეთი ბოჭკუა. ქეთის უსმენთ. მოგესალმებით უკაცრავად ხმის გამო. ბატონ ბიძინა მე მინდა გითხოთ საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით ვიცე პრემიერის პოსტი კვლავ არის ვაკანტური გარდა ამისა გასულია ის ასიდღე რომელიც ტრადიციულად საჭიროა კაბინეტის და მთავრობის მუშაობის შესაფასებლად ვინ დაიკავებს თქვენი მოადგილის პოსტი და ხომ არ ნახავთ პირველ გადაადგილებებს თქვენს კაბინეტში და რადგან ვიცე პრემიერის ვაკანტური პოსტი ვახსენეთ არ შემიძლია კიდევ ერთხელ არ გითხოთ საპრეზიდენტო კანდიდატთან დაკავშირებით თქვენ წინაურ ბრიფინგზე ვახტანგ ხმალაძე დაასახელეთ ხომ არ შეიცვალა რამე ამ დროის განმავლობაში რაც შეეხება კაბინეტს და მის შეფასებებს, თქვენ გაიხსენეთ წინა ხელისუფლება და ის კარისველები თუ გახსოვთ, იქაც კარგად ჩანდა რომ საბავშვო ბაღის მოსავლები მართავდნენ სახელმწიფოს და გადაადგილებები იყო გაურკვეველი რაოდენობის, არავითარი გადაადგილება ჯერ არ მოხდარა. არც ეხლა ესეც ვიცე-პრემიერის პოსტის უარყოფა გადაადგილებას არ იწევს, ალასანი ისაკუთრებს მის ძირითად პოსტს არის თავდაცვის მინისტრი. და აგრძელებს არც ერთი ცვლილება და გადაადგილება არ მომხდარა მე ვფიქრობ რომ ძალიან ეფექტური ხარობაა არავითარი კითხვა საზოგადოების მხრიდანაც სერიოზული არ ჩანს პატარა სტომილებები შეიძლება იყოს ეს ნორმალურია მუშაობის პროცესში ეს შეიძლება ხორციელდებოდეს მე ვფიქრობ რომ ძალიან სწორი შერჩეულიყო მთავრობა არავითარი გადაადგილებები არ იგეგმება მე ძალიან კმაყოფილი ვარ მთავრობის ცალკეული მინისტრების მუშაობით მეტი კმაყოფილება მაქვს ზოგიერთ მინისტრზე და მათ უცხადებ მაგრამ არც ერთი ცუდი მინისტრი არ არის დღეს ხელისუფლებაში და ამას საზოგადოება კარგად ხედავს. რაც შეეხება საპრეზიდენტოს, მე მგონი ცოტა ადრეა და ნუ გავაკეთებთ აქცენტებს. ქართველებს გვაქვს ჩვენ ემოციურად ცოტა სულსრაფობა, გასაგებია მეც ქართველი ვარ, არ ეფიქროთ მეც ესეთი ვარ. მე ძალიან სწრაფად მინდა რომ ჩვენი ოცნებები ახდეს და გარდავქმნათ საზოგადოება, მაგრამ ვახერხებ მოთმინებას. მოვითმინოთ ცოტა და ცოტა მოგვიანებით ჩვენ შიგნით დავიწყოთ ჯერ მსჯელობას კოალიციაში და მომავალში თქვენს განცხადოთ. იმ პერიოდისთვის და იმ დროისთვის მე დავასახელე და დავასახელე აბსოლუტურად შეგნებულად ხმალაძე და სხვათა შორის ეს იყო სიმბოლური იმისა რომ საზოგადოებასაც და კოალიციის წევრებსაც კარგად გაეგოთ ახალი ინსტიტუტის მნიშვნელობა. ახალი საპრეზიდენტო ინსტიტუტი არის განსხვავებული იმ ინსტიტუტისგან რომელიც საქართველოში იყო გადაჭარბებული არ მოქმედებობაში ეს დიქტატორული რაც მათ ჰქონდათ მითვისებული კიდევ საერთოდ ამახინჯებს ესეთი არც და რა. აი იმ დიქტატორულის გარეშე საპრეზიდენტო ინსტიტუტი რომელიც საქართველოშია პრეზიდენტს ჰქონდა უფრო მეტი უფლებები, მაგრამ აბალანსებდა პარლამენტი დიქტატორულის გარეშე. დიქტატორულს თუ დავტოვებთ, პარლამენტს არავითარი ფასი არ ჰქონდა საქართველოში. ყველაფერი ჰქონდა ერთ კაცს. ერთი კაცის უფლებები იყო ეს ყველა. მაგრამ ამ დიქტატორულს თუ მოხსნით და ნორმალურს დავტოვებთ ამის გარეშე, საპრეზიდენტო რესპუბლიკა იყო საქართველო. ახლა პარლამენტზე გადადის მეტი აქცენტი და მეტი ცენტრი ხდება პარლამენტზე გადატანა ცენტრის. შესაბამისად, საპრეზიდენტო ინსტიტუტი არის ესეთი, როგორიც არის დღეს აღწერილი. ამისთვის, როდესაც მე ვთქვი ხმალაძის გვარი, ხმალაძის ფოთაშორის დიდი სურვილი არ აქვს ამის და არ გაგიჟებულა თქვათ რომ გინდა თუ არა და გაუხარდა ძალიან სიმპათიური კაცია, ძალიან მიყვარს და ვაფასებ.
დღესაც შემიძლია გავიმეორო რომ აბსოლუტურად შეგნებულა თქვი მაშინ და უფრო მეტად მინდოდა წარმომეჩინა რამდენადაც ეს ძალიან ახლო იყო ახლოს იყო შორს იყო საპრეზიდენტო არჩევნები საზოგადოება რომ დაფიქრებული იყო რამდენადაც მე ვგრძნობდი რომ ძალიან ბევრი ვერგებულობს დღესაც და ვერგებულობდა მითუმეტეს მაშინ რომ სხვადასხვა ინსტიტუტია ეს ინსტიტუტი რაც ახლა შემოდის და ის საპრეზიდენტო განსხვავებულია ძალიან პრინციპულად განსხვავებულია და ამისთვის ეტალონური იყო და ამით მინდოდა მიმენიშნებინა რომ ეტალონური იყო ხმალაძე ამას უფრო კრიზისის შემთხვევაში მომრიგებლის როლი აქვს და კიდევ სხვა როლიც აქვს ამ პრეზიდენტს მაგრამ ძირითადად ესა და ამაში მისი წარსული თუ იცით კარგად და ვიცით თვითონ ბატონი ვახტანგი როგორი მართალი კაცია ამ შემთხვევაში და ისიც რომ ის კარიერისთვის არიბძოდა და არიბძოს დღესაც ამისთვის ძალიან სიმბოლური იყო უფრო მე საპრეზიდენტო ინსტიტუტის ჩვენება მინდოდა საზოგადოებისთვის ვიდრე ვთქვათ კანდიდატის დასახელება რეალურ კანდიდატზე ჩვენ ვიმსჯელებთ და ცოტა მოგვიანებით შიგნით გავარკვევთ და მერე მოსახლეობას აუცილებლად გავაცნობთ ვიცე-პრემიერის პოსტს უნდა იკავებს ვიცე-პრემიერი ესეც საინტერესო მე მგონი არა მაგრამ თუ საინტერესოა ჯერა გუნდისთვის არ მითქოს პრინციპში მაგრამ შემიძლია ვთქვა მე მაგალითად გიორგი მარგველაშვილზე ფიქრობ თვითონ და აი თქვენს გაგიმხილეთ გიორგი მარგველაშვილი იქნებოდა ალბათ კარგი ვიცე-პრემიერი დიდი მადლობა მე ცხრი არქითამთა ჯანაძე და შემდეგ თანამდებობას გაგაცნობთ გადაცემა ბიზნეს კურიერის სააგენტო პრაიმ ტაიმის სააგენტო ბლუმბერგი გაზეთი ალია და სააგენტო როიტერი მოემზადოს მოგესალმებით თამთა ჯანაძე ტელეკომპანია მეცხრე არხი ბატონო ბიძინა როგორ ცნობილია თებერვლიდან უნდა ამოქმედდეს ერთიანი სადაზღვევო სისტემა როგორ ფიქრობთ რამდენად ეფექტური იქნება ეს და ხომ არ წააწყლებთ წინააღმდეგობას კერძო სამედიცინო სექტორის მხრიდან გულისხმობ სადაზღვევო კომპანიებს კარგი შეკითხვა ძალიან პროცესი დაწყებულია პრინციპში რა თქმა უნდა სირთულეებს დიდ სირთულეებს და გადაუჭრელ სარველოდებით გარკვეული სირთულეები ალბათ იქნება მათ რიცხვში ის რომ კერძო სადაზღვო კომპანიები ძირთად ფუნქციას მომავალში ჯერ ისინი ასრულებენ იმ ნაწილს რაც ჰქონდათ და პერსპექტივაში რაც იგეგმება გარკვეულ კითხვას აჩენს მე რამდენადაც ბიზნესში ვიყავი დიდხანს და შემიძლია ახლაც გავაკეთო რეაქცია ამაზე რა თქმა უნდა გარკვეული პრობლემები მათ შეექმნებათ მაგრამ მათ აქვს დრო რომ გადაეცხონ რომ მე არ მაქვს სურვილი იმისა რომ სადაზღვო კომპანიები ან გაკოტრდნენ ან და შემცირდნენ საქართველოში და ჩემი დიდი სურვილი იქნებოდა რომ მათ მოახერხონ და გადაეცხონ და იმ ნაწილში რაც ეს საბაზისო პაკეტია ჩვენს სახელმწიფო რასაც აფინანსებს ამის იქით თქვენ იცით რომ ძალიან ბევრი შეიძლება კიდევ ბევრი ტიპის მომსახურება შეიძლება სავადყოფობიდან მიიღონ მოსახლეობამ და კერძო კომპანიები თუ ამაზე გადაეწყობიან და ამით დაიკავებენ თავს ჯერ აუხსნიან მოსახლეობას რა არის ეს და ეს არის სადაზღვო კომპანიის ძირითადი დანიშნულება პრინციპში რომ საზოგადოებას არ კვევენ რომ აი შენ თუ ამას გააკეთებ შენ მიიღებ ამას და ესე შემდგომ ეს შემოტევადია ძალიან მე მესმის რომ საქართველოში ეს პროცესები ძალიან დორეთ მიდიოდა და ძირითადად სახელმწიფოზე იყვნენ და სახელმწიფოზე მორგებული იყვნენ სადაზღვო კომპანიების დიდი ნაწილი და არ ამაქვს მე სურვილი იმისა რომ ესენი გაკოტრნენ ან ძალიან დაეცნენ ან გადაწყვეტილების შემდგომ და იქნებ გადაეცნონ და მათ აქვს საშუალება და აქვს დრო რომ ეფექტურები გახდნენ, უფრო ეფექტურები გახდნენ. საშუალო ფენა საუბედუროდ ჩვენთან ძალიან სუსტია დღეს და მასიურად ალბათ ვერ დააზღვევენ და დამატებით პაკეტებს და დამატებით მომსახურებას, რაც შეიძლება მათ სავატყოფობიდან მიიღოს ჩვენ მომსახლეობამ. ეს არ იქნება ძალიან დიდი რაოდენობის, მაგრამ გარკვეული რაოდენობა მომსახლეობის ამას შეძლებს და სამუშაოთ ეს უკვე გამოსაყენებელია და სასარგებლოა. და კარგი იქნება თუ მოახერხებიან და გადაეწყობიან იმის ნაცვლად რომ ხელოვნური წინააღმდეგობები გაუწიონ. ამაზე ჩვენ გვაქვს დაგეგმარება, მე ბევრი მისაუბრეა სერგენკოსთან, დავით სერგენკოსთან, ჩანდაცვის მინისტრთან. და ჩვენ გვაქვს სისტემა რომ თუ ხელოვნური ხულიგნობა დაიწყება, ჩვენ მათ პასუხს გავცემთ და მოახერხებთ რომ ეს პროექტი გავიტანოთ ბოლომდე როგორც დამნერგეთ. ეს ნორმალური პროცესია, არაფერი ჩვენ ახალი არ მოგვიგონებია, ბევრი ქვეყანა ამას იყენებს, ეს ჯანსაღი პროცესია და კარგი იქნება თუ ყველა მოერგება და გაითვალისწინებს ამას ყველაფერს. გმადლობთ ნონა ქლივიძე ბიზნეს კურიერიდან თუ აქვს მას სურვილი და სხვა შეკითხვა მიხეილ სესიაშვილი, რუსთავიური ბიზნეს კურიერი. ჩემი კითხვა ეხება ინვესტიციებს, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. 100-დღიანი მუშაობის შემდეგ თუ გაქვთ უკვე შეფასება წინასწარი და უახლოეს წლებში რა მოცულობის ინვესტიციას შეიძლება ველოდოთ საიდან და რა სფეროში და ასევე ამ თემის გაგრძელება, თქვენ უკვე ახსენეთ, რომ კერძო კაპიტალი მიიღებს მონაწილეობას იმ ფონდებში, რომელზეც წინასწარში უნდა ეხლაც ბუნებრივია გაქვთ საუბარი და წარმოადგენთ სქემა, თუ შეიძლება დაგვიკონკრეტოთ დასავლური კაპიტალი, ანუ უცხოური პირდაპირ ინვესტიციები რა ფორმით და რა სქემით მიიღებენ
აი ამ სუვერენულ ფონდებში მონაწილეობას? ხო, სუვერენულ ფონდებში მონაწილეობას არა, სუვერენული ფონდი თავისთავად გაეცანით ამას კარგად, ამის არსებობა, ეს არის გარკვეული მანდატი იმისა, რომ ქვეყანა წარმოადგინოს და სუვერენული ფონდი დამატების სტიმულს აძლევს გარდა შემოსვლას და თვითონ შეუძლია მათ პროექტებში მონაწილეობის მიღება, რაც შეეხება სუვერენულ ფონდს, რომელიც საპარტნიორო ფონდის ბაზაზე დაფუძნდება და შეგიძლიათ უფრო დაწვრილებით ამას გაეცნოთ და დასვათ შეკითხვები. რაც შეეხება გარე ინვესტიციებს, მე მქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა დავოსში და ბევრი ურთიერთობები მაქვს ნაცნობებთან თუ არანაცნობებთან ამ მიმართულებით. ზუსტი თანხები ეს იყო, წინა ხელისუფლებას უყვარდა ძალიან ციფრების დასახელება და მერე შედარება, რომ სოფლიოში მსგავსი არაფერი არ გაკეთებულა და არ ხდებოდა. მე თავ შევიკავებ კონკრეტული ციფრებისაგან. მეორე ფონდს, რომელსაც კერძო ფონდი მედავარქვი, რომელიც დაეხმარება და დამატების სტიმულს მიცემს უცხოური ინვესტიციების შემოდინებას და საერთოდ ბიზნესმენებმა კარგად იციან, როდესაც უცხო ქვეყნიდან შემოდის ბიზნესმენი და მას ადგილობრივი კაპიტალი ხდება გამზადებული და ის 50 არის პარტნიორობისთვის, ძალიან აიოლებს გარწმუნებთ. აი ეს მეორე კერძო ფონდი დაახლოებით 2 მილიარდი და შეიძლება მეტიც კონდეს მას საშუალება თანადგომის და ეს განუსაზღვრელი რაოდენობისაა ჩემი აზრით საქართველოს რეალობიდან გამოდინარე საინვესტიციო გარემოდან, რომ პრაქტიკულად პარტნიორობა პარტნიორი ყავს ადგილობრივი, რამდენიც არ უნდა შემოვიდეს, იმდენი დახვდება პარტნიორი. როგორ შემოდინებაც არ უნდა მოხერხდეს. ეხლა კერძო ფონდები მინ შემოვა, როგორ შემოვა და რამდენ შემოიტანენ, ჩემი აზრით ძალიან ნაადრევია კითხვა თვითონ. ბატონო, იმ 2 მილიარდი, რომელიც ამ ფონდებში 2 მილიარდი არის ღირებულება იმ სუვერენული ფონდის დაახლოებით რამდენი იქნება დასავლური ანუ კერძო კაპიტალის მონაწილეობა? თუ ეს იქნება ფინანს სახელმწიფო და ეს არის საქართველოს სუვერენული ფონდი საპარტნიორო ფონდის ბაზაზე და კაპიტალი, რომელიც ჩვენ შევაფასეთ კინგზა შედის და სხვა აქტივები რაც არის საპარტნიორო ფონდში, ამას მივეცით ნორმალური სახე. ესეა ყველა ქვეყანაში საპარტნიორო ფონდი აბსოლუტურად გაუგებარია და ესეთი მართვა არ არის ეფექტური, როგორც მართავდნენ სახელმწიფო დარჩენილ ქონებას. ჩვენ ამას ეფექტური მართვის სტრუქტურა შევთავაზეთ და ეს დამატებით სტიმულს მიცემს საქართველოს ეკონომიკაში ინვესტიციების გარდა მოზიდვას მონაწილეობას და თვითონ ამ ფონდი განახორციელებს კიდევ გარკვეულ წილად ინვესტიციებს საქართველოს ეკონომიკაში. და მეორე ფონდი, კერძო რაც მეკითხარით, და დაახლოებით 2 მილიარდი, რომელიც შედგება ძირითადად მე რამდენიმე შედარებით მდიდარ ბიზნესმენთან უკვე მქონდა შეხვედრა და საუბარი ამაზე, ქართველები მოყავს ხედულობაში, ვინც მონაწილეობას მიიღებენ. მათ რიცხვში ალბათ ჩემი კაპიტალის მოიაზრება ამაში, მაგრამ ამას ექნება ისეთი ფორმა, რომ ჩემთან კავშირი არსად არ გამოჩნდება, მაგრამ დასამალი აქ არაფერი არაა. ეს ისე მოიმართება, რომ არავითარი კავშირი არ ექნება, დამოუკიდებელი საბჭო მომართავს ამას და ვერავისი კითხვა ვერ გაუჩნდება, საიდან რა, მაგრამ ამის არც მეშინია და არც მალავრობ, არ არის გამორიცხული, რომ ჩემი შესაძლებლობებიც გამოჩნდეს იქ, რომელსაც არ ექნება იქ გვარი და სახელი, ეს იქნება ფონდი კონკრეტული, მოიმართება დამოუკიდებელი საბჭოს მიერ და აბსოლუტურად იქნება დამოუკიდებელი და იქნება მხოლოდ მოუგებიან პროექტებზე ორიენტირებული, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ამას ძალიან დიდი სტიმული ექნება ეკონომიკისთვის და ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმ უცხოელისათვის, ვინც ამას ჯერ გაიგებს, გაიაზრებს და მერე სურვილი გაუჩნდება საქართველოს ინვესტიციები განახორციელოს. თქვენი კაპიტალის მოცულობა რა იქნება? ხო, თქვენ ახლა სულ ესეთი რაღაცები გაინტერესებს, მეორადი ამას მნიშვნელობა არ აქვს. არავითარ მნიშვნელობა არ აქვს ამას, თავარი ეს არის ფონდის არსი და არა ის, რომ თქვენ გინდათ მე ეს თემა ასიოთ, რომ აი ნახეთ ახლა იმანეს ჩადო და ჩამოდო. ამას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემი რა იქნება, შეიძლება საერთოდ არ იყოს, ან ზირთად იყოს, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. რომ ციყოს, არავითარი კავშირი ჩემთან არ ექნება ამას. ისეთი ფორმა იქნება მართვის და ვერავის ეს კითხვა ვერ აღეძრება, ის იქნება დამოუკიდებელი ფონდი, იქნება აბსოლუტურად გამჭვირვალე მართვა, არცერთ უცხოელს და ინვესტორს არ აღეძრება კითხვა წარმოშობის, იმდენად გამჭვირვალე და სუფთა იქნება მართვის ფორმა. თვითონ არსებობა ესეთი ფონდის გარწმუნებით, რომ საინტერესო იქნება. ვინ ამდენი შემოვა და როგორ შემოვა, ჯობია დავითვალოთ, ვიდრე თქვათ, ვიღაცა აპირებს შემოსვლას და დღეს თქვათ, მე აღარ დააპირებს და შეიძლება შებრუნდეს და ამაზე ავტეხოთ აჟიოტაჟი, მე მგონი არაფერს ეს არ გამოიწვევს. კაცი, ვინც აპირებს, საინტერესოც არაა. სანამ არ შემოვა და არ ჩადებს და არ დაიწყება პროექტის განხორციელება, მანამ შეიძლება 10 ჯერ შეიცვალოს, 100 ჯერ შეიცვალოს კიდე ბიზნესმენმა აზრი. მაგრამ ამის დაფუძნებას გარწმუნდეთ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და შედეგები დავითვალოთ. მეორე წელს, მესამეს და მეოთხე იქნება საოცრად კარგი საქართველოში. ინვესტიციები ესე არ მოდის, რომ მილიარდერი ახლა გაიგებს ამას და ან მილიონერი და ხვალ გამოიქცევა აქ და უკვე პროექტებს ხო გიცით როგორცაა, პროექტი უნდა შეიმუშაოს, შეისწავლოს, მერე მოარგოს, ჩამოვიდეს, შეხედოს, შეეკითხოს ორგანოებია, კანონებია, ამას დრო უნდა ყველაფერს. გასაგებია, დიდი მადლობა. მადლობთ პრაიმ ტაიმიდან დასვა. ქართველებს ვესაუბრე მე. ქართველებს ახლა უცხოელზე უფრო რთული ეს და ჩვენ ვეყოფით. ამას იმ ნაწილს რაც ამ ფონდს სჭირდება,
ამ პუნქტში ვდებ, რომ თანადამფინანსებელი იყოს სერიოზულ, აბსოლუტურად რენტაბელურ პროექტებში, კომერციულ პროექტები უნდა იყოს. Და გამჭვირვალე მართვე ექნება ამას. უცხოელისთვის ჯერ ამის მიმართვა საჭირო არაა. დიდი ბატონო, ჰელენა, თქვენ გასაშვებია. მოგესალმებით ბატონო ბიძინა, მე წარმოვადგენ ორ მედია საშუალებას, ეს არის გაზეთი პრაიმ ტაიმი და საინფორმაციო სააგენტო პრაიმ ტაიმ ნიუსი, მე ვარ ჟურნალისტი ნანა შონია. პირველ რიგში მინდა გითხოთ, პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა არის პარლამენტში დაგეგმილი. როგორ ფიქრობთ, რა თავი? მოუთმენლად ველოდებით, მოუთმენლად რაღაცას მოეთქვის ისიც, რომ ეკნებათ დეპუტატებს პრეზიდენტ სააკაშვილთან და აქვე მინდა გითხოთ ნაციონალური მოძრაობის მომავალთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ მის მათ პოლიტიკურ მომავალს, მინაიდან მე მეტი კითხვის დასმის საშუალება არ მომეცემა. შეიძლება მოგეცეთ, ბევრი დროა ჯერ კიდევ. ჩაგეკითხებით ირაკლი ალასანიასთან დაკავშირებით. შესაძლოა თუ არა მან ისევ დააყენოს საპრეზიდენტო პოსტზე თავის კანდიდატურა, ანუ დაასახელოთ მისი კანდიდატურა კოალიციის საპრეზიდენტო პოსტზე. კი ბატონო, დაიწყოთ იმ დიდი მოლოდინით, რასაც საქართველოს მოსახლეობა მოუთმენლად ელის. Да, албат ак внахავთ გამოსავალს ჩვენი ერის პრეზიდენტის გამოსვლით დაიწყოთ პარლამენტში. ჩვენ გქონდა მასზე მიჯელობა, დეპუტატებს ძალიან აინტერესებს რომ ფორმა დააზუსტო, რომ დეპუტატებს კონდათ შეკითხვის საშუალება და მე მგონი ამ ფორმას აზუსტებენ. არ აქვს სურვილი იმისა რომ ეს მოვიდეს თქვა სიტყვა და წავიდეს. ხო ამას აზუსტებენ, ალბათ პარლამენტს დაუსვით უფრო დაძრულებით გეთქვა რამაზე. მე არ მგონია რომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მოვლენაა. რა შეიძლება ნაციონალურ მოძრაობას და მის მომავალს მე რამდენჯერმე თქვი და დღესაც გავიმეორებ, არ მერიდება ამის. მე ვფიქრობ, რომ ამ სახელითაც კი არათუ უახლოეს დროში, ათწლეულებშიც კი საქართველოს მოსახლეობაში ალერგიას გამოიწვევს თუ გინდა ეს სახელი ნაციონალური მოძრაობა. ცალკეულ წევრებს თუ სურვილი აქვთ და შეინარჩუნებენ სახეს, დაბრუნდებიან რეალობაში და მათ უნდათ საქართველოში წარმატებული პოლიტიკოსები იყვნენ, ალბათ ფორმა მაინც უნდა შეცვალონ. და თვითონ რეალობა გადაიაზრონ, გაიგონ რომ ესეთი არაა საქართველო, ესეთები არ არიან საქართველოს მოსახლეები, როგორც ისინი ღებულობდნენ. ცალკეულ პოლიტიკოსებს ექნებათ თუ ამ სახელიდან გამოვლენ, ჩემი წარმოდგენა გადმოსახედიდან ის რაც 9 წელს განმავლობაში მათ მოახერხეს საქართველოში ამ სახელით პარტიას საქართველოს მოსახლეობას, ეს ჩემი პირადი აზრია და მე თავისუფლებას ვაძლევ. ყველაზე ცოტა ალერგიას გამოიწვევს ხალხში ეს სახელი უკვე, ის რაც მათ 9 წელს განმავლობაში დანერგეს საქართველოში. მე არ ფიქრობ, რომ მათ პერსპექტივა აქვს, მით უმეტეს თუ უყურებთ როგორ იქცევიან დღეს ისინი, სიცრუიდან ვერ ამოდიან. ყველაფერი გასაგებია. ალასანიასთან დაკავშირებით. ყველა საქართველოს მოქალაქეს. მათ რიცხვში ალასანიასაც. თქვენ არ იცნობთ ჩემი მართლობის ფორმას. მე ვარ ხასიათით დემოკრატი. ყველას ყველაფრის უფლება აქვს. რაც შეიძლება თვითონ თუ მოუნდება ნებისმიერ დროს არამარტო ალასანიას ნებისმიერი ჩვენი გუნდის წევრს აქვს უფლება ოღონდ ფორმები უნდა დაიცვას სწორედ თუ კოალიციაშია კოალიციას უნდა შეეკითხოს თუ კოალიციისას არ იზიარებს გამოდის კოალიციიდან და აკეთებს რას ის სურვილიც აქვს ეს ესე გასაგებია კოალიციაში ჩვენ ამის განხილვა არ დაგვიწყია შესაბამისად მე პასუხი არ მაქვს ჩემი აზრით მე ჩემი პირადი განმოსახედიდან ეს არ არის ის რაც მე ვთქვი ეტალონური რაც მე ვთქვი რომ აი როდესაც გავხსენი ამ ინსტიტუტის აზრი ალასანი ამ ეტალონს ვერ ერგება ჩემი განმოსახედიდან მაგრამ მე მარტო არ გადავწყვეტ გარწმუნებთ კოალიციაში როცა მსჯელობა დაიწყება აუცილებლად იგადაწყვეტ უმრავლესობა შიგნით და თუ არ მოეწონება ეს აზრი ალასანიას ან სხვა ვინმეს მათ ექნებათ უფლება გამოვიდნენ და კენჭი იყარონ დიდი მადლობა ბლუმბერგი ჰელენა ბედველს აქვს შეკითხვის დასმის უფლება გელაზე დელაშვილი მომემზადოს გაზეთი ალია გამარჯობა ბლუმბერგ ნიუსი ელენა ბედველი ბატონო ბიძინა ხომ არ გვეტყვით დავოსში დაახლოებით რაზე კონდა საუბარი ბატონ მედვედევთან შემთხვევით თუ როგორც მოხდა ძალიან მოგლე შეხოდრა მქონდა იქ საუბარს ვერ ვასწრებდი ჩვენ მოვიკითხეთ ერთმეტი არაფერი არ მომხდარა მე მახსოვს ვიხუმრე კარგად ძალიან წარმატებულად ჟურნალისტებმა რომ შემეკითხა მაინც როგორ შეხვდივა და ვაჩვენე ხელი როგორ გაუწოდე ძალიან მოკრე შეხვედრა იყო უფრო საინტერესო შეხვედრა გახდა თუ გნებავთ როდესაც მე რუსული დილერ ხარ მე მგონი როდესაც სბერბანკი ქართულად არც ვიცი როგორ სხვა ბანკის სახელი არის პრეზიდენტმა გრეფმა მიმიპატიჟა მე მივედი იქ სიტყვითაც გამოვედი და ძალიან თბილი გარემო ვნახე, სწორედ, საოცრად თბილი გარემო. მე ვნახე ძველი ბიზნესმენები ბევრი და საოცრად
თბილი შეხვედრა ქონდა და საერთოდ იგრძნობოდა, რომ იქ ჯუბაისმა მითხრა, რომ ასეთი ტაში გამოსვლილებს თუ დარჩებია, მე ვერ დარჩი ბოლომდე სხვა შეხვედრაზე ვაგვიანებდი. ძალიან თბილი შეხვედრა მქონდა და ძალიან კარგად ვიგრძენი, რომ ნასტალგია არსებობს, სურვილი არსებობს, არამარტო საქართველოს მოსახლეობის, არამედ რუსეთის მოსახლეობისაც სურვილი არსებობს, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები აღსდგეს და ეს განწყობა მე ვიგრძენი, რაც ძალიან კარგია თავისთავად. ანუ მისალმება იყო უბრალოდ ესე ვისაუბრეთ. ეს იყო ვახშამი, რომელზეც ვინც არის ორგანიზატორი შვაბი მგონი გვარად, ვინც მიგვიპატიჟა, იქ იყვნენ ძალიან ბევრი პირველი პირები, საოცრად პრემიერ-მინისტრებით იყო სავსე, ვთქვათ ის პატარა ოთახი, სადაც შეხვედრა ვახშმამდე იყო. იქ ყველა ერთმანეთს ვესალმებოდით და ხელს ვართმევით და ვიცნობდით, ვინც არ ვიცნობდით და ეს ძალიან მოკლე შეხვედრა იქ არაფერი სერიოზულია. და თქვენ არ დაგიზუსტებიათ აი საკონსტიტუციო ცვლილებებზე რო გითხრათ. რა თქმა უნდა კატეგორიული ხართ ბატონი ბაქრაძის განცხადების მიმართ, მაგრამ ესეთი შემოთავაზება ქონდათ მაგათ, რომ საქართველოს საგარეო კურსი იყოს, როგორც იტყვიან, legally bind, ანუ დაცული ლეგალურად, ანუ ართულით ხო რო ეს საჭიროა? არა, ნუ ეს სასაცილოა ახლა, როდესაც ისინი ჩვენ იდეოლოგიას გვასწავლიან და მორალს გვიკითხავენ, რა თქმა უნდა სასაცილოა. თუ ეს კონსტიტუცია, ვერუშველის კონსტიტუციას რა უქნა საგაშმო ხონახეთ. როგორც უნდა ისე გადაწერა. ჩვენი მიმართულება, რაც არის ევროპა, ევროატლანტიკური სივრცე, ეს არ არის სააკაშვილის არჩევანი და ბაქრაძის, რასაც იბრალებენ. არც წინა ხელისუფლების და არც იმის წინა ხელისუფლების. თქვენ ვაჟა-ფშაველადან დაიწყეთ. მე გუშინ თუ გუშინ წინ გერმანულ ჟურნალს მივეც ინტერვიუ და იქ ჩამეკითხნენ და იქ უპასუხე ესე ზუსტად, რომ ეს ქართული ხალხის ნებაა, ეს ქართული ხალხის ხასიათია. ეს ჩვენ მხოლოდ ქართული ხალხის ნებას გამოვხატავთ, როდესაც ამ მიმართულებით მივდივართ. ყველა ცდილობენ ახლა ნაციონალურ მოძრაობას თითქოს ევროპამ აღარ აღმოაჩინეს, ან ევროატლანტიკური სივრცე. მანამდე ნახეთ შევარნაძის დროს ფორმდებოდა ეს და გარდაცვლილი ზვიად გამსახურდია სტავრობის დროსაც ევროპაზე იყო მხოლოდ საუბარი. რატომღაც ამას იჩემებენ, გონიათ რომ ამათ აღმოაჩინეს ეს მიმართულება. ამას აღმოჩენა არ ჭირდებოდა, არა, მითუმეტეს ჩვენ არ მივიწერთ ამას. ეს გასაგებია, რომ უკეთესი მსოფლიოში დღეს არაფერი არ არსებობს და ახლა ამათ კი მართეს როგორც მართეს და ნახეთ, მაგრამ ჩვენ გაცილებით გააზრებით ვაპირებთ ქვეყნის მართვას და მიმართულების შეცვლა როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ჩვენ ევროპაზე ვარ ითქვათ ევროატლანტიკურ სივრცეზე წარმოუდგენელია ეს ამას კონსტიტუციაში ჩაწერა რატომ უნდა დაჭირდეს ჯერ არც ერთ გაუცებული არიან მაგის განცხადებაზე ყველა ნორმალური პოლიტიკოსები აბსურდია ეს განცხადება და ის რომ ბაქრაძე გამოდის უმცირესობის სახით და რაღაც მოთხოვნებს დამატებით ითხოვს იმაზე რომ ხალხს უფლებები დაუბრუნონ მათ და ხმამისცენ აი ეს არის არასერიოზული და თუ გინდათ უნიჭო განცხადება რომ ვერ გაიგეს, რეალობაში ვერ მოვიდნენ, რომ რაში ითხოვენ საფასოს იმაში, რომ რაც ხალხს ეკუთვნის, უკან დაუბრუნონ, რაც მათ აიღეს არაკანონიერად და არანორმალურად. არც ერთ სახელმწიფო და მისახელეთ ნებისმიერი სახელმწიფო, ვისაც დემოკრატიაზე ოდნა მაინც პრეტენზია აქვს, რომ ესეთი უფლებები ქონდეს პრეზიდენტს. და იქ არ არის თავრობის დათხოვნაზე, არასორ აქცენტებს აკეთებენ, აი პარლამენტარებიც კი დღეს დილით მოუსმინე, რომ თავრობის დათხოვნასთან დაკავშირებით, დათხოვნასთან დაკავშირებით არა, დანიშნასთან დაკავშირებით არის. კითხვა იქ. დათხოვნა დაითხოვოს, როცა უნდა ვინც უნდა კონსტიტუციით, მაგრამ ერთმა კაცმა ვერ უნდა დანიშნოს თავრობა. ისიტყვ პარლამენტის მიერ დამტკიცებული თავრობა ერთმა კაცმა როგორ შეიძლება დანიშნოს თავიდან, ვინც მოუნდება, რომ პარლამენტი უარსებობნება. აი აქ არის მთელი პრობლემა. ხო და ამის ჩამორთმევაზე თანახმარიან თუ თქვათ ეს და ესე ვთქვათ შემო. მაგათი თანხმობა არაფერს არ ნიშნავს. მაგათი თანხმობა ნიშნავს მხოლოდ მაგათთვის, თვითონ თვითოულისთვის ნიშნავს, ეს ვერ გაუგიათ, რომ მაგათ არავითარი რესურსი აღარ აქვთ, რომ არეულობა ქვეყანაში გამოიწვიონ. მაგათ გონიათ რომ ვიღაცას აშინებენ და რაღაცის მოლოდინი გაუჩინონ ისე მოსახლეობას. ვარწმუნებ კიდევ საქართველოს მოსახლეობას. ნუ რაფერს ნუ გეშინიათ, ყველაფერს ვაკონტროლებთ. ყველა მათ გაუაზრებელ სვლაზე ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად გააზრებული და ჯანსაღი სვლა და თანაც რამდენიმე ვარიაციები გაგვაჩინია. ყველაფერი დაწნანდით, ყველაფერი კარგად იქნება. ეს ამათ შეუძლიათ, მოახერხონ და გაიჩინონ პერსპექტივა რომ დარჩნენ ქართულ საზოგადოებაში და შეიქმნა პერსპექტივა საკუთარი თავის და საკუთარ შვილებს. მე ვერც კი წარმომიდგენი ამის თქმელი კაცი რომ ამას დააბურნებს, ან არ დააბურნებს რაღაც შემთხვევაში, როგორ უყურებს საკუთარ შვილებს, როგორ უყურებს საკუთარ ოჯახს, რას ეუბნება ხალხს. ჩვენ ვაიძულებთ თვითონ მათგანს გამოვიდნენ ცალცალკე და ისაუბრონ ამაზე. აი ამის საშუალება მივეცი ამ თემის აწევით რომ იცოდეთ. პირველ რიგში მათ მიეცათ საშუალება და მათ რიგში ბაქრაძესაც რომ დაბრუნდნენ რეალობაში და აღიდგინონ სახე და აღიდგინონ მომავალი. საკუთარი მომავალი მხოლოდ ვერაფერს ესენი ქვეყანას ვეღარავნებენ. დამთავრდა ის ეპოქა სიცრუის. მათ შეუძლიათ მხოლოდ საკუთარ თავს მოუტანონ მომავლის უკეთესი განცდა. აი ეს ასო და მაგათ ვაჭრობა, უნდა მისცეს ბაქრაძემ, უნდა არ მისცეს ეს მისინება და მხოლოდ საკუთარ თავს მისცემს, საკუთარ თავს გაუჩენს პერსპექტივას, არ მისცემს, საკუთარ თავს აჩვენებს ბოლომდე ვინ არის ის. აი ესა, მეტი არაფერი, მეტი არაფერი ძალა მაგას არ აქვს.
დიდი მადლობა. გაზეთი ალია გელა ზედელაშვილი და სვამს კითხვას. გაბარჯობათ. გაზეთი ალია და ქრონიკა გელა ზედელაშვილი. ბატონო ბიძია, თქვენ წერან თქვით რომ თითქოს საყვედურობენ ხალხს უიჭერთ და გააკეთეთ საქმე. მე არ ვიცი ვინ საყვედურობთ, ალბათ შეიძლება ეს ნაციონალებიდან მოდის, მაგრამ ხალხში არის სხვადასხვა განწყობა. ჩვენი პროკურატურა უკვე დაემსგავსა სათნოების სახლს. ახლა ისიც კი შემოვიდა ახალი სისტემა გამოძახებით, რა ქვია, გამომძიებელი გამოძახებით და პროკურორი გამოძახებით. აი ამასთან დაკავშირებით. რას ნიშნავს პროკურორი გამოძახებით გელა, რა არის ეს? რა, რასაც გამომძიებელი გამოძახებით. დიახი, როდესაც გიგი უგულავ აიძახის რომ მე არ მცავია და თუ გინდა მოგზავნით. ეხლა ვინიაშვილი ამბობს ამას, თუ გინდა ჩამოვძანდეთ ქუთაისში დამკითხეთ. კარგია. თუ არა და კარგად ვძანდებით, ერთიც თუ შეიძლება. ბოლო დროს ვინიაშვილზეც კარგ რამეს გავიხსენებ. დიახ, დიახ. ბოლო დროს ქართულ მედიაში ვრცელდება ინფორმაციები ჩვენი ახალი მინისტრების ვოიაჟების შესახებ უცხოეთში. უფრო აქცენტი აქვს აღებული როგორც ჩანს დუბაიზე. და აი ალასანიაზე გამოქვეყნდა ახლა გაზეთ ქრონიკაში ესეთ სკანდალი გამოიწვია. რა გამოქვეყნა გელა, არ დამიკითხავს და კარგი იქნება თუ შემასწრებ. ალასანია ჩავიდა დუბაიში, როგორც გაზეთში წერია, მე იმას გეუბნებით. ჩავიდა დუბაიში, მერე გადაფრინდა საფრანგეთში, მერე არ სადღაც დლო იმას დიდ ბრიტანეთში და გიგი უგულავას მეუღლესთან და მის დაქალთან ერთად. არ ვიცი შეიძლება თვითფრინავში ეხლა ჭორაობა გამომდის, მაგრამ მე როგორც ვიცი თქვენ მთავრობის ხდომაზე ქონდათ ამაზე ლაპარაკი, კითხეთ ირაკლი სად იყავი, მე არ უნდა მცოდნო და აი ასეთი მოდი ავხსნათ რა. კარგი, აგიხსნით. მე რაც ვიცი აგიხსნით. დიდი მადლობა გელა. მე რაც ვიცი აგიხსნით. რაც შეეხება პირველ კითხვას, გიგი გულავა რომ შიშარა იყო, იცოდნენ, თვითონ სააკაშვილი ამბობდა თავის დროზე და სხვანაირი სიტყვით მიმართავდა, თუმცა შეხვედრაზე ახლა მე არ ვისაუბრებ. თუ დამისვამთ კითხვას რა მაქვს საზოგადოებასთან ურთიერთობაში შეხედულს რომ დაწყარდით, აი განვარცხოთ ამ კითხვას, თუ დაგაინტერესებთ თუ არ და ჩემი თვე შევძლებ ამას და იქ გავიხსენებ, როდესაც საპატრიარქოში შევხვდით მე და სააკაშვილი დაახლოებით რაზე ქონდა საუბარი მათ რიცხვში, იქ დამჭირდება. და რაც შეეხება უგულავას, მე ფიქრობ რომ ძალიან შეშარა კაცი გამოდგა. ის ფაქტი რომ პროკურატურამდესაც ვერ მივიდა და ამ დროს გმირათ უნდა რომ დაგხატოს, დაეხატოს და იქვე აგიხსნით დამატებით. თუ შეიძლება მოგიპასუხოთ ორივე კითხვაზე და რამდენადაც კითხვა არის ეს, მე თვითონ განვარცხობ მაშინ მეორე ნაწილს და იქ დაუბრუნდები კიდევ. და რაც შეეხება, რომ ვერ გაბედა ამ კაცმა პროკურატურამდე მისვლა, რომ კითხვები არსებობს და აბსოლუტურად ჯანსაღი კითხვები, ახლა მე არ მინდა ამის იქით წავიდე, კითხვებზე გავჩერდები საზოგადოებისთვის აბსოლუტურად გასაგებია და არა მარტო ეს კითხვები რაც ახლა დაუსვეს. კიდევ სხვა კითხვები არსებობს უგულავას ირგვლივ. ვერ გაბედა მისვლა, ნუ ისარგებლა ამით. და ნუ პროკურატურამაც გააკეთა გამონაკლისი, თქვა როგორც ქალაქის მერი, როგორც თვითონ ამბობს ეს დამოუკიდებელი და ესე შემდგომ. რაც შეეხება ღვინიაშვილს და ღვინიაშვილმაც მოითხოვა კახეთში ჩამოდითო? არა, კახეთში. ქუთაისში. ქუთაისში. ღვინიაშვილს მე შეგახსენებთ, როდესაც უმცირესობა დღეს ხშირად გვახსენებს რომ ამ დაჭერებს თავი დაანებონ, რასაც ჩვენ სამართლიანობის აღდგენას უწოდებთ და ამის საფასურად და სამაგიროდ ისაც დაპირდნენ ხალხს. ის შეუსრულონ ამას გვახსენებენ და რა აქვთ ხედელობაში ვერცეთი ვერცონ ჟურნალისტი კითხავს და დამისვით თუ ყველაფერს ვასრულებთ რაც დავპირდით და ვაკეთებთ პლუსით გადაჭარბებით ჩემი აზრით ყველაფერს არაფერი არ გაუცრუეთ მოსახლეობას ღვინიაშვილი შემეკითხა ამ იგივე კითხვა დამისვა ღვინიაშვილმა როდესაც სანამ თავრობა დამტკიცდებოდა წესია უმცირესობასთან მემიწვიეს შეხვედრაზე აი მე როდესაც შეხვედრა მქონდა უმცირესობასთან იგივე კითხვა დამისვა ღვინიაშვილმა შენო ამ დაპირებებს მიეცი რატო არ შეასრულებო რა გაქვს ხედულობა? აი რატო არ დახანიო, რატო არ დათესეო რომ ამბობდი ამას? ამას მეკითხება ღვინიაშვილი ოქტომბერში და იქ უმცირესობამ ისეთ სიცილი აუდეხა საკუთარმა რომ თვითონ გაძეთლდა მე ესეთი კითხვა დასვა. ამას აგზელებენ დღეს ღვინიაშვილი ძალიან ადრევად მოუვიდა. დღეს ახლა თითქოს დრო გავიდა და კითხვის დასმის საშუალება რჩება რომ დაპირებები შეგვახსენონ, მაგრამ ისე უსუსურად იქცევიან და არაფრით არ ახერხებენ რომ ეს იყოს კონსტრუქციული. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას მე მართლაც გქონდა თავრობის თომაზე დუბაისთან დაკავშირებით შეკითხვა. კიდევ მქონდა სხვა შეკითხვებიც დაახლოებით იცით და მე მგონი ეს ამ თემის აჟიტირება არ მინდა რამდენადაც მართლა არაფერი იმდენი არ მომხდარა რამდენიც საზოგადოებაში გავიდა. შეცდომა შეიძლება ყველას მოუვიდეს. ჯერ ახალგაზრდაა კიდევ ირაკლი რაღაც შეეშალა და ცდილობს მე აი კარგად გიპასუხებ. რაც შეეხება საფრანგეთს და ხა მეუღლე ძალიან პირადია და მე პირადულში
როგორც ეს არ შევდივართ, თქვა შეიძლება პრეზიდენტები მოხდა არჩევნების დროს და იქ ვიღაცებს რაღაც ფილმები გადაუღეს გუნდიდან. Და ძალიან გაცვლებულნი იყვნენ, რომ როგორ დავენახოთო და მე დავაწყნარე, რომ ეს ჩემი საქმე არა, თქვენს მეუღლეებს დაელაპარაკეთ. მე პირადულში არ შევდივარ ზედმეტად, თუმცა მე ოჯახთან ჩემი დამოკიდებულება მაქვს და ეს ჩემთვის სხვა რამე წარმოადგენს, მაგრამ საქართველოს ახლა ესე ხერხდება ეს და ჩემი ზოგიერთი ახლობელიც ღალატობს თავის მეუღლეს პრინციპში, მაგრამ ეს ძალიან პირადულია. ირაკლი არ მყავს ხედულობაში ამ შემთხვევაში, ირაკლი არ მყავს ხედულობაში, მე ეს არ ვიცი. მე ასეთ ჭორებზე არ ვაკეთებ რეაქციას, ვისთან მგზავრობდა და როგორ მგზავრობდა, მაგრამ რამდენადაც კითხვები არის და მას ჰქონდა, მე მგონი, წარმატებული ვიზიტი ლონდონში და იმის შემდგომ ჩვენ შევხვდით, როდესაც დაბრუნდა ირაკლი, ჰქონდა საუბარი და სხვათაშორის კარგი რეაქციები გააკეთა ძალიან ირაკლიმ. რაც შეეხება მის მოგზაურობას, მე მოვთხოვდა, რომ გამოაქვეყნოს მან, ვის შეხვდა და როდის და რომ ეს კითხვები მოიხსნას. დუბაიში მართლაც იყო პატარა გაუგებრობა და ეს დავივიწყოთ. და რაც შეეხება დიდ ბრიტანეთს, თვითონ როგორც მომიყვა, საინტერესო შეხვედრები ჰქონდა, ჩვენ შევხვდით ორი დღის წინათ, ხვალაც ვაპირებ ირაკლისთან შეხვედრას, რომ იცოდეთ. და მე ვთხოვ, რომ გამოაქვეყნოს, ვის შეხვდა, როდის და როგორ იმგზავრა ეს ყველაფერი გამოაქვეყნოს ირაკლიმ და ამით კითხვის პასუხი გაეცემა. სხვა კითხვები რაც იყო და როგორც იყო ირაკლისთან დაკავშირებით, მე მინდა რომ საზოგადოება საბოლოო ჯამში დაწნარდეს. აი გუშინდელ შეხვედრას გეტყვით თუ გნებათ, გუშინწინდელს მე და ირაკლის შეხვედრას, რომ ის კითხვები რაც ისმოდა მაგის პარტიასთან დაკავშირებით საგანელიძემ გამოთქვა, რომ და ჩემთანაც მოვიდნენ, ირაკლიმ დაავალა და მე მითხრა რომ ის დაიწყებს წმენდას საკუთარ პარტიაში, თუ არიან ესეთი უკაცრავად სიტყვები შემოღრილები გარედან და აკეთებენ იმას, რაც ნაციონალურ მოძრაობის წევრებს სურს. მეორე საკითხი, რაზეც ირაკლიმ თქვა, რომ ის ორი წლის განმავლობაში, რასაც დამბინდა ირაკლი და მე ფიქრობ, რომ გააკეთებს, ორი წლის განმავლობაში ის თავდაუზოგავად იშრომებს, როგორც თავდაცვის მინისტრი და საუკეთესო სამინისტროს გახდის, თავდაცვის სამინისტროს. იქ სამეგრელოზე იყო კითხვები და ესეც თქვა, რომ ის ამას გამოიკვლევს და შეცდომები მენეჯმენტში როგორი იყო, რომ სამეგრელოს შვიდ რეგიონს კურირებდა ირაკლი და შვიდივეში ჩვენ შედეგი ვერ მივიღეთ. აი ამასთან დაკავშირებითაც ირაკლი მითხრა, რომ ის ჩაატარებს კვლევებს და შედეგებზე მეტყვის, რომ რაღაც შეცდომები იყო მენეჯმენტში, როგორც ჩანს. ზოგადად, რომ ალასანიას თემას საერთოდ იქნებ როგორმე ის დავასრულოთ, მე საერთოდ ძალიან პირდაპირი კაცი ვარ, დედა ჩემი ესეთი და ძალიან მგვარ დედას, ყველაფერს ვეუბნები კაც სათქმელს და თანაც ახლობელს ვეუბნები და ძალიან სწრაფად. და ეს მოხდა აქაც პრინციპში, მე შეეშალა რაღაც, თქვი, მე მგონი კარგად გაიგო. მე ეს გადავამოწმეთ მე და ირაკლიმ რამდენჯერმე და აბსოლუტურად დავიწყებული მაქვს გუნდშიც, არავითარი პრობლემები არ არის. ირაკლი ჩვენი გუნდის წევრია, ჩვენთან ერთად გააგრძელებს, არავითარი კითხვები არის მის კოალიციიდან გასვლაზე ან სხვა რამეზე, რომ ის კოალიციის დაუკითხებლად რამეს გააკეთებს. რაღაც გაუგებრობა მოხდა, რეაქცია მოხდა ამაზე და დასრულდა ეს თემა. ეს თემა დასრულებულია. და სხვა პირადულზე მე აბსოლუტურად არ ვაკეთებ ამაზე რეაგირებას. ბატონო ბიძია, იქნებ დაინტერესდეთ აეროპორტის საღრიცხვო ჟურნალით. რატომღაც სხვებისაც აქვთ გეზი აღებული იქით დუბაისკენ და რა ხდება ამ დუბაიში, ვერ გავიგე. მადლობთ გელა. მადლობთ გელა და აი რასაც დაგკვირდით ახლა და შეიძლება კითხვამდე. აბა დამისვით თქვენ კითხვა და მე ვისარგებლებ. დამინტერესები აუცილებლად გელა და გავიგე რაც რაზეც მიმანიშნეთ. როიტერი დასვამ შეკითხვა. როიტერი დასვამს და მე განვარცხობ იმას რა მქონდა მხედველობაში, როდესაც საზოგადოებას მოუწოდებდი. როიტერის სააგენტო მაკანთიძე, ჩემი შეკითხვები არ ეხება თქვენი კოალიციის წევრების პირად ცხოვრებას და მოგზაურობას. მე მაინტერესებს თქვენ დავოსში მაინც გაგზელება ერთ-ერთი ჩემი კოლეგის შეკითხვის. ბევრი შეხვედრა ქონდა მსხვილ ინვესტორთან და ბიზნესმენთან. თუ შეიძლება რომ წელს უკვე ველოდოთ რაიმე გარკვეულ ინვესტიციას და გარკვეულ შეთანხმებას თუ მიაღწიეთ რომელიმე კომპანიასთან, რაც შეიძლება წელს განხორციელდეს საქართველოს ეკონომიკაში. და თქვენ როგორც პრემიერ-მინისტრი და როგორც, არ ვიცი, ალბათ უკვე ყოფილი ბიზნესმენი, ძირითადად რაში ხედავთ საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობას? ეს კარგი კითხვაა, ძალიან კარგი კითხვაა. და მეორე, უკაცრავად უბრალოდ, რადგან უცხოური სააგენტო ვართ, ესეც ერთ-ერთი ჩემი კოლეგის შეკითხვის გაგრძელება. თქვენ ამ ბოლო დროს დაიწყეთ საუბარი თქვენი საკუთარი პარტიის უფრო სრულფასოვნად ჩამოყალიბებაზე. თქვენი პარტიის კონკურენტად, პოლიტიკურ ოპოზიციად ვის ხედავთ? ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც თქვენი სიტყვებით ალერგიას იწვევს საზოგადოებაში, თუ რაიმე სხვა პოლიტიკურ პარტიას? დიდი მადლობა. კი ბატონო, მადლობა. პირველ შეკითხვას რაც შეეხება, მე მართლაც ბევრი შეხვედრა მქონდა დავაში, ძალიან ეფექტურად ვიმუშავე.
იყო კონკრეტული საუბრებიც, მაგრამ ის რომ დავასახელო რომ აი ეს კომპანია ხვალზეგ შემოვა ალბათ ნაადრევია, მაგრამ ამის იმედები არის. ინვესტიციები, თქვათ, მრავალ მილიონენ ინვესტიციები, როგორც წესი, დროს ითხოვენ და გადაწყვეტილების მიღებას დრო ჭირდება. მერც გეტყვით ამ მიმართულებით, აი ეს ფონდებიც მე იქ აუხსენე რა ფონდებს ვაფუძნებთ, ესე შემდგომ რუსთავი ორმა დამისვა კიდევ კითხვა ამასთან დაკავშირებით, გარწმუნებთ, რომ არავინ აქეთ არ იყურებოდა. არც ერთი სერიოზული კომპანია არ აპირებდა დამატებით აქ, ვინც შემოსული იყო, ისინი ცდილობდნენ როგორ გაიტანონ ფეხები. ეს დამოკიდებულება რაც აქ არსებობდა, რომ ბიზნეს, კერძო ბიზნესში შეიძლება ხელისუფლებამ ხელები აფათოროს და მართვა მოისურვოს, გარწმუნებთ, რომ არავის ხასიათს არ უქმნის იმისას, რომ ამ ქვეყანაში ინვესტიციები გააკეთოს და დააფუძნოს. აი ამაში გარწმუნებთ, რომ ეს არის დაუძერელი კანონი. არავინ არ შემოვა, თუ შემოვა, შემოვა ისევ ისეთნაირი, თქვათ, გაუგებარი ფულით, წინასწარ თავრობას მოელაპარაკება, წინასწარ მოელაპარაკებენ და რაღაც ისევ სახელმწიფოს და ხალხის ქონებას შეეცდებიან გაიყონ და მიისაკუთრონ დამატებით. არ ხორციელდება ინვესტიციები ქვეყნებში, სადაც ესეთი ტოტალური მართვა ხდება ხელისუფლებიდან, გარწმუნებთ, რაც ხდებოდა საქართველოში. თვითონ პროცესი ცვლილებას კიდევ ყველაფერს გზნოს მაკარო მიცოდეთ. სულ ყველამ ყველაფერი იცის საქართველოში რა ხდება, ყველა იყურება აქეთ და დაიწყეს უჩემოთად, შემდან შეხვედრამდესაც იციან რეალურად, რაც მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ ტირაჟირებას უკეთებენ, ინფორმაციას ჩააქვთ, ისევე პოლიტიკოსებშიც. აბსოლუტურად ყველა პოლიტიკოსი არის გახარებული პირდაპირ გეტყვით. ვერცეთ კაცში სიმპათია ვერ ვნახე, რომ ვინმე მაგას მისტიროდეს, რეალურად რაღაც ფორმალური ვალები აქვთ, წინა ხელისუფლებასთან რაღაც განცხადებებს აკეთებენ. ყველამ გააცნობიერა, რომ საქართველოში მოვიდა რეალური დემოკრატია, მოვიდა ესეთი გუნდი, რომ ეს არის საინტერესო ქვეყანა და არის მისწრაფება. ჭირდება ამას დრო და გარწმუნებთ, რომ ამას თავის ეფექტი ექნება. დავოსზე დამატებით ჩამეკითხეთ, დავოსზე კიდე. თქვენ როგორც პრემიერ-მინისტრი და როგორც ბიზნესმენი, ყოფილი ბიზნესმენი, რაში ხედავთ საქართველოს საინვესტიციო? საერთოდ, დიახ, კარგია და ამის გაფართოება მინდა. მე დავალება მივეც ფათაშორის იმდენად რთული ამის გაგება და იმდენად საინტერესო, რაც თქვენ დამისვით კითხვა, რომ თუ ამ ნაწილს მე მოვერიე და მოსვლიდან ეს სამი ფონდის დაფუძნება იყო ჩემი სურვილი და ჩემი იდეა და ამ ფონდს განვახორციელებთ, ეს ძალიან ხელ შეუწყობს ინვესტიციებს, გარწმუნებთ. აი ეს მეორე კითხვა გაცილებით რთულია, რომ ჩვენ გავაფართოვოთ არეალი ჩვენი საინვესტიციო. ის რომ ძირითადად ენერგეტიკა იზიდავს, თქვა და სოფლის მეურნეობა და გადამუშავებელი მრეწველობა შეიძლება ის რაც სოფელში შეიძლება მოიყვანო, ყველასთვის გასაგებია, რა თქმა უნდა ეს არაა საკმარისი. ხელმოლურად ხელისუფლება შევეცდებით და მე პირადად პირველ სავეთ ჩემ სერვისში მქონდა მე ნათქვამი, რომ აუცილებლად ჰაი-ტექი და მაღალი ტექნოლოგიები რაღაც უნდა დაფუძნდეს და შესატყვისი სწავლებაც უნივერსიტეტებში აუცილებლად უნდა მიმდინარეობდეს და ამას ჩვენ ხელს შეუწყობთ როგორც მთავრობა, მაგრამ ეს არაა საკმარისი, როგორც მთავრობა და მთავრობა ვერ იქნება ძირითადი ხელშემწყობის და ინვესტორის მოგეხსენებათ ეკონომიკაში, ეკონომიკამ ბაზარმა თვითონ უნდა გაარკვიოს და განსაზღვროს. ეს სატრანზიტო გასაგებია და ეს ტურიზმი გასაგებია, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჩემი აზრით საკმარისი არაა და მე კარგად ვკითხულობ თქვენი კითხვის არს. სხვათაშორის მე პირადად ვფიქრობ ბევრს, ერთი თვის წინათ ბიზნესმენებს სულ ყველას დაურიგეთ საქართველოში, რომ ვინ მოახერხებს 200 მილიონზე მეტი ბიზნეს არა ამ დარგის, სხვა დარგებში ხარს დაუჭერთ, მე 200 მილიონი შეზღუდვაც მოხსენი ნებისმიერი სხვა სფეროს სათხედავთ, აი კრეატიული ბიზნეს პროექტებზე მოთხოვნა დავარიგეთ ყველა საქართველოს ბიზნესმენს დავურიგეთ და ბანკებს. ხადურს თხოვე მეს და ეკონომიკის მინისტრს და მათ ეს მოახერხეს, მითხრეს რომ დაარიგეს, მაგრამ ჯერ არაფერი არ შემოსულა. მე კომისიის დანიშნვაც კი მინდოდა, რომ რა სფეროები იქნება აღმოვაჩინოთ კიდევ, რა არის და რაშია საინტერესო კიდევ საქართველო და რა არის მიმზიდველი კიდევ საქართველოში. და ამაში კვლევაში ვარ სოთაშორის და ძალიან საკმაოდ რთული შეკითხვაა. რამდენადაც მე მიმაჩნია, რომ ტურიზმი, ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობა და ის გადამუშავებელი მრეწველობა, რაც მას მოყვება, არ არის საკმარისი და არც ის არ იქნება საკმარისი, რომ ის რომ ქარხნების აშენება, ელექტროენერგიით შეიძლება თქვათ კიდევ ვაჭრობა, ნახშირის გამოყენებაზეა საუბარი, არ გამოურიცხავ, თქვა, ჩემ პროექტებზე არ ვისაუბრებ, თორე შეიძლება ეს სხვა მხრივ წაგვიყვანოს, იმიტომ ჯერ ეს იდეით ამაქვს, რომ რაღაც უნდა მრეწველობაში უნდა მოხდეს, რაღაც უნდა სერიოზული კიდევ დაფუძნდეს და გაკეთდეს. ძალიან რთული კითხვაა სხვათაშორის, ძალიან ისეთია კსტაცი რა ვიტყვიან. და ვცდილობთ მაგაზე და ვერ კვევით, რომ გავაფართოვოთ და ჩვენ თვითონ ჩვენი მხრიდან ვიყოთ აქტიურები და მივაწოდოთ, რომ აი აქ კიდევ ეს ამით არის საინტერესო და რომ აბრეშუმის გზაზე ვართ, ძალიან საინტერესო მდებარეობა აქვს საქართველოს. ძალიან მაგარი წინაპრები ხვავდნენ ჩვენ და კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადოთ, ძალიან საინტერესო ადგილზე ვართ, გეოგრაფიულად ძალიან საინტერესო მიწები გვაქვს ჩვენ. და ამის
რეალიზება უნდა მოახერხოთ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის რაც დაგვიტოვეს წინაპრებმა და ჩვენ წინაპრების ოცნებასაც ავახდენთ მე მგონია რომ გავხდებით აუცილებლად წარმატებული ქვეყანა იმისიც მჯერათ უგნებავთ რომ ჩვენ ნიჭიერი ხალხი ვართ და ყველაფერს შევძლებთ აი სწორი კალაპოტი გვჭირდებოდა ამას ახლა ვაკეთებთ სწორ კალაპოტს სწორ მიმდინარეობას უქმნით სწორი გზით წავალთ და მე მგონია რომ მალე მივიღეთ შედეგებს ამაზე კვლევას ვახორციელებ თუმცა მაინც გარედან უფრო ბევრმა უნდა დაინახოს, თვითონ ბიზნესმა უნდა აღმოაჩინოს ეს. მე ხელურად ვცდილობ გავაფართო ეს არეალი. თქვენ მეორე კითხვა ქონდათ? თქვენი საკუთარი პარტიის მთავარ ოპოზიციას ძალათ ვის. დიახ. როდესაც საკუთარი პარტიის განვითარებაზე დავიწყეთ, თქვა ეს, რა თქმა უნდა, კოალიციას მოახსენე. და მე ძალიან პუნქტუალურია რა ამ კითხვით და განხილვაც გავაკეთე. თქვა თი კითხვა გაუჩნდათ, რომ თუ ასეთი ტემპებით წახვალთ და განვითარდებით, ჩვენ შეიძლება დავიჩაგროთ. აიცით გავითვალისწინეთ როგორც კი შეამჩნევთ რაღაც ეტაპზე თქვათ მე ისევ წამოვალ პარტიიდან როგორც თავმჯდომარე თუ საპატიო თავმჯდომარე და შევეცდები რომ ბალანსი არ დაირღვეს შიდა კოალიციური ბალანსი არ დაირღვეს იქ რამდენიმე პარტია არის ძლიერი რომ ჩვენ არ მე არ მინდა არ მაქვს სურვილი თუმცა ჩემი პარტიის წარმომადგენლები რამდენჯერ რომ მომიტანეს პროექტი შევახსენე რომ არა თქვენ ჩემთვის არ ახართ გაცილებით უკეთესი ვიდრე თქვათ რესპუბლიკელები ან თავისუფალი დემოკრატები ან კი კონსერვატორები შევეცადოთ და ბალანსდეთ რომ შიგნით კონკურენცია არ მოუკლათ და არ მოუსპოთ რომ სხვა პარტიებს დარჩეს სურვილი კონკურენციის. სხვა კონკურენტები უნდა გამოჩნდნენ გარედან და ჩემი დიდი სურვილია მე რაღაც შენათვალებს გავაკეთე ვიღაც პარტიებზე როდესაც სურვილი გაუჩნდა თანამშრომლობის მე იქით შეუთვალე რომ მოახერხონ როგორმე რომ გარედან ოპოზიციური პარტიები ჩამოყალიბდნენ ნაციონალურ მოძრაობაზე ჩემი დამოკიდებულება მოგახსენეთ რომ ამ ეტაპზე ისინი გადაიტანენ ალბათ პრეზიდენტის არჩევნებამდე ან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე რაღაცას თქვათ იხმაურებენ. შემდგომ მე არ ვიცი ახლა როგორ მოახერხებენ და გადაეწყობიან ეს მათი პრობლემაა. ჩვენ არა გვაქვს შიში იმისა, მე არ ჩემი პარტიის ახალი პარტიის საცხენს კითხვაში ხო განვითარებას აუცილებლად გავაკეთებთ რაღაც ზომამდე ისე რომ შიდა კონკურენცია არ დაკნინდეს. ამას აუცილებლად შევინარჩუნებ რამდენადაც ეს შიში რაც არსებობს რომ კიდევ ერთპარტიული რაღაც ურჩხული არ მივიღოთ ახალუბედურებას არ გადავეყაროთ მე ამას ძალიან უფრთხილდები და ამ ბალანს დავიცავ რომ შიდა კონკურენცია დარჩეს და მე ჯერ აქ ხედავ ძირითად როგორ გითხრათ რეზერვს იმისას რომ საქართველოს ერთპარტიულობა არ ჩამოყალიბდეს აქ მეტია რეზერვი ჯერჯერობით საუბედუროთ ვიდრე გარდან დარჩენილი პარტიებისა მაგრამ მე ფიქრობ რომ ახალი პარტიები გამოიღვიძებენ საქართველოს ეს ისეთი საქმეა რომ ქართველებს გვიყვარს მე მგონი ეს მართვაც ეს ხასიათშიც გვაქვს და წამოვლენ ახალი ძალები, ჯანსაღი ძალები, ან ძველი ძმები, რომლებიც დარჩნენ ისეთი რომ საზოგადოებისთვის მისაღებნი არიან, ისინი მოისურვებენ და კარგი იქნება თუ ეს პროცესები განვითარდება და მრავალპარტიული სისტემა იარსებებს. დიდი მადლობა. ხო ზუსტად გავიგეროთ 14 თებერვალს აპირებ თურქეთში წასვლას. 14-ში ვაპირებ თურქეთში წასვლას, კი. კიდე სადაპირებთ ვიზიტებს მოკლედ. შემდგომ ვიზიტებზე შეიძლება ახლოს მომავალში მოგახსენოთ. მე მაქვს დაგეგმილი რაღაც შეხვედრები ძალიან სერიოზული და რაღაც ამერიკაზეც არის, თქვა, გარკვეული მინიშნებები, მაგრამ დავაზუსტოთ და მოგვიანებით გეტყვით. მადლობთ მაკა. წარმოგიდგენთ შეკითხების თანმიმდევრობას გაგაცხადეთ. უკაცრავად, მე მინდოდა გაშლა იმ საკითხის. უკაცრავად არ მინდა ფიქსა აგბძანეთ თქვენ და ამის შემდეგ ვიტყოთ თქვენ ბძანეთ და ვიტყოთ რომ არ დაგაყენოთ ბძან აი როდესაც საზოგადოებას თხოვდი და მიუთითებდი რომ ჩვენ დინჯად კახურად მოიქცეთ და ამ სიცრუებზე და სიცრუის აჟიტირებაში მონაწილეობას ნუ მივიღებთ და ამ თამაში უმრავლესობასაც მოუწოდე მე და ხელისუფლებასაც რომ პინბოგის თამაში შევწყვიტოთ უმცირესობასთან ოპოზიციასთან რომელიც ვერ ახერხებს სიცრუიდან ამოსვლას და დაუბალანსდეთ რა მქონდა მხედველობაში ისი გაშლის სურვილი მქონდა არ შემეკითხეთ და მე თვითონ მოახერხებ ახლა თქვენ კარგად გახსოვთ სააკაშვილი, მერაბიშვილი, უგულავა, იგივე ადეიშვილი, ერთად ეს 4 კაცი 4-ეული კარგად გახსოვთ. როდესაც სააკაშვილი და ზოგიერთი მათგანიც ახერხებდნენ ტელევიზიებით გამოსვლას და ვირტუალურ სამყაროს აღგვიწერდნენ, განსაკუთრებით სააკაშვილი, როგორი ბედნიერია საქართველოს და საქართველოს მოსახლეობა, როგორ მიდის აღშენებლობა, როგორ შურთ ჩვენი ევროპელებს და სხვა ქვეყნებს, როგორ გახვთით რამის ყველაფერში პირველები. ამ დროს პარალელურ რეჟიმში თქვენიცით ციხეში რა ციხეებში რაც ხდებოდა და ამ კადრებმა გამოჟონა თქვენ კარგად იცით როგორ იყრებოდა და იცლებოდა ქართული სოფელი პარალელურად და როგორ გარბოდა ხალხი თავის საშველად თავის გადასარჩენად საზღვარგარეთ ეს პროცესები ამ ხალხს მე რომ უყურებ დღეს როგორ იქცევიან იგივე ხალხი ვირტუალურ სამყაროს რომელსაც ისინი აღწერდნენ საკუთარი ბედნიერების გავრცელება უნდოდა დანარჩენ მოსახლეობაზე ამის თელობა ჰქონდათ რომ თვითონ იყვნენ მართლაც ბედნიერები ეს 4 ადამიანი განსაკუთრებით რომელიც იყოფდნენ თელ მონახვეჭს და მონაპოვარს აცკი საქართველოში წარმოებოდა პრაქტიკულად.
და იყვნენ თვითონ ბედნიერები და ცდილობდნენ ტელევიზიებიდან რომ დაეხათათ რომ ყველანი ჩვენ ბედნიერები ვართ, მაგრამ ამ ბედნიერების სანაცვლოდ თქვენ კარგად მოგეხსენებათ რა ხდებოდა ამ დროს. ძალადობა მიდიოდა ყველა ოჯახზე პრაქტიკულად, იცლებოდნენ სოფლები და გარბოდნენ ხალხი გარეთ და ციხეები იყო ამოსებული და 300,000 პროფესიონერი ხავდა ციხეებში რომ ვეღარტებდნენ ხალხს. პირველ ადგილზე მართლაც სადაც ვიყავით და რაშიც ვიყავით, პირველ ადგილზე ვიყავით ევროპაში პატიმრების რაოდენობით. აი ეს იყო პირველობა. აი იგივე ხალხი დღეს, ნახეთ რა კარგი პარალელია, ძალიან გთხოვთ რომ მოусმინოთ. რა კარგი პარალელია. იგივე ხალხი დღეს, აი მერაბიშვილი აკოპალიფსებს ხატავს, გამოდის რომ აი ინგრევა ქვეყანა ჩვენ ამას ესე ვერ დავტოვებთ, ჩვენ აუცილებლად უნდა უშველოთ, ჩვენ ვერ დავაცით 4 წელიწადს. რაღაც პანიკაშია, უგულავა გამოდის, შეურაცხყოფილად იხსენებს ხელისუფლებას რომ არაფერს გამკეთებელი არა, არაფერი არ კეთება, არაფერი არ ხდება. და ნახეთ რა კარგი პარალელია. ეს ადამიანები ზუსტად ისევე როგორც მაშინ ცდილობდნენ საკუთარი ბედნიერებაში დაერწმუნებინათ რომ მთელი საქართველოა ბედნიერი, დღესაც ზუსტად იგივე ხდება. გელა, კარგად მომისმინე, გელა, შენ მინდა რომ გაიგო. დღესაც ზუსტად იგივე ხდება რომ მათზე ძალიან ბევრი შეკითხვა საქართველოს საზოგადოებაში. იგივე სააკაშვილმა იცის რომ მას ბევრი შეკითხვები აქვს, მამაღლა და კონკრეტულადაც მოუწევს. მერაბიშვილს უკვე დაუსვეს რამდენიმე უგულავას, ადეიშვილი სადღაც ასულია, გაქცეულია. იციან რომ შეკითხვებზე მე ბილათ ვამბობ, შეკითხვებზე პასუხი უნდა გასცენ და პანიკაში არიან. და მთელი საქართველო უნდათ ეხლა პანიკაში ამყოფონ რომ ინგრევა იშლება ყველაფერი. როგორც მაშინ ესენი იყვნენ ბედნიერები მხოლოდ და მთელ საქართველოს არწმუნებდნენ რომ ბედნიერები ხართ, ზუსტად საპირისპირო ხდება დღეს. მათზე კითხვები წარმოიშვა, მათ დაეწყოთ პანიკა და მთელი საქართველოს არწმუნებდნენ რომ რაღაც საშინელება ხდება. მათ ირგვლივ შეიძლება მართლაც რაღაც ხდება. მათ შეიძლება მართლაც არასასიამოვნო კითხვები ელოდებათ და ეს უნდათ რომ გადაიტანონ მთელ საზოგადოებაზე და იმასაც გაიხსენებ საპატრიარქოში სააკაშვილი მეუბნება რომ ერთ-ერთს რაც თქვათ გარეთ არ მინდა გამოვიტანო ყველაფერი, მაგრამ ეს მასაც არ ეწყინება, სიამოვნებით ითქვის, გაიმეორებს სიამოვნებით ამასაც რაც მითხრა. აი ადეიშვილიო კი გაიქცეოდა, რატო გაიქცა არ ვიციო, მაგრამ ტრამვაი დადი ძირითადად ევროპაში, ძირითადად ტრამვაითი მოგზაურობს რა. ეხლა ჩემ პასუხს მე არ გეტყვით რაც უპასუხე, მაგრამ აი ეს ხდება თუ ტრამვაით მოგზაურობს, ის კაცი ტრამვაი, თქვათ ტრამვაი არა გვაქვს აყარეს ამათ რელსები, მაგრამ შეგვიძლია რომ ტროლეიბუსის ფული მაინც მივცეთ და ჩამოვიდეს იმოგზაურთ. რატო გაიქცა მაშინ თუ კაცი ტრამვაით მოგზაურობს ევროპაში? აი დაახლოებით ის ხდება რომ როდესაც ესენი იყვნენ ბედნიერები, მთელ საქართველოს არწმუნებდნენ რომ ისინი არიან მთელი საქართველოა ბედნიერი და ამ დროს რაც ხდებოდა კარგად გახსოვთ საქართველოში. ეხლა რაც ხდება საქართველოში ძალიან კარგად იაზრებს საქართველოს მოსახლეობა რომ როგორც იქნა ნორმალური ხელისუფლება მოვიდა, ხალხზე ზრუნვა დაიწყეთ. ხალხი გათავისუფლდა იმ ძალადობისგან, კანონის დასვას ცდილობთ, ცდილობთ მომავალი შექმნათ სწორი და ეს ხალხი ისე დაეწყოთ პანიკა მათ. ეხლა დაეწყოთ მათ პანიკა, რომ რაღაც უბედურება ხდება. გასაგებია, ხო, პარალელები კარგად გაიგეთ. იმიტომაც რომ მათ შეკითხვებზე პასუხის გაცემა უწევთ. აი ესა. აი ამის განმარტება მინდოდა და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საზოგადოებას. დაწყნარდით, ესენი ვერ დაწყნარდებიან. როგორც ჩანს, დაწყნარდით თვითონ, გაანალიზეთ სიტუაცია და ნუ ჩაებმებით ამ სიცრუის ტირაჟირებაში. ჟურნალისტებს მე არ მინდა მოგიწოდოთ ეს არ გადააბრუნონ კიდევ სხვანაირად, მაგრამ ჟურნალისტებსაც გთხოვთ რომ კარგად გაითვალოთ. არ არის პირველი თემა ის რომ სააკაშვილი ამბობს რომ ჩემთან შეათანხმა რაგვარი არ მახსოვს სომეხი წარმოშობით ეთნიკურად სომეხი ჩვენი მოქალაქე რომ გაათავისუფლა ჩახალიანი ხო რომ ჩემთან თურმე ათანხმებდა მუდმივად რომ ეგარ გამოუშვათ. საუბარიც არ ქონია რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ცრუობს რომ 20,000 სამუშაო ადგილი გაუქმდა. რა თქმა უნდა ცრუობს ისიც იცრუა როდესაც ვენეციის კომისიის პრეზიდენტი იყო ჩამოსული ბუგიგიო და ძალიან მკვეთრი განცხადება გააკეთა რომ არ შეიძლება რომ ესეთი უფლებები ქონდეს პრეზიდენტს. გამოვიდა და თქვა ამის შემდგომ რომ საერთოდ არ აინტერესებსო ცვლილებები, საჭირო არ არისო თქვაო, მაგრამ მაინც შეიძლება განხორციელდეს. სულ ყველაფერს ცრუობს ეს კაცი. ამიტომ და იმიტომ რომ მერაბიშვილი აკოპალიფსებს ხატავს, რაღაც საშინელებებს ხატავს, გასაგებია, ამიტომ განგიმარტეთ ეს და შედარება გავაკეთე რომ ემოციურად დავწნარდეთ ჩვენ. ჩვენ გავაგრძელოთ აღშენებლობა ქვეყნის. მათაც აღარ მინდა მოუწოდო, მაგრამ თუ სურვილი გაუჩნდებათ და ჩაბრუნდებიან და მოახერხებენ დარჩენას, რა თქმა უნდა, სასიამოვნო იქნება, მაგრამ მე მათ აღარ მიმართავ უკვე. ჩვენ გავაგრძელოთ ნორმალური ცხოვრება, ნორმალურ კალაპოტში ჩავდეკით და არ მივაქციოთ და არ გავაკეთოთ აჟიტირება მათი სიცრუეების. აი ეს თქონა მინდოდა. უკაცრავად მოდი მივყვეთ ისევ თანმიმდევრობას. ფრანს პრესი, ირაკლი მეტრეველი, ინტერპრეს ნიუსი დასვამ შემდეგ შეკითხვას, ტელეკომპანია კავკასია და გაზეთი 24 საათი.
გამარჯობათ. ნამდვილად არ ვაპირებდი ამ თემაზე შეკითხვის დასმას, იმიტომ რომ თქვენი მთავრობა თქვენს პირადად ძალიან ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს კურსი საგარეო პოლიტიკური რჩება უცვლელი და ასე შემდეგ და მე ამ შეკითხვა არ ქონდა, მაგრამ ეხა მანქანაში რადიო მქონდა ჩართული და ხმალაძე ლაპარაკობდა და ესე ჩამოაყალიბა თავისი პოზიცია, რომ რა თქმა უნდა დღეს ამ კურსს არ აქვს ალტერნატივა, ეს არის ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც არ იცვლება, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა იქნება 10 წელს შემდეგ. იქნება თუ არა ეს ისევ ჩვენი ინტერესი. მე ცოტა გამიკვირდა, იმიტომ რომ თუ 1000 წლების მანძილზე ჩვენ ვიყავით ევროპული ცივილიზაციის ნაწილი. რა უნდა მოუვიდეს ევროპას? თქვენ უნდა შეშინებულიყავით ევროპას, რაღაც ემართება ალბათ. რაღაც უნდა მოხდეს ცუდი ევროპაში. აი, რა უნდა მოხდეს ისეთი ცუდი ევროპაში? აი, ალბათ ეს ხონდა ხმალაძე, 3000 ვახტანგი, მე კარგად ვიცი. ალბათ იფიქრა რომ ევროპას არაფერი დაემართოს, იქ კრიზისია. ხოდა ეხა ეს ხუმრობაში გავატაროთ თუ თქვენ. მე მგონი, იმიტომ რომ ალბათ ეს ხონდა 10 წლის შემდგომ თუ ვიანგარიშებ თქვათ რომ დღეს ძალიან ბევრი აღშფოთებული. უკაცრავად თქვენი სახელი დამავიწყდა. ირაკლი. დღეს ძალიან ბევრი განიცდის, სხვათაშორის მე დაუში, როდესაც ვიყავი და ძალიან ბევრი ანალიტიკოსი, ძალიან ბევრი ეკონომისტიც პანიკაშია, რომ ევროპა შეიძლება რაღაც დაემართოს, რომ ეს კრიზისი ვერ გადაიტანოს და რაღაც უბედურებები მოხდეს. ალბათ მარტივი პასუხია, ჩემი არის მარტივი პასუხი. სადაც არის უკეთესი, იქ უნდა წავიდეთ ჩვენ, უკეთესისკენ, უკეთეს მაგალითს ვინც მოგცემს. ჩემი გადმოსახედიდან მე ბატონო ვახტანგს ვერ დავეთანხმები, რომ 10 წელიწადში ევროპა სამე შეიძლება მოუვიდეს ან უფრო შორსაც, მე ფიქრობ, რომ ძალიან სტაბილური ქვეყნები არიან. რა თქმა უნდა, კრიზისი არსებობს დღეს ევროპაში და მას გადაიტანენ და ჩვენთვის ეს შეხურად დარჩება. მე ესე მგონია, ჩემი გადმოსახედიდან. მაგრამ თეორიულად ალბათ ბატონო ვახტანგს ჰქონდა ხედულებაში, რომ თუ ევროპაზე უკეთესი ვინმე გამოჩნდა, შეიძლება ჩვენ ამის ალბათობა ძალიან დაბალია. ჩემი გადმოსახედიდან ამის ალბათობა არ არსებობს. ეს ფასეულობები ევროპული 10 წელიწადში ვერ იცვლება და ვერ წყალიბდება. ამას ასრულობი ჭირდებოდა, ასრულობი ჩამოყალიბდა და მე მგონი ეს ძალიან სტაბილურია, ესაა ჩვენი კურსი და ამას ვერავინ ვერ შეცვლის. რამდენადაც ეს არ არის ჩემი გადასაწყვეტი და არც ჩემი თავრობის გადასაწყვეტი. ეს არის ქართული ხალხის ნება და მე ვიცი რომ საქართველოს მოსახლეობა აქეთაა მოწოდებული. უკეთესი სტრაფა გააჩინა და მე კორესპონდენტს უპასუხე და გამეორებ ვაჟაფშავლიდან მოყოლებული და უფრო ადრეულს თუგნებავთ ჩვენ სულ ვიყურებოდით ევროპისკენ და ეს ოცნება ჩვენ უნდა ავასრულოთ. დიდი ილიას ოცნება უნდა ავასრულოთ და ჩვენ უნდა გავხდეთ ღირსეული წევრი ღირსეული ქვეყნების. და ასევე თავდაცვის ხრივ არ აქვს ალტერნატივა, არ აქვს ალტერნატივა ნატოს და შესაბამისად ვერც აქ ვერ შევიცვლით კურსს. თუ გამოჩნდება რამე უკეთესი, გავაანალიზებთ ისევ საზოგადოებასთან ერთად და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება ფიქრი დავიწყოთ. უახლოეს გადმოსახედიდან 10 წლეულიდან მე მგონი არაფერი ამას არ ემუქრება და ჩემი ოცნებაა 20 წლეულში მოვახერხოთ. მე კიდე მინდა რომ გონზე ვიყო რომ დავინახო ჩემი ქვეყანა ჭეშმარიტად ევროპული ტიპის საზოგადოების კონე. და ამას დრო ჭირდება, საზოგადოების შეცვლა არ არის მარტივი. ეკონომიკის აღზევება ჭირდება და ეს არის ძირითადი. შრომის იარაღი უნდა შევიცვალოთ ჩვენ და უნდა მოხდეს ეკონომიკური აღორძინება, საშუალო ფენა უნდა გაჩნდეს, დემოკრატიული ინსტიტუტები და ესე შემდგომ და პარალელურად იცვლება საზოგადოება და ამ ცვლილებებს საბოლოო ევროპული თუ გვინდა, მე მგონი მეც ქართველი ვარ და სულ სწრაფი ვარ და ვიზახი რომ 20 წელიწადში უნდა ვეღირსოთ ამას. თუმცა თუ შევხედათ ევროპელებმა რა დრო დახარჯეს, შეიძლება ცოტა ზედმეტად ოპტიმიストური იყოს საზოგადოება მაქვს ხედელობაში. ეს რომ ეკონომიკის აღშენებლობა, ამას პროცესები, მე მენტალიტეტის შეცვლა უნდა, ამას ყველაფერს, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს და იმიტომაც ჩქარობ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი უცხოეთი კულტურა. ასეთი ერები შეერთხელი გეყოფა რომ ჩამოთვალო და ამან თავისი როლი უნდა ითამაშოს და ამის იმედი გვაქვს. ინტერპრეს ნიუსი ნინო წივწივაძე. სააგენტო ინტერპრეს ნიუსი ნინო წივწივაძე. ბატონო ბიძინა, ეს თემა შესაძლოა განმეორდეს, თუმცა მე ცოტა სხვა კუთხით მინდა რომ მიპასუხოთ. თქვენი ოპონენტები სულ უფრო ხშირად საუბრობენ ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ 4 წლის განმავლობაში ვერ დაგელოდებიან, ასევე მერაბიშვილი ჩქარობს. ანუ მერაბიშვილი და ამ ორჯერ დაუძახეს უკვე და მესამეთაც დაუძახონ რაკნას მერე მაგა. დიახ, ლაჩარი უწოდა ანუ მერაბიშვილმა ირაკლი ალასანიას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონ ბიძინა, ოპონენტების ამგვარი რიტორიკის საფუძველი გარკვეულწილად ხომ არ გახდა ობიექტური საფუძველი თქვენს მიერ ირაკლი ალასანიას მისამართით გაკეთებული განცხადება და ასევე დავით საგანელიძის განცხადება თავისუფალ დემოკრატებში ჩანერგილების შესახებ. და ასევე აუცილებლად მინდა გკითხოთ, სამინისტროებში ბევრმა ადამიანმა დატოვა თანამდებობები საკუთარი განცხადებების საფუძველზე. თუმცა ჩვენთვის არაფერია ცნობილი
მათ ადგილების დასაკავებლად კონკურსის გამოცხადების შესახებ. დაახლოებით რამდენიმე ათეულმა ადამიანმა, მე არ გულისხმობ მაღალი თანამდებობის პირებს, იყო. მე არც ვიცი რა გაფრთხილებაში, რომ გიბასახოთ. ცელდებოდა ბოლო პერიოდის განმავლობაში ინფორმაცია, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშებში, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში დატოვა რამდენიმე ათეულმა ადამიანმა თანამდებობები საკუთარი განცხადებების საფუძველზე. Თუმცა კონკურსის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებისთვის არ ყოფილა ცნობილი. აი, თუ გაქვთ ინფორმაცია რა მეთოდით? შეიძლება დაგიზუსტოთ არა ვარ საქმის კურსში, რამდენადაც ეს პროცესი სულ ხდება ახლა. საკადრო პოლიტიკა ცვლილებები ეს ნორმალური პროცესია, სტაბილური საკადრო პოლიტიკა და ესე შემდგომ ეს მე არც უსმენია, უცხოდ გეუბნებით, არ ვიცი რაზე მეკითხებით, რაც შეიძლება თქვენს პირველ კითხვას. დაასრულეთ, შემიძლია გავაკეთოთ. კი, ხანუ, რა მეთოდებით ხდება ადამიანების შერჩევა თქო ამის კითხვა, მინდოდა თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია იმ გათავისუფლებულთა ნაცვლად, იმიტომ რომ კონკურსის შესახებ ღია არ არის. ბაშურ ზეგნეს მაინტერესებს ძალიან, ამდენადაც ჩემი ინიციატივი თქვა ორი გვარი მივეცი კანცელარიას და ვერცეთ ვერ მოაწყოს და როგორც ვიცი ძალიან ბევრი წვალობს და აწყობენ ხალხს კარგად მეუბნებიან. არ ვიცი ხო, ნაცნობებით ხდება ალბათ ძირითადად, ხო, მინიცნობ სპეციალისტებს, როგორ მოძებნის სპეციალისტს, ხედავა კიდევ განცხადებები, რაც მე ძალიან მიყვარს და მივესალმები და კანცელარიაში რამდენჯერმე უთხარი სამინისტრებსაც განუცხადე, რომ მაქსიმალურად შეეცადეთ ტენდერები ჩაატაროთ საჯარო, ვთქვათ, ირაკლი ღარიბაშვილი ესე მოვიძიე მე პირველად აქ საგადროზე, ერთადერთი შემთხვევა იყო, რომ ჩავერიე რაღაც სპეციალისტი მჭირდებოდა ქართულში რამდენიმე წლის წინათ და აი ირაკლი აღმოვაჩინე მაშინ ღარიბაშვილი, ძალიან დაკმაყოფილი ვარ და საერთოდ ტენდერზე კარგი არ არსებობს არაფერი. რა ვქნათ ახლა, ქართველები ფრანგებს უყვარს კიდევ ძალიან. ნაცნობებით, ახლობლობით დანიშნა და ესა. ამას თავის პლუსიც აქვს, რომ იცნობ ადამიანს და თუ იცი რომ სპეციალისტი ნიშნავ, პრინციპში ცუდი არაფერი არაა. იმიტომ რომ ტენდერით გამოცხადებული და ხუცუში გასაუბრებით გარკვეული შეზღუდვები გაქვს. იქ მარტო მონაცემებს კითხულობ და შეიძლება გაესაუბრო რამდენიმე წუთი. მე კიდევ დავინტერესდები. ჩემთვის იდეალურია და ძალიან აქტიურად ვიყენებდი და მე ძალიან ბევრი კადრი აღმიზდია რუსეთში, იქ სადაც მოვაწეობდი, საქართველოს შესაძლებლობებია. ტენდერი ძალიან მიყვარს, კონკურსი ძალიან მიყვარს მე. და მე დავინტერესდები თქვენ თუ მინიშნებას მიკეთებთ, რომ ეს პროცესები ჯანსაღად არ მიმდინარეობს, მე აუცილებლად დავინტერესდები და პირველი საშუალება როგორც მომეცემა ჟურნალისტებში მე თვითონ გავიხსენებ პასუხს, როგორ მე მოგაცდით. და საერთოდ ესე ალბათ პროცესები, როგორც მე წარმომიდგენია, რომ ცდილობენ ნაცნობებში მოიძიონ შესატყვისი სპეციალისტი და ეს მისაღებია პრინციპში, თუ ნათესაობით და მეგობრობით არ იხსნება და სპეციალისტს აძლევენ ერთად პრივილეგიას, მაგრამ მე მაინც ყოველთვის ამჯობინებდი ტენდერს და ეს აკრძალული არა, მგონი ერთი შეუძლიათ გამოიყენონ მეორეც. და აბა დამი კონკრეტით პირველი კითხვა, თორე უკვე დამამცდა. რაღა გინდა თალასანიასთან, რაღა გინდათ კიდე. მე მინდა გკითხოთ, თქვენს მიერ გაკეთებული განცხადებები ალასანიას მისამართით და საგანელიძის მიერ თავისუფალი დემოკრატების მისამართით გაკეთებული განცხადებები ეგრეთ წოდებულ ჩანერგილებზე. ჩანერგილები ჩვენთან უფრო მეტია, ამიტომ ახლა თავისუფალ დემოკრატებში თუ არიან, ალბათ ჩვენ პარტიას საერთოდ ვერ მივაქციეთ ხურადღება, ესენი უყურებდნენ მაინც არის ამ პარტიას. მე არ გამორიცხავ, რომ ის რაც შევქმენით ჩვენ პირველ ეტაპზე, ჩვენი პარტიის სახით, ახალი პარტია მაქვს ხელმძღვანელობაში, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, რისი განვითარებაც ვერ მოახერხეთ, რამდენადაც ელიდალის ხმება გადავიტანეთ კოალიციას. მაგრამ რაღაც უჯრედები იყვნენ შექმნილი, ალბათ იქ მედია ესეთი ნაციონალური მოძრაობა, მაგის ოსტატები არიან ეს ხალხი, სულ სიცრუე და სეთურის სამსახური და ამას კარგად ახერხებდნენ და ამაში ირაკლის ბრალერულობა არაფერი არაა, თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს ირაკლის ბრალერულობას მე ამაში ვერაფერს ვერ ხედავ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა მიმარჯვა და მოახერხა იქ, რომ შეეყვანა საკუთარი ხალხი, მე ასე ვხედავ, საგანძეს ეჭვირი ალასანიაზე კი არ ქონია და მენეჯმენტზე, რომ ნაციონალური მოძრაობა ახერხებდა აი ხალხის ჩანერგვას, ისევე ვთქვათ, 2-3 კაცი იჯდა, როგორც ეს, როგორც წარმოგიდგენია ჩვენ პარტიებს ხნით და მიტინგებს უძღობენ. 2-3 კაცი წინა პლანზე იყო ან ქართული ოცნებიდან, ან თავისუფალ დემოკრატებიდან და დანარჩენი უკან ნაციონალები ქმნიდნენ მასას. ესე მიმდინარეობდა ეს პროცესები, იგივე კახეთში ვთქვათ, ქართოფონდი აფინანსებს, იქ 100 მილიონზე მეტია ეს, რაც მოხდას იქიდან და იქაც კი ახერხებენ ნაციონალები სიტუაციის არევას და გამოყავს და მიტინგებს აწყობენ. ნუ ამის სპეციალისტები არიან ეს ხალხი და კარგად უნდა გავიგოთ. მე არ ვხედავ აქ რომ ალასანიას ამებრალობა აქვს. იმის ცდელობა რომ ალასანია გადაიბირონ თავისკენ და გადაიზიდონ, გასაგებია რომ აქვთ ახლა ჯორები დადეს რომ ხდებიან იქ ვთქვათ და აქვთ ამათ კომუნიკაციები ვთქვათ ალასანიასთან. მე ჭორების სახით რაც გავიგე თვითონ ირაკლის შევეკითხე ამაზე და ირაკლი მითხრა რომ არავითარი კავშირი არ აქვს და არაფერი კომუნიკაციები არ აქვს მათთან. პირდაპირ ვკითხე მე ჭორების დონეზე რაც გავიგე მაწუხებდა და სხვა მეტი არაფერი არ შემიძლია რომ გითხრათ. გარწმუნებთ რომ ჯანსაღი პროცესებია, პატარა გადაცდომა იყო, რეაქციაც იყო ადეკვატური და ჯანსაღი, მე ფიქრობ და კარგი
ამას გულისხმობ ბატონო ბიძინა, თქვენი ეს რეაქცია ხომ არ გახდათ ხო საფუძველი ოპონენტებისთვის? რა თქმა უნდა, მათ გაუხარდათ, მაგრამ მათი ოცნება ესაა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მათ ეს გაუხარდათ და თუ ლაჩარს თქვა საჯაროდ ეძახიან, ალბათ ცდილობენ თვითონ. როგორ მე რომ ამასთან კომუნიკაცია დაამყარონ და გუნდი გახლიჩონ. ეს მათი ნუ ნორმალური ჯანსაღი მცდელობაა. მერჩი გარწმუნებთ თქვენ ყველას, რომ დავწყლარდეთ ეს თემა არავციოთ მაღლა. სანამ მე პოლიტიკაში ვარ, ვინც არ უნდა გადახდეს, საერთოდ არ უნდა გადახდეს, არაფერი არ მოხდება. საკუთარ თავს დაიზიანებს ყველა თუ ამას გააკეთებს. ვერაფერიც ვერ მოხდება, მე ძალიან კარგად ვიცი საქართველოს საზოგადოება, ძალიან კარგად ვზნობ განწყობასაც, ძალიან კარგი ანალიზიც მაქვს გაკეთებული, ვინც მოახერხებს და თუ მოახერხებს ირაკლი არ მაქვს ხედელობაში, საერთოდ თუ ეს თემა აწუხებს თქვა ნაციონალებს და გაწუხებს თქვენს ჟურნალისტებს და საზოგადოებასაც, გარწმუნებთ რომ მე აბსოლუტურად დალაგებულ გუნდს დავტოვებ და ვერავის გადახტომა ვერაფერს ვერ გამოიწვევს. არაფერიც არ მოხდება, გადახტება საკუთარ კისერს მოიდახავს, ვინც გადახტება, მეტი არაფერი არ მოხდება. და დარჩება მდგრადი ძალა, დარჩება ის, რაზეც საზოგადოება მოახერხებს სწორებას და ჩვენ აუცილებლად ჩვენს მიზნებს და იმ ჩვენს პირობებს, რაც მივეცი საზოგადოებას, აუცილებლად განვახორციელებთ და მივუყვანთ ბოლომდე. დიდი მადლობა. ტელეკომპანია კავკასია დასვამ შეკითხვას. ტელეკომპანია კავკასია, კუბერძე გიორგი. ბატონო ბიძინა, წეღან ჩანერგილების თემაზე საუბრობდით. ანუ რო გითხოთ, ამ ბოლოდროინდელ დაპირისპირებებში მთლიანად ნაციონალურ მოძრაობას. ვისთან დაპირისპირებაში? ბოლოდროინდელ. ხო, მთლიანად ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებთ ამის ინსპირირებაში თუ გარკვეული უთანხმობა მართლაც იყო და ერთსაც გითხავთ საკონსტიტუციო ცვლილებებზე თქვენი თანაგუნდელები ამბობენ რომ ამ ცვლილებების ერთ-ერთი მიზანია პოლიტიკური კრიზისი, მოსალოდნელი პოლიტიკური კრიზისი იქნეს თავიდან აცილებული. რისი მიზანია პოლიტიკური კრიზისი? პოლიტიკური კრიზისი იქნეს თავიდან აცილებული. საკონსტიტუციო და თქვენ როგორ ფიქრობთ, ან თუ საკმარისი რაოდენობა დეპუტატების ხარს არ დაუჭერენ ამ ცვლილებებს, გეგმა B რა გაქვთ ამ შემთხვევაში, რომ გამორიცხული იყოს პოლიტიკური კრიზისის შექმნის ალბათობა? მოგახსენებთ, მეორე შეკითხვით დავიწყებ, უფრო საინტერესოა, რაც მოსახლეობასაც აინტერესებს და კიდევ გამიმეორებ. მე არ ჩამოვთვლი ახლა ყველა სვას, რაც შეიძლება გააკეთოს თქვათ სააკაშვილმა ნაციონალურ მოძრაობამ და რითაც უპასუხებთ ჩვენ. გარწმუნებით, აი შახმატის დონეზე ყველა ბევრი სულები არ აქვთ. რამდენიმე სულა აქვთ, რამდენიმე პასუხი გვაქვს გამზადებული და გარწმუნებით, რომ ვერავითარ კრიზისს ვერ გამოიწვევენ. საკონსტიტუციო ცვლილებები და ხმის მიცემა უმცირესობის მხრიდან კიდე ვიმეორებ. ხოლოდ მათ ბედს წვეთს და მათ სახეს აჩვენებს. ბედი ეს არ მაქვს ხედელობაში, ახლა იტყვიან კიდევ გვემუქრებავა, ოდესაც ეს თქვი. მე მაქვს ხედელობაში, რომ მათ სურთ შეინარჩუნონ სახე და როგორი სახე, ისეთი რომ შვილების შეხედვა არ მოერიდებათ და ქართულ საზოგადოებაში მეზობლის დანახვა არ მოერიდებათ. აი ეს მაქვს ხედელობაში, მეც არაფერს არავითარი შიში და არავითარი მუქარა არა. ეს სულილება და უნცირესობის ხარდაჭერა მხოლოდ მათ საკუთარ სახეზე მოახდენს გავლენას. ვერავითარ კრიზის იმის შემდგომ, როდესაც მე განცხადება გავაკეთე ახალ წლამდე იყო მეგონი, ხო? და დევალვაცია მაგით გაუკეთეთ და მაგ ჩანაფიქრს. ვერაფერს ვერ იზამენ. გარწმუნებთ, აბსოლუტურად ვაკონტროლებთ სიტუაციას და გავაკონტროლებთ მომავალშიც. ვერ მოახერხებენ ამ დიქტატორული მეთოდითაც სიტუაციის კრიზისში შეყვანას. ხოლოდ საკუთარ თავს და საკუთარ მომავალს შეუძლიათ მან მათ ავნონ ან გაუბედურონ ან გააუმჯობესონ ოდნავ მაინც. არაფერს ეს არ შეცვლის და ეს საშუალება მივეცით თემის აწევით. არ იყო ის რაოდენობა თემის ამოწევის არ იყო და როდესაც მე ჟურნალისტებს შევხვდი უსუფაშვილთან შეხვედრა მქონდა იმ სოკოებს ეძახიან მგონი იმ სახსაც აშენეს იქ სანაპიროზე და გითხარით რომ ბრიფინგი ჩატარდება, აი ეს დავგეგმეთ ზუსტად რომ ეს თემა კიდე უნდა აიციოს. ნაწილს შემი განმასახედიდან თუ გნებავთ გავავრცობ ამ თემას. ნაციონალური მოძრაობის ნაწილს სურვილი აქვს და კარგად ესმის რას ნიშნავს ეს, მაგრამ აქვს შიში და ადრე ჩადენილი რაღაც სააკაშვილს და ეხლა საშუალება მიეცემათ რომ ეს შიში დაძლიონ და მეორე ნაწილს და უფრო პატარა ნაწილს მე მგონი გაცნობიერებულიც არ აქვს და წაკითხულიც არ აქვს რას ნიშნავდა ეს ყველაფერი და გაგებულიც არ აქვს. მათ მიეცით საშუალება რომ გაიგონ რას ნიშნავს ეს და არა მარტო საქართველოსში მიცემთ საშუალებას. ამავდროულად ჩვენ დაგეგმილი გვაქვს სხვათაშორის და განმავითარებ თემას ევროპაშიც და ამერიკაშიც ორგანიზაციები თუ ექსპერტები ვინც კი არსებობენ სუყელას აზრს მოგაწვით ქართულ მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობას. ვინ რას ფიქრობს ამაზე, რომ განსხვავებული აზრი ვერ იქნება. ეს არის უფლებები დიქტატორის და სხვათაშორის გამოაქვეყნეთ მასალებს მოიპოვეს, როდესაც 2004 წელს ამ კანონცვლილებას სააკაშვილის ინიციირებით ადეიშვილი მან გამოიტანა და ცვლიდნენ ხმალაძე გამოვიდა და თქვა რომ თქვენ
აწესებ დიქტატურას. ძველ რომში, როდესაც კრიზისი იგრძნობოდა, 6 თვით ნიშნავდნენ შეგნებულად დიქტატორს. თქვენ უადო დიქტატორის დანიშნვის სურვილი გაგიჩნდათ. იქნებ დრომაინც დავასახელოთ 6 თვიან რაღაც და გადავცეთ დიქტატორა სააკაშვილს, აი ჩანაწერებს ალბათ ტელევიზიაში ახლა გავავრცელებენ 2004 წლის. რეაქციაც როგორი იყო ვენეციის კომისიის ესე შემდგომ. ეს არის სირცხვილი. ესაა სირცხვილი 2004 წელს რაც მოხდა, რაც მოიტანა სააკაშვილმა და მისმა მართულმა გუნდმა. ესაა სირცხვილი დღესაც, რომ საქართველოს კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი არსებობს. აი ამ სირცხვილიდან უნდა გამოვიდეთ ჩვენ და მსგავსად უპასუხისმგებლო განცხადებისა, რომელსაც ბაქრაძე მენიჯერი კაცი მეგონა ეგ. და ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ დღეს, რომ არ ყოფილა ის, რაც მე მეგონა, რომ უნიჭო განცხადებისა, რომ სანაცვლოდ რაღაცებს ითხოვს იმისა, რომ ამ სირცხვილიდან ამოვიდეს. აი ამ სირცხვილიდან უნდა გათავისუფლდეს ქვეყანა. ვერცეთ ქვეყანას ვერ დაასახელ, დაასახელონ, აბა კიდევ სადაა? როეჯრები ედრებიან სულ ევროპას და სხვა სახელმწიფოებს. არცეთ ქვეყანაში არ არის მსგავსი ჩანაწერი. ტიპიური დიქტატორული უფლებები აქვს სააკაშვილს. მეორე შეკითხვა იმდენად დავიქოქე თქვენ შეკითხვაზე, რომ კოალიციაში დაპირისპირება ნაციონალებს. ჩანერგილების თემა. საერთოდ ამაზე ცოტა თეორიაში წავიდეთ. ბიზნესში როდესაც ვიყავე, აღარ მოყვები ფართოდ, ბიზნესმენებიც კი ახერხებენ კონკურენტს ჩაუნერგონ, იმის ინფორმაცია აიღონ, კომპრომატები მოაგროვონ, არაზოს არ მისარგებლია, შვილებს შემიძლია დავიფიცო. ამ დამახინჯებული ამას იყენებენ და მიღებულია. ნორმალური კომპანიებიც სხვა კომპანიებზე კომპრომატებს იღებენ, ხალხს უნერგავენ და რაღაცებს აკეთებენ. მე შემიძლია დავიფიცო, სადაც გნებავთ, რომ არ მისარგებლია ამით შემცხვრებაში. მაგრამ ამას ვერ ვიტყვი, რომ ეს არის თქვა ნაციონალების მოგონილი. ეს სისტემა არსებობს, საერთოდ ადამიანის ხასიათში დევს ფაუსტურიც და მეფისტოფელიც არის ჩვენში. ჩემი განმოსახედიდან, ჩემი ტერმინოლოგიით, რასაც ამ ციკს უბემოქრები საზოგადოებას და ვერ თქვი, ნიჭიერ ადამიანს უწოდებ მე იმას, აუ გამომიდა საკუთარი თავისქება გამომდის. ვინც მეფისტოფელურს არ იყენებს, ან ძალიან ცოტას იყენებს. ადამიანის ხასიათში არის ეს ყველაფერი და პირველობა და პირველობის სურვილი. უკეთესი უნდა იყოს სხვაზე, ეს არის დიალექტიკის საფუძველი. და უკეთესი სხვაზე რომ იყო, ძალიან ხშირად ადამიანს უწევს არა მარტო ფაუსტიურის გამოყენება, მეფისტოფელის ახსენდება ზოგჯერ და ის ჩვენში არის და ხშირად ამ მეთოდებითაც სარგებლობს და სარგებლობს ამას მთელი მსოფლიო სარგებლობს ამით და წარმატებული ადამიანებიც ხშირად სარგებლობენ. ამიტომ ამას ნაციონალურ მოძრაობას ვერ მივაწერ, თავისუფლებები ყოფა მაგათ. ეს მეთოდია და ნუ ნერგავენ და ეს ამ მეთოდებით სხვაგანაც სარგებლობენ და უნდა გამკლავება, ნიჭი უნდა გეყოს, შუა უნდა გეყოს, რომ დროზე აღმოაჩინო და ესე შემდგომ. სწორედ გიპასუხეთ თუ არა თქვენი, სწორედ გავიგე? ნაციონალურ მოძრაობას ადანაშაულებ თამის ინსპირირებაში. არა, ამაში გაგრას არ ვადანაშაულებ. ზუსტად რომ ამაში არ ვადანაშაულებ, ამ მეთოდებს ხვებიც იყენებენ და ეს არ არის მათი მოგონილი. მაგრამ აი თუ გინდათ მაინც ნაციონალურ მოძრაობას გადავწყდე კიდევ ერთჯერ. ისინი მხოლოდ ამ მეთოდებით არიან და ამით ცხოვრობენ. აი ფაუსტური ნაწილი ძალიან ცოტა თან არ იგრძნობს, თითქმის არ იგრძნობა მათში. აი ზუსტად აი ეს ნაწილი აქვთ ყველაზე მაგარი განვითარებული, რომ როგორმე აი გვანტი დაუდონ, როგორმე მოატყუონ, როგორმე სიცრუე შეიტანონ, როგორმე ჩანერგონ და ესე შემდგომ. აი ამაში მაგრები არიან, განსაკუთრებულად მაგრები არიან და ესაც ერთად ხელწერა მათი თუ გნებავთ, მაინც მიწვედი იმდენი კენით, რომ არ მიდოდა მათზე საყუდური გამომეთქვა და ჩაკითხვის შემდგომ მაინც იქ მივედი, რომ ისე უარყოფითად მოიხსენია ნაციონალური მოძრაობა, რასაც არაფერი არ ხდება, გარწმუნებთ. და რაც თავარია, კიდევ რამდენადაც ეს სიკითხვა გაწუხებ და ბერმა დამისვით, ყველაზე მეტი შეკითხვა დაისვა ამასთან დაკავშირებით, კიდევ გავიმეორებ, რომ მოხდეს და რომ ხდებოდეს, შედეგი არ იქნება. რატო არ უნდა მოხდეს და არ უნდა მოხდეს? იმიტომ რომ შედეგს ვერ მიიღებენ, ვინც გაბედავს ამას და ვინც ამით ისარგებლებს. მე მაქვს ხედულობაში კოალიციის წევრები, მხოლოდ საკუთარ თავს დააზიანებენ. საქართველოს მოსახლეობას კარგი განწყობა, კარგად გაიგეს რაც მოხდა, მე ასე მგონია, ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ ამაში და კარგად ხედავენ ვინ არის ვინ. შესაბამისად, თუ იქ მოღალატე ვინმე გაჩნდება, საკუთარ თავს ავნებს მხოლოდ და ვერაფერს ვერ უზავს საზოგადოებას. ჩვენს დანაპირებს მივიყვანთ ბოლომდე ეს ჩანერგვები და კონფლიქტები და ეს გაუგებრობები ვერაფერს ვერ იზავენ. ეს პატარა დროს დაგოკარგინებენ და პატარა ემოციებს და მეტი არაფერი. გაზეთი 24 საათი, რადიო თავისუფლება, გაზეთი რეზონანსი, გთხოვთ დრო იწურება და მხოლოდ თითო შეკითხვით მოგვიდეთ მიკროფონთან. თათო გამისონია გაზეთი 24 საათი.
სხვა კითხვის დასვას ვაპირებდი, მაგრამ თქვენმა პასუხმა იმდენად გამაკვირვა, რომ შემიძლია. ო, კარგი, კარგი, ჩამებრუნდით, ყველაზე მეტად ეს მომწონს. თქვენ თქვით, რომ ასე ვთქვათ, ხელფეხი გაუხსენეთ საჯარო სამსახურში ნაცნობობით თანამშრომელთა მიღებას და თუ შედიხართ იმ სტუდენტების მდგომარეობაში, რომლებიც შესაძლოა ნიჭიერები არიან, კარგად სწავლობენ, თუმცა ნაცნობები არ ყავთ. ხელფეხი არ გამიხსენია, ოღონდაც ეს არ მიყვარს. მე ხელფეხი გაუხსენი, მე ახსენი, რა ხდება საქართველოს. თავრობის ხელმძღვანელებისგან ასეთი განცხადება შესაძლოა აღიქვან დაბალი თანამდებობის პირებმა უფრო მეტ თავისუფლებას. როგორ მიგაჩნია თვითონ? მე მიმაჩნია, რომ უნდა იყოს კონკურსის წესით და ერთი რანგის თანამშრომელთა აყვანა უნდა ხდებოდეს ყველა სამინისტროსა. კონკურსის რომ ჩაატარო, გასაგები, მეც ეს მიმაჩნია, მაგრამ მე ისევე ჩაგებრუნებ კითხვას, რომ გავერკვეთ ჩვენ ერთმანეთთან, ის ჯერ ერთი ხელფეხი გაუხსენი, მე არ მიხსენებია. Ну დაამატებთ, ძალიან გხოთ, ну დაამახინჯებთ. Ара, ара, ეგრე არა. Თქვენ თქვენი განმოსახედი სხვა რამე ეგ. Ту როცა აჟღერებთ ამას, აბა სათქვის, თქვია, ამდენი ხალხია, აბა. ხელფეხი არ გამიხსენია და მე ამისთვის ხელი არ შემიწყვია და ну ამახინჯებთ კითხვას. მე ვთქვი, რომ ესია და საფრანგეთშიც უყვარს მეთქი ნაცნობები და პროცესი ის, რომ კონკურსიც გამოაცხადო და იმ კონკურსში შენი ნაცნობიც მიიღებს მონაწილეობას. შერჩევას ხომ ისე ვისაკეთებს? აი ეს კონდა ხედულობაში ცარიელ კონკურსეც რომ დარჩე და ამ პროცესს მე რეალურად საუბრობ, ობიექტურად და არავის არაფერს მოშენებებს არ უკეთებ. ის რომ კონკურსი ვაიძულო ყველას, მხოლოდ კონკურსიც. იმ კონკურსში მისი ნაცნობი ხო შეიტანს ისევ და ხო ისე ვისკაცი ირჩევს იმ კონკურსით. და ის რომ ის იცნობს ვიღაცას, ვინც არის პროფესიონალი კარგი, იცის მისი გამოცდილება, იცის მისი წესიერების შესახებ და მას ენდობა, ეს კონდა მხედველობაში, რომ ეს არ არის საშინელება, ეს არ არის საოცრება. და ეს რომ ამით ისარგებლო, მე არ მიმაჩნია, რომ ეს რაღაც დამახინჯებაა. თუმცა მე მიმაჩნია, რომ უკეთესია ყველა შემთხვევაში გამოაცხადო კონკურსი და კონკურსის შედეგად შეიძლება მიიღო მასზე უკეთესი შენ რომ იცნობ. მაგრამ ის რომ ქართველობას ნუ დავივიწყებთ, როგორები ვართ ქართველები და ნუ გონიათ რომ საზოგადოებას 5 წუთში გარდაქმნი. 2000 წელი, რასაც მე ვამბობ, ესეც კი ცოტაა და ნუ გონიათ რომ ჩვენ ხვალ და ან მე ახლა რაღაც ფოკუსებს ჩავატარებ და მოვიყვან ისეთ ხალხს, რომ ტიპიურად ახალ ცხოვრებას დავიწყებთ. ეს არ მოხდება, გენაცვალე. კარგად გავითვალისწინოთ ეს და კარგად გავიგოთ, ჩვენ ესა ვართ, ჩვენ ესეთი საზოგადოება ვართ დღეს და მე არ მეშინია რომ ვთქვა რომ ჩვენ ესეთები ვართ და ჩემ გუნდშიც ესეთები არიან და მეც ესეთი ვარ თუ გნებავთ. და ამაში არ ხედავ უბედურებას. ამას უნდა ნელ-ნელა შეცვლა, ნელ-ნელა ფრანგებიც კი, რომელიც გაცილებით წინ არიან, მე ვთქვი და შემთხვევით არ ვთქვი, ხომ უყურებთ? მათაც უყვართ სარგებლობა ნაცნობებზე, მათაც უყვართ ეს ესეთი რაღაც ახლობლებზე, რომ პატივის სენ თქვა და დაეხმარონ. ეს არ არის საშინელება. უკეთესია, რომ წინ წამოვიდეს კონკურსი უფრო მეტი და უფრო მეტი პროფესიონალიზმი. მაგრამ რეალობა ესეთია და ეს თქვი მე, მაგრამ მე ეს არ მითქვას, რომ მე ამას გავუხსენი ხელფეხი და ამას მივეცი გზა, აბა ჩამეკითხეთ, ახლა რა გნებავთ კი? თუ მეცით იმის არჩევნის საშუალება, რომ აირჩიოს ან კონკურსის წესით ან ნაცნობების წესით, რა გარანტია არის იმისა, რომ დაბალი თანამდებობის პირი მასზე უფრო დაბალი რანგის სახელმწიფო მოხელეს არ აიყვანს და უპირატესობას ამიანი შეგიძლიათ უფრო კარგი მეთოდი მითხრათ, რომ ეს არ მოხდეს? კონკურსის წესით. აი იმ კონკურსში ხო ვინ აკეთებს კონკურს, ვინ ატარებს? კონკურსი შესაძლოა ფარული გზით ჩატარდეს. ფარულად როგორ შეიძლება კაცი აიყვან? აბა რა ერთად აიყვან? მარტო ბიოგრაფიით როგორ შეიძლება კაცი აიყვან? მე ვერ გასაუბრება მინახავს, მოდის კაცი, აქვს იდეალური CV, აქვს და მოვა პირს დააღებს და ნახავს სხვა ადამიანია. არის აქ პრობლემა, შვილო და ეგრე მარტივად მოუდგებით მაგას და ნოფიქროთ დამახინჯებას ყველაფერსას. თქვენ კარგად გაითვალეთ, სადაც ცხოვრობთ ჩვენ, როგორ ცხოვრობთ? ცუც კი არ ვამბობ. თუ ადამიანს არ ხავს ნაცნობი, ესეთი მომწონს საქართველოს დღეს. ესეთები ვართ ჩვენ, მაგრამ ის რომ რაღაცები არა გვაქვს კარგად ჩამოყალიბებული და ამას განვითარება უნდა, ეს უნდა ვაღიაროთ და ეს რომ ჩემ გუნჩიც მოხდება, მე ამას არ მომალავ და არ კეკულოცო. ეს მაგრამ ამას ექნება ჯანსაღი სახე. მე ვითხოვ სამინისტროებიდან შესრულებას. ეს ამ თავარი და ვერტიკალი ისე იგება, რომ საქმე თუ ვერ გააკეთა და ნაცნობი და ძმაკაცი მოიყვანა მხოლოდ მეგობარი, ის საქმეს ვერ გააკეთებს და ამიტომ ეს განწყობა არ არსებობს ძირთადად გუნჩი განწმუნდებით. ყველა ორიენტირებულია საქმეზე და ამას კარგად ვაკეთებ ზემოდან ქვემოთ. პარლამენტიც მინდა რომ თბილისში გადმოვიდეს ამ კუთხით, რომ პარლამენტსაც როგორც თქვათ ლიდერმა კოალიციის, იქაც მინდა რომ ჩავიხედო და შევხედო და მონაწილეობა მივიღო. მაგრამ გარწმუნებთ რომ ეს საკითხები შეძლებიდან გამომდინარე, რეალობიდან გამომდინარე, სწორი დაბალანსებულია. სწორეთ არიან ორიენტირებული მინისტრები, მოადგილეები, მოადგილეების ზონაზე მე ყველას ვიცნობ. უმრავლესობა შეიძლება მინისტრის მოადგილეც არ ვიცოდე ზოგიერთი, ამასაც არ ვცნობ. არ ვიცნობდე რა სახეზე დანახვა არა საკმარისი. ურთიერთობა უნდა კონდეს, საქმეში უნდა ნახო, პოლემიკაში უნდა ნახო და ესე შემდგომ. ამასაც დრო ჭირდება და მოახერხებ კიდე პერსპექტივაში. კარგად არის, სწორი დასაწყისი აქვს, სწორი ფორმა აქვს ამას მიღებული. მაგრამ დღეს გაიდიალებას ნუ შეეცდებით. ის რო თქვა ახლა მე დღეს რომ ჩვენთან ნაცნობებით
ვერანი ვერ გაბედავს, ადამიანი მიიღოს, არასწორი იქნება და მე არც როობ. ჩვენ აქ ვართ, ესაა დღეს დღევანდელი საზოგადოება და განვითარებულ საზოგადოებაში ხდება ეს და ამაში არ არის უბედურება, ეს არ არის უბედურება. შეიძლება პროფესიონალი დარჩეს უმუშევარი და დაცნობებით საუბედუროთ, საუბედუროთ ზოგჯერ, მაგრამ ეს არ იქნება სისტემა. მაგრამ შემთხვევები ამის აუცილებლად იქნება. აუცილებლად იქნება, ახლა ეს რო თქვა რომ ამის შემთხვევა არ მოხდება ჩემს გუნდში ვიცურებ. ვერ მოახერხებ ახლა ისეთ მენეჯმენტის ჩატარებას და ვერ მოახერხებ ვერცეთ თავრობაში და ვერცეთ ორგანიზაციაში ისეთ იდეალურად ჩაატარო. ნებისმიერ აიღეთ თქვენ სამუშაოთ 24 საათში. არ არსებობს რომ იგივე არ იყოს. ნებისმიერი კერძო გაზეთი აიღეთ. ნებისმიერი კერძო ტელევიზია აიღეთ. სადაც არ უნდა აიღოთ, ეს პროცესი იმუშავებს. იმუშავებს მომავალში, ჩვენ ადამიანები ვართ. ჩვენ ვერ გადავკეთეთ რობოტები, ვერაძოს ვერ გავხდებით. ემოციები სულ გვაქვს, სიყვარული შეგვიძლია ჩვენ, მეგობრობა შეგვიძლია. ხდება, მაგრამ ამას არ უნდა მიეცეს. მაღალი რანგი და წახალისება ამ საკითხის რამდენად სწორად მიგაჩნიათ? ვინ ახალისებს ამას? სადნახე წახალისება შესაძლოა აღიქვან შესაძლოა წახალისება. რატო უნდა აღიქვან? რა სიმართლე საჯარო მოხელეს. მისი პრობლემაა, მის აღიქვას. ისევე როგორც თქვენ არ გაიგეთ სწორედ. ეს მისი პრობლემაა, მე როგორ აღიქვას? მე საუბრობ ის რაცაა, მე რეალობიდან ამოვდივარ და ვერ დავიწყებ ახლა ეკლუცობას იმაზე რომ ჩვენ ისეთი თავრობა მოიყვანეთ რომ იქ არ არსებობს რომ მინიმუმ ნაცნობი მოიყვანოს და ესეთი შემდგომა რაც არადამაჯერებელია. დიდი მადლობა. ნუ რა ვიზამ, პრობლემები არის. პრობლემები დარჩება. ჩემ შემდგომაც დარჩება, შეიძლება თქვენს დარჩებათ პრობლემები, მე კიდევ საზოგადოება სუვითარდება. ჩვენ დღეს რაცა ვართ, ესეთი ვართ. მე ესეთი საქართველო მიყვარს, ესეთი ხალხი მიყვარს. ესეთები ვარ, ჩვენ გვაქვს უამრავი პლუსი, უამრავი პოზიტიური გვაქვს ჩვენ მაგო. გვაქვს ჩვენ ჩვენი პრობლემები, რომელზეც უარი უნდა ვთქვათ, ნელ-ნელა, ერთბაშად ვერ ვითხვით. ეს უნდა ვაღიაროთ, ამას არ უნდა ის რომ თქვა, გაიდიალება, ესეა. გმადლობთ. ძალიან დიდი ბოდიში. რადიო თავისუფლება დასვამ შეკითხვას. თქვენი რიგი როცა მოა, რადიო თავისუფლება. Здравствуйте, если можно, я хочу. Аба უკაცრავად. ისიც რა მაინტერესებს? ფონდის დაფინანსებაზე მაინტერესებს. რომელი ფონდის დაფინანსება? აი ეს 5000-დან 100000-ამდე სესხები რომ უნდა გაიცეს. აი ეს როგორი სქემით მოხდება ეს თანადაფინანსება ფონდის? ბანკებს აქვს რამდენიმე ბანკი ავირჩიეთ. ბანკებში შეაქვთ განაცხადი, იციან რამდენიმე ბანკი შევარჩიეთ, ვინ სურვილი გამოთქვა, ყველა ბანკთან იმუშავეს ჯგუფმა და საკმაოდ კარგად იმუშავეს. და იცით რა მაინტერესებს ფოთაშორის და დაინტერესებს მოქცევები მაგას ბაიქ დამალული არაფერი არ არის ბანკებს ვისაც გაუჭირთ ნობილი ბანკები ვინც არის დაიდება თავდებობა ამ თავრობის თუ როგორ იქნება ეს ყველა გეტყვით მოგასწრებთ რამდენად დაინტერესებს ამ საკითხს გეტყვით კიდევ რაღაცას გეტყვით არა ამდენი არ გამოვე ახლა თანაც ურიგოთ მოხვედი თქვენ და სხვას მიცეთ საშუალება და აი მაგას დაგიზუსტებთ ახლა კი ბატონო დავბრძანდით მოისმინეთ შეკითხვა მოკლედ ესე მოკლედ თავრობა ბანკმა უნდა გასცეს კომერციული კრედიტი და ბანკს აქვს აუცილებლად ვალდებულება რომ დაბრუნებაზე იშვიათ შემთხვევაში და ფორს მაჟორული სიტუაციები როდესაც თავრობა აძლევს გარანტიებს, არ ვაძლევთ გარანტიებს. ჩვენ მხოლოდ პროცენტს სხვაობას კომერციულსა და ჯანსაღ პროცენტს, რასაც ჩვენ სამომხმარებლო კრედიტზეც გვინდა დავეხმაროთ მოსახლეობას, ეს არ ქონია სხვათაშორის დაპირებებში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. დაპირებებში ეს არ ყოფილა, მაგრამ ეს უჭირს ყველაზე მეტად გლეხებს დღეს და ახაც დაუდექით. 7-8% იქნება არამეტი გადასახადი, დანარჩენს დაუბალანსებს ეს ფონდი. ბანკებს მისცემს დანარჩენს ამ პროცენტის სხვაობას კომერციულ კრედიტსა და რომ ჩვენ ბაზარი არ გავაფუჭოთ, გესმის ხო? რომ ბაზარი არ გავაფუჭოთ, ჩვენ და პროცენტები ხელოვნურად არ დავაგდოთ, გამელოდეთ პროცენტები. მე მგონი ძალიან შორს საქმეა. რისკებს ვინ ნაწილებს თქო, მაინტერესებს. აი და რისკებს ვინ ნაწილებთ ბანკთან ერთად ფონდიც ინაწილებს? ეს არის უფრო დაწვრილებით თუ გინდათ ახლა თქვა ეს კრიზისული სიტუაციების გაიანა გაანალიზოთ ესე შემდგომ ნუ აქ არ გამოვე ახლა ეს დიდი მადლობა აი ერთ ერთ ბანკ შეხვდით ან დარეგეთ სამ ინსტიტუტში და მოგაწვიან დაწვრილებით რადიო თავისუფლება ოლესიას უსმენ Я по-русски, если можно. Здравствуйте. Только я буду на грузинском. Пожалуйста. Хорошо. У меня сложилось такое впечатление, что в принципе вы довольны темпами с Россией, да, налаживание отношений с Россией. И говоря о России, в самом начале вы обронили такую фразу, вы сказали, что у вас увеличивается надежда на восстановление территориальной целостности. Я сразу поймала эту фразу, тем более, что за последние 100 дней, вот о которых вы сегодня как бы пришли с нами разговаривать, в принципе, никаких сигналов ни из Сухуми, ни из Цхинвали явных не было. И я хочу вас спросить, вот как вам кажется, проблема она только там или она и здесь, в Тбилиси, может быть, даже в вашем правительстве, потому что как таковой стратегии и плана с вашей стороны, я понимаю, 3 месяца очень мало, но все-таки мы ничего не видели. გასაგებია შეკითხვა. დასანახად ის რომ თქვა ოსეთში ან აფხაზეთში რამის შეცვლილი ყო, რა თქმა უნდა ეს არც იგეგმებოდა და ეს წარმოუდგენელია რომ ამ დროის განმავლობაში თქვა სიტუაცია შეცვლილი ყო და თქვენ გეგზნოთ თქვა ოსეთში რა ხდება ან აფხაზეთში, თუ გნებავთ ცალკე
ოსეთთან დაკავშირებით, აი გაზის შეყვანას ვთილობთ ამდენი ხანია და გუშინ მთელი საათი ვსაუბრობთ მე და ბაათა ზაქარიაშვილი, რომ მოვახერხეთ, მიუყვანეთ გაზი, ახლა ფასებზეა იქ დასაზუსტებელი და მალე მივაწვით ჩვენი მხრიდან იმ ნაწილს ეთნიკურად ოსებს, ჩვენი მოსახლეობის, რომელსაც არ მიეწოდებოდათ. Მე არ დაგიმალავთ, რომ სახალხო დიპლომატიის სახით მე ურთიერთობები მარა, ინფორმაციები მაქვს იქედანაც, იქედანაც და აქაც. მაქვს ინფორმაციები, რა თქმა უნდა, არაფერი საიდუმლო აქ არაა და არაფერი, მე განწყობებს სწავლობ ძალიან კარგად. Და ის რომ უნდა შეცვლილიყო, გპასუხობთ, რომ ეს ვერ შეიცვლებოდა ესე მოკლე დროში და ჩვენ ეკონომიკურად ვცდილობ თქვათ, რომ ეს გაზი, წყალი, დავეხმაროთ ისევ რკინიგზაზე, რა საუბარი, იქ ახსადგენი აფხაზეთზე ჯერ გახსნაზე საუბარი ზედმეტია, იქ უამრავი პრობლემებია, რაც მე ვთქვი, რომ პოლიტიკურად სწორი იქნება, მაგრამ უამრავი კითხვებია იქ, რაზეც საოცარი კრიტიკა, კრიტიკის ჭავლი მოაყარა ისევ ოპოზიციამ, რომ როგორ შეიძლება თუნა, რომ აფხაზეთ თერმატარებელი შემოდიოდეს საქართველოში და როგორ შეიძლება ამაზე საუბარი. Მოკლედ, შიდა ინფორმაციებიდან გამომდინარე განცდები პოზიტიურია. რუსეთთან დაკავშირებით რატო გამიჩნდა მეტი პოზიტივი? აი გუშინდელ დღეს თუ ნახავთ განსაკუთრებით, რომ იქ პრაქტიკულად სავაჭროზე პრობლემა აღარ არის და სავაჭრო ურთიერთობები აღსდგება, შემდგომ ნაბიჯებზე ფიქრობთ. მე იმასაც არ დაგიმალავთ, რომ ჩემთვის გადამწყვეტი როლი ეკისრება დღეს ეკონომიკის აღზევებას და დემოკრატიული ინსტიტუტების რეალურად დაფუძნებას. ამისთვის აუცილებელი იყო აზრის გაფართოება, ეს პირველი ნაბიჯი იყო ჩვენთვის აუცილებელი, ეს კეთდება და იმ დიდ ნაბიჯებს, რასაც თქვენ ელოდებით, რომ აფხაზეთში შეიცვალოს სიტუაცია, ოსეთში შეიცვალოს, აფხაზეთის განწყობა შეიცვალოს, აფხაზების და ოსების ჩვენი ნაწილის, ეს ამას დრო ჭირდება უფრო მეტი, მაგრამ კარგი დასაწყისი, კარგ მომავალს მოასაღებს და ამ მხრივ, რომ ამ ბოლო დროს თვითონ დაუში, ვთქვათ, კარგად ვიგრძენი ძალიან დამოკიდებულება ის, რომ რუსულ დილაზე ვიყავი და ძალიან ბევრ შევხვდი იქ, ძალიან თბილი განწყობებია. განწყობა კარგი, ამან მეტი ოპტიმიზმი მომცა. არც მეტი, არც ნაკლები, არაფერი განსაკუთრებული არ ვიცი, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, რომ იცოდეთ, რაც თქვენ იცით ყველამ და რაც ნახეთ. და დამატებით, სახალხო დიპლომატიის დონეზე მაქვს არავითარი საოცრებები პრინციპში, განწყობა აფხაზების და ჩვენი ოსების. და ამის საფუძველი მაძლევს დამატებით ოპტიმიზმს, რომ საერთო განწყობა, მე მგონი, რომ ყველანი გრძნობენ ამას. პირველ რიგში რუსები, რუსეთის ფედერაცია, ჩემი გადმოსახედიდან, რატო მქონდა მე ეს ოპტიმიზმი, რომ ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ ტერიტორიულ მთლიანობას, მხოლოდ ჩემსავე ანალიზზე არის დაყრდნობილი ის, რომ არ აწყობს ჩემი აზრით და არ აქვს სურვილი, არ უნდა ქონდეს სურვილი რუსეთსაც, რომ ეს პროცესი ძალიან დიდხანს გაგრძელდეს და არ არსებობს პერსპექტივა მსგავსი, რაც თქვათ ინერგებოდა ადრე. ოპტიმიზმი მხოლოდ გაიზარდა, რეალობა მე მეტი არაფერი არ ვიცი და მე ეს ოპტიმიზმი ნამდვილად გამაჩინა და ვფიქრობ, რომ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასაც მოახერხებ და რუსეთთან ურთიერთობების დალაგებასაც, მაგრამ არაფრის ხარჯზე, აქვე უსვავ ხას კიდევ რომ არ დაამახინჯონეს. მე მგონი, რომ სწორი ქცევებით, მხოლოდ ჩვენი სწორი ქცევებით, ფრთხილი, სწორი, გააზრებული ქცევებით ჩვენ ყველაფერს დავიბრუნებთ, რაც ჩვენ გვეკუთვნის. დიდი მადლობა გაზეთი რეზონანსი და ბოლო შეკითხვას დასვამს ივერონის სააგენტო თამარ კვარაცხელი. მოგესალმებით, მე წარმოვადგენ გაზეთ რეზონანს და ვებ პორტალ რეზონანს. რამდენიმე კითხვა მაქვს თქვენთან, პირველეს რუსული რუსეთთან ურთიერთობის თემის გაგრძელება. ანუ ითქვა, რომ გუშინ ითქვა, რომ შეიძლება სოფლის მეურნეობის პროდუქციას, სხვა პროდუქციაზეც დაიწყოს საუბარი. ეს არის, ვთქვათ, ბოლო ის რისი, რაზეც მიდის მოლაპარაკება, თუ არსებობს ამის იქით კიდევ სხვა გეგმა და თუ არის განსაზღვრული რა გვინდა ჩვენ რუსეთისაგან, იქნება ამაზე გვითხრათ. მეორე კითხვა შეეხება თვითონ მერაბიშვილის განცხადებას, რამდენად აღიქვათ თქვენ ამას საფრთხეთ და თუ მუშაობს ხელისუფლება იმისთვის, რომ არ მოხდეს ქვეყანაში, ვთქვათ, აი ამ უქარის განხორციელება და წინაპრებიზე. მერაბიშვილს ნამდვილად აქვს საფრთხე, მე როგორც ვიცი, ძალიან ბევრი კითხვებია, მაგრამ ქვეყანას არა, ეს არის მოკლე პასუხი. ქვეყანას არავითარ საფრთხე მოკრა, მე ბევრი თქვი უკვე ამ კითხვაზე ბევრი ვისაუბრეთ, ძალიან უგააგრძელებ, ძალიან თქო, სამი კითხვა არ ივარგებს ახლა. მეორედ გიპასუხეთ უკვე, რომ რაღაც საფრთხის განცდა მერაბიშვილს აქვს და მე ფიქრობ, რომ უსაფუძვლოდ არ აქვს. იგი ორჯერ იყო დაძახებული და მე მგონი, რომ კიდევ ბევრი მასალაა პროკურატურაში, გირგვლიანის საქმის კვლევა დაწყებულია და ესე შემდგომ და ის ამ საფრთხეს გრძნობს და სწორი პანიკა აქვს ჩემი განცდით, ქვეყანას არავითარი საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას, ამით როგორ დასრულდება, ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი და კარგი დასაწყისია გუშინდელი შეხვედრა თუ გაანალიზეთ,
ჩვენ ფართო მასშტაბიანი და რაც მთავარია, ყველა კამპანიას ექნება საშუალება. ყველა კერძო სტრუქტურას ექნება საშუალება, თუ დაიცავს იმ წესებს. Და რა თქმა უნდა, ეს წესები უნდა დაიცვათ. რამდენიმე ორი კვირა თუ სამი კვირის შემდგომ ჩამოდის კომისია რუსეთიდან, აქვე მოხდება პროდუქციის გადამოწმება, თუ აქვე შევჯერდებით, რუსეთის ბაზარზე შეტანისას აღარ მოხდება, ეს გააიოლებს და გაამარტივებს და თუ გინდა დამატებით რაც მე მაქვს გეგმაში და გეტყვით, აუცილებლად ჩვენ მოახერხებთ კონტროლის დაწესებას როგორმე ჩვენივე მონაწილეობით ჩვენსავე პროდუქციაზე რუსეთში. Რომ არ მოხდეს იქ ღვინის ჩამოსხმა რუსეთშივე და ის რაც მივიღეთ ზოგი ჭირი მარგებელიაო ასეთი ბლოკადის დროს, რომ ჩვენ ვერ შეგვქონდა ბაზარზე ღვინო, ღვინის ხარისხი გამოუჯობეს და არც ერთ შემთხვევაში ღვინის ხარისხის გაუარესება აღარ უნდა მივიღოთ ჩვენ ამის შედეგად. Და მაქსიმალურად მოახერხებთ ჩვენ კონტროლს. ეხლავე ვაფრთხილებთ, უგნებავთ წარმოებლებს და ვინც ამაზეა გამიზნული, რომ ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ საქართველოში არ მოხერხდება და რუსეთის ბაზარზეც ჩვენივე ჩარევით მოახერხებთ ჩვენი შეტანილი პროდუქციის გაკონტროლებას მაღაზიებიდან ამოვიღებთ, გადავამოწმებთ, სადაც ნახავთ ფალსიფიცირებულს, აუცილებლად ხმას ამოვიღებთ, რომ არ გავაფუჭოთ ხარისხი. აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ ხარისხი ღვინის და სხვა პროდუქციისაც. ჩემი ერთ-ერთი გეგმა ისიც გახლავთ, უგნებავთ, რომ ჩვენ უნდა ბიოლოგიურად სუფთა პროდუქცია გავაკეთოთ. ორიენტაცია რუსული ბაზარი აღარ იქნება ესე მარტივი. მეტა ბადონვადოს ჰქონდა პატარა პოლემიკა, როდესაც მე ექსპერტებს შევხვდი და მე ნაწილობრივ ვიზიარებ, რაც მას ჰქონდა მხედველობაში რუსულ ბაზართან დაკავშირებით, ნაწილობრივ ისე მარტივი ვეღარ იქნება რუსული ბაზარი და ნუ ექნებათ ახლა წარმოებლებს დამოკიდებულება ძველებური. რუსული ბაზარი არის უკვე შეჯერებული, ძალიან ბევრი ეყოლებათ კონკურენტი, მაგრამ ჩვენთვის მაინც საინტერესოა და უნდა მოვახერხოთ ახლებურად გადავლაგდეთ და ხოლოდ ხარისხიანი პროდუქციით უნდა გავაჯეროთ და შევიტანოთ ხოლოდ ხარისხიანი პროდუქცია და ამით თუ გნებავთ ხილბოსნეულზე ძირითადი აქცენტი უნდა გავაკეთოთ, რომ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი შეგვაქვს და ამით შეიძლება დავებრუნოთ ჩვენი პოზიციები რუსულ ბაზარზე. დიდი მადლობა. იქნებ ისეთ სხვა საშუალება, მე უნდა დავასრულოთ. სამ-სამი შეკითხვა არ გამოვა, ეხლა თავში დავიწყეთ ორი შეკითხვით, ეხლა სამ-სამი შეკითხვა. პრემიერ-მინისტრო რადიო კომერსანტი ელენე კერესელიძე, მე მინდა ჩაგეკითხოთ, მთელი პრესკონფერენცია ვსაუბრობთ, რომ დაბრუნდეს რუსულ ბაზარზე ქართული პროდუქტი, მაგრამ არ გვისაუბრია, რამდენად მაღალია დაინტერესება რუსი ინვესტორების მხრიდან ქართული ბაზრით. დავოში თქვენ იყავით მიწვეული რუსულ დილაზე, ისაუბრეთ სპერბანკის ხელმძღვანელთან შეხვედრაზეც. გაქვთ თუ არა იმედი, რომ რუსი ინვესტორების დაინტერესებიან ქართული ბაზრით? კარგია, კარგი შეკითხვაა და მე მგონი, რომ არის ინტერესი, ეს ვიგრძენი ზუსტად და იქ ქართველები მე არ მინახავს, გარდა იაკობაშვილი იყო დავითი. მაგრამ რუსებიდან და რუსული ბიზნესმენებიდან არის ძალიან კარგი განწყობა და დიდი სურვილი, რომ შემოვიდნენ. ცალკეც შევხვდი მე რუსი დრო, შევხვდი ლუკოილ, შევხვდი ალიკპეროს, ძალიან მოკლე დროთი შევხვდი ნესტორბანდისა ვიტიბი, ხო? ვიტიბი, კოსტინს შევხვდი ძალიან მოკლე დროით და აქ რაღაც პროცესი მიდის, კიდევ გაფართოება უნდათ. მაგრამ ზოგადი განწყობა არის ძალიან კარგი და რასაც ვამბობდი არჩევნების პროცესში, რომ პირველი წამოვლენ ქართველები, ქართველები არიან დარაზმულები. ბევრი ქართველია იქ, რომ ფული აქვთ. საკმაოდ ბევრია და დარაზმულები არიან და ელოდებიან და აპირებენ წამოსვლას და აპირებენ ესევე რუსების წამოსვლას და რუსული ინვესტიციების აუცილებლად შემოვაკი. მადლობთ. თამარ კვარაცხელია. ეხლა და გარიგი კაცო, 2 საათი ხდება პირველი 15 2 15-ზეთი. ბოლოს შეკითხვა. კვარაცხელის არ ვაცხენინოთ, რეალ ტივის მახსოვს, ძალიან დიდი სამსახური გაგვიწია. მართლაც და ეხლა ეხსენებ ამას, კი. მე მგონი უფრო ციხის კადრებმა ბატონო მიძინა მე ეს ოფიცერი. არა, პოლემი რა მაქვს ხედულობაში? თქვენ არ იფიქროთ რომ აციხის კადრებს სხვადასხვა რეიტინგი არ შეუცვლია? მე ეს განცხადება გავაკეთე. მარინა ჩიტაშვილს, ძალიან კარგი პროფესიონალია, ქალბატონი მარინა. ზუსტად დაემთხო რომ მანამდისაც ჰქონდა კვლევები ჩატარებული და იმის შემდგომაც. ერთი გრამი ცვლილება არაა, საზოგადოება მას იცოდა. ეს განცხობა საზოგადოებაში უკვე შექმნილი იყო. მე თქვენ შემთხვევაში რა მაქვს ხედულობაში რომ პოლემიკაში მე მიყვარს პოლემიკა. თქვენთან პოლემიკაში შემოვიდიოდი ძალიან ხშირად და აი მკვეთრ სიტყვებზე კაი ქულებს ვიწერდი, მე ასე მგონია და თქვენ კარგი სამსახური გამიძიეთ. ბატონო, ძალიან დიდი ბოდიში წამოძახებები ადგილიდან არის. რა მნიშვნელობა ქონდა? ბატონო, თამარს მოუსმინო. გამარჯვებაში მე მგონი არაფერი მნიშვნელობა არ ქონია. საზოგადოება მე სიცოდა, ეს თქვი მე ზუსტად. რეიტინგები არ შეცვლილა. გამარჯვებაში არაფერი მნიშვნელობა მაგას არ შეუტანს. საერთო გამარჯვებაში, რა თქმა უნდა, ეს ვიცოდით, ყველა მიცოდით თქვენა. ეს ციხის კადრები, ვისაც კი ციხეში ვინმე ყავდა და საქართველო პატარაა. ყველას ყავდა ნათესავი მაინც. იქ რა უბედურებაც რეალებადა, განა არ ვიცოდით.
საზოგადოება იყო დაუძლურებული, დაკნინებული, რომ ამაზე რეაქციას ვეღარ ვბედავდით და ვეღარ ვახერხებდით. იმიტომ რომ გვეშინოდა. შიშის ქვეშ იყო მთელი საზოგადოება, ვინ არ იცოდა და მაგ კადრებს თვითონ უყურებდნენ კაბინეტებში დარწმუნებული ვარ და მოსწონდათ ძალიან ძალიან ბევრს ფსიქიურად დარღვევა ჰქონდათ და იმიტომაც. და რეიტინგი აღარ შეუცვლია შვილო ესმა ქვედლობაში რომ იცოდნენ ამის შესახებ, ეს განწყობა საზოგადოებაში უკვე არსებობდა. შველასელოდნენ. Და ჩვენ მოახერხეთ კოალიციის სახით გაუძახეთ საზოგადოებას და გავაკეთეთ ის რაც სურდა საზოგადოებას. გადავძალეთ ეს ზალადობა დავძლიეთ ეს მოხდა თორე ეს იცოდნენ ვინ არ იცოდეს რო ხდებოდა თვითონ გაუკვირდათ მათ არ უნდათ ეს უცხოელებს ენახათ აი ევროპელებზე და ამერიკელებზე მაგრამ მათ არჩევნებში მონაწილეობა არ მეუღიათ არც ევროპელებს არც ამერიკელებს აი ევროპელებზე და ამერიკელებზე რაღაც დამატებითი ინფორმაცია გააყალბეს კიდეც რა თქვენ გონიათ ცოტა გააყალბეს თქვენ რა გონიათ ცოტა გააყალბეს ეხლა რო ჩატარდეს არჩევნები ესენი 5%-ს გადალახავენ ბარიერს თქვენი აზრით გადალახავენ 5%-ს უკაცრავად მოდით დავასმევინოთ შეკითხვა ივერონს და დავასრულოთ პრესკონფერენცია მე მესმის რომ კითხები დარჩა ძალიან ბევრი მაგრამ ვერ დავასრულოთ ბატონ ბიძინა, მანამ შეკითხვას ხელი მექნება, აბა? კი ბატონ. მანამ შეკითხვას დაგისვამთ. აუცილებლად მინდოდა თქვენამდე მომეტანა, რომ თქვენი მთავრობის წევრები მას შემდეგ, რაც მთავრობის წევრები გახდნენ და ასევე დეპუტატები, ძალიან ის გაკონტაქტურები გახდნენ მედიასთან და იქნება ეს პრობლემა გარკვეულწილად გაგეთ ტელეფონების, სატელეფონო ზარებს ძალიან იშვიათად პასუხობენ, ეს მინდოდა რომ მეთქვა. რა შეეხება შეკითხვას? მე მახსოვს, როდესაც აქციები ტარდებოდა, ძალიან ხშირად მხდებოდა საქართველოს ძველი სამფეროვანი დროშები. თქვენს აქციებზე თავის დროზე. დღის წესრიგში ხომ არ დგას საკუბარდიას უყურს ეს დროშები, აქ კარგი კაცია. აა, აკუბარდიას დავემსგავს. არა, უყურს მეთქი ეს დროშები, კი არ დაემსგავსეთ. ხუმრობ. აკუს უდაემსგავსეთ, ჩემ ცოტალონურია, ძალიან მაგარი პიროვნებაა. და ხომ არ დგას დღის წესრიგში, ან ხომ არ დადგება სიმბოლიკის გადახედვის. არ გაგვიხილავს, შემდეგი. და ასევე მინდა გკითხოთ, თუ შეიძლება კიდე ერთ შეკითხვას დაგვისვამთ რუსეთთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, ისევ გავაგრძელებ თემას. ჩვენ გვინდა რუსეთის ბაზარზე დაბრუნება, კულტურული ურთიერთობების აღდგენა, ეს ტერიტორიების დაბრუნება, დაამატეთ. ანუ ძალიან ხშირად ისმის ეს საკითხი, ჩვენ რა სარგებელი უნდა მივიღოთ, თქვათ, რუსეთთან ურთიერთობის აღდგენის შემდეგ. რუსეთი რა სარგებელს მიიღებს ჩვენგან? ანუ რის ფასად ხდება ახლობლური ურთიერთობის და მეგობრული ურთიერთობის აღდგენა. მხოლოდ ჩვენ ხო არ ვისარგებლებთ? ორხრივია, ვაჭრობა, ყველაფერი ორხრივია. სარგებელი ორი ორხრიდან იქნება. და კიდევ სარგებელს რაც მიიღებს ის ტერიტორიები, მე მგონი რომ რუსეთს ძალიან არაწყობს. კავკასია ძალიან რთული რეგიონია. რუსეთს დიდი ნაწილი აქვს ილოეთ კავკასიის. და მიიღებს იმას, რომ საკუთარ უსაფრთხოებას დააბალანსებს. მხოლოდ ეს? კიდევ რა, თუ რამე გაქვთ მიეცეთ თქვენ, მე არ ვიცი, მე არა. არა, მე არა, თქვენ რა, ანუ რა თემები მე ვერაფერს, მე მხოლოდ კითხვას დავსვამ. საგმარისია. მესამე არა, ორი კითხვა დავსვამ, მიეცეთ საშუალებას. არა, ანუ ჩაგეკითხებით თუ შეიძლება. არა, ეგრე არა. ეგრე არა, მაგ რეჟიმში არა. ორი კითხვა გიპასუხოთ. დიდი მადლობა, ბატონ ბიძინა, დავასრულე საინფორმაციო. ბლიცი წავიდეს, ოღონდ სწრაფი მოკლე კითხვებს უპასუხებ მხოლოდ. ბატონ ბიძინა, მოგესალმებით, საინფორმაციო სააგენტო GHN-ი მირანდა ნაბახტეველი, მე მექნება შემდეგი შეკითხვა. თქვენ წინასაარჩევნო დაცხადებით, რომ სრულიად ლოგიკური იქნებოდა თუ არჩევნების შემდეგ დაიშლებოდა კოალიცია და პირიქით ეს ხელ შეუწყობდა ქვეყანაში მრავალპარტიული ინსტიტუტის ჩამოყალიბებას და მის განვითარებას. დღეს, როდესაც საუბარი დაიწყო კოალიციის შესაძლო დაშლასთან დაკავშირებით, თქვენ ამას კატეგორიულად უარყოფთ. შესაბამისად, ჩნდება კითხვა, ერთგვარად კოალიციის დაშლა თუ შეიძლება დავასრულო ბატონო ბიძინა, ერთგვარად კოალიციის დაშლა ხომ არ არის საფრთხე თქვენთვის, რომ პარლამენტში დაკარგავთ საპარლამენტო უმრავლესობას და მეორე თუ შეიძლება. არა, არა, ერთი კითხვა, მხოლოდ ახლა დავწერე. კახეთის მოსახლეობასთან დაკავშირებით მე ძალიან საინტერესო იქნება. მადლობთ. მოვისმინოთ პასუხი, მოვისმინოთ პასუხი. ფონთან დაკავშირებით როგორ გინებავთ ახლა? 1 საათი კიდე ხო ხვდებით ხშირად და ახლა რა თქმა უნდა ფონთან დაკავშირებით მე ექნება თქვენ, როდესაც მოხდით ხელისუფლებაში, თქვით რომ კომპენსაციებს გასცემდა სრულიად ბიუჯეტი. ახლა კომპენსაციების და გაცემა როდესაც დაიწყო, გასცემს ფონდი ქართული. რა არ მოგცოს მე? ან შესაბამისად რა არ მოგცოს? გაერკვით, კარგი. პირველ კითხვაზე გასახობთ. რა არის? პირველ კითხვაზე გასახობთ, გასაგებია, ყველაფერი გასაგებია. გთხოვენ ერთს და აკეთებთ მეორეს. პირველ კითხვაზე გვასახუთ რომ კოალიცია როდესაც იგზნობს რომ გარე კონკურენცია არ არსებობს, დღეს კონკურენცია დამახინჯებული, მაგრამ არსებობს გარედან ნაციონალური მოძრაობის სახით, მანამ ინარჩუნებს ერთიანობას და ამის პრობლემა არ არსებობს. როდესაც რეალურ ადგილს დაიჭერს თავისას ნაციონალური მოძრაობა, მე მგონი ამის მიზეზი გაჩნდება და ჩვენ მაშინ გავიშლებთ. შემდეგ. ტელეკომპანია გურჯაანი, ჟურნალისტი ნინო სამნიაშვილი. ბატონო ბიძინა, შეიძლება ძალიან მოკლედ, ხოლო თითო შეკითხვით სწრაფად დასრულოთ. რეგიონებში ერთ-ერთი მწვავე საკითხი არის ძველი კადრების ჩანაცვლება და საზოგადოებაში საზოგადოება უკმაყოფილებას გამოთქვამს, რომ უმეტესწილად
არა პროფესიონალები დაბალი ინტელექტის მქონე და გამოუცდელი ადამიანები იკავებენ ამ თანამდებობებს მხოლოდ იმ კრიტერიუმით, რომ ისინი არიან ქართული ოცნების მხარდამჭერები ან წევრები. ვისი ვალია პრობლემის მოგვარება? ეს არ ხდება მასიურად, რასაც თქვენ ამბობთ. ხშირ შემთხვევაში ეს ობიექტური და ნორმალურია, ზოგიერთ შემთხვევაში არის ცდომილება, ეს არის პირველი ეტაპი, შემდგომ ეტაპზე ჩვენ შევეცდებით კიდევ უფრო დახვეწოთ ეს პროცესი. საინფორმაციო სააგენტო თაიმერი, ლელა ხვადაგიანი. ბატონ ბიძინა არჩევნებიდან გავიდა რამდენიმე თვე, თუმცა გაც საზოგადოების ნაწილი, მათ შორის ის ადამიანები, ვინც მხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას, საუბრობენ, რომ თითქოს და კოალიციამ გაუძრო იმედები. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ 4 თვის განმავლობაში კოალიციის მხრიდან მის საუბრობს იმედის გაცხრებაზე? მოისმინეთ ჩემი განცხადებები დღეს. არა, მე არ ვსაუბრობ. მაგაზე მერაბიშვილი საუბრობს, კიდევ ვინ საუბრობს? კიდევ ადეშილის ხმა არის მის, საუბრობს უგულავა, რომ თავრობა არ მუშაობს. განცხადებს, როდესაც აკეთებთ, კეთილი ინებეთ თქვენს განცხადებას, ფასი მიეცით. სწორედ ჩაგეკითხეთ. მე არ საუბრობ მოლოდინის გაცრუებაზე, უბრალოდ საზოგადოების ნაწილი საუბრობს ამაზე და ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ 4 თვის განმავლობაში 4 თვე არ გასულა, ჯერ ერთი სამ თვეს ვანჯამებ დღეს. კი, ბატონო, იგივე კოალიციის მხრიდან, თავრობის წევრების მხრიდან ან თქვენი მხრიდან იყო გარკვეული თუნდაც მცირედი შეცდომები, რაც თქვათ ამ ხალხს აძლევს ეს რიტორიკის საფუძველს. კარგი, თუ ისინი გასაგებია, მოკლედ შევეცადოთ, გავიგე კითხვა და მოკლედ პასუხობთ, რომ კითხვას ვთ არა კორექტულად, თქვენ როდესაც საუბრობთ საზოგადოებაში ეს განწყობები უნდა დაასაბუთოთ, ჟურნალისტი არ შეიძლება რომ ვთქვათ მერაბიშვილის სურვილი გავახმოვანოთ ხოლმე. ეს განცდა მას აქვს და მე ახსენე რატომ აქვს ეს განცდა. სერიოზული გადაცნობები გუნდში არ ყოფილა. მცირე გადაცნობები ეს ნორმალურია და ობიექტურია და უნდა ყოფილიყო, იქნება მომავალშიც, მაგრამ ამის გასწორების დროც გვაქვს და გავასწორებთ კიდეც და ესე შემდგომ. ნორმალურ და კიდევ ერთი რაცა ობიექტური თქვენ შეკითხვაში და შემიძლია მოსახლეობასაც მიმართო ვისარგებლო შემთხვევით. რა თქმა უნდა, ყველა ხარდამჭერი სამსახურს ვერ მიიღებს სწრაფად და ყველა ხარდამჭერი ვერ გაიუნჯებესებს ცხოვრების პირობებს. გასაგებია, რომ ეს რეგიონებში არ ესმის და ვერ ხსნიან ამას და გარკვეული განაცხენება შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ეს რომ მასიური იყოს და ვთქვათ, რაღაც სახე ქონდეს ამას და ეს არ იგრძნობა და არ არის ესე. ყველამ რომ მიიღოს შედეგი არჩევნების, ამაშირდება დრო, ამაშირდება ინვესტიციები, ამაშირდება ეკონომიკური აღზევება, ამაშირდება რომ ყველა შეეძლოს ღირსეული სამსახურის პოვნა და ღირსეული შემოსავლის შეტანა საკუთარ ოჯახში. ეს ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გაკეთდება, არათუ სამ თვეში ვერ გაკეთდება, ვერც პირველ წელიწადს ვერ დასრულდება, ვერც მეორე წელიწადს ვერ დასრულდება, ვერც მესამე წელიწადს, მეოთხე წელიწადი უკვე ძალიან საგრძნობი იქნება, მაგრამ პროცესები დაიწყება აღმავლობის პროცესები და სიტუაციის უკეთესობისკენ სვლა გაგრძელდება. საკმარისია შემდეგი. არა, ძალიან დიდი მადლობა ბიძინა, რომ გასტარტნაჩილი რაზე კამპანია მიერ დაჭერჯენი ბეგაშვილი. Президент Армении Серго Сарксян заявил, что восстановление абхазского участка железной дороги будет означать снятие блокады и начало торгово-рыночных отношений с Россией. Ваше отношение к возможности восстановления открытия этой железной дороги и на каких условиях можно привести это в действие, чтобы извлечь выгоду и для Грузии? მე ვფიქრობ, რომ სავაჭრო ურთიერთობები ისედაც დაიწყო, კინგის აღდგენის გარეშეც თქვენ ხედავთ, რომ გუშინ ძალიან კარგი შეხვედრა იყო და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ეს გაგრძელდება. კინიგზა საერთოდ ნებისმიერი გზა, რა თქმა უნდა, დამატებით უამრავ პოზიტივს იძლევა ურთიერთობებში. და გამონაკლისი არ არის ეს კინიგზაც. გამონაკლისი ეს კინიგზა არის იმით, რომ მას აქვს განსაკუთრებული პოლიტიკური დატვირთვა, თქვენ იცით რა პროცესებიც მოხდა, როგორც განვითარდა. ისიც რომ კინიგზის დიდი ნაწილი აყრილია, ამას შეირდება პოლიტიკური შეთანხმება, ამას შეირდება შემდგომ სამართლებრივი გამართვა ყველაფერს, თქვენ იცით რომ რთული სიტუაცია და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ეს ყველასთვის სასარგებლო იქნება. მაგრამ ეს პროცესებიც არ არის ესე მარტივი და ხუცუჩი ვერ გადაწყდება, თუმცა მე ჩემი პოზიცია დავაფიქსირე და კიდევ შემიძლია გავემეორო, რომ პოლიტიკური დაფიქსირება უნდა მოხდეს ყველა მხრიდან. ამის შემდგომ სამართლებრივად უნდა დარეგულირდეს, საზოგადოებაც საქმის კურსში იქნება და მე კიდევ ერთხელ გარწმუნებთ, რომ არაფერი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ არ გაკეთდება. თუ ყველაფერი გაკეთდება სწორად, თვითონ კრინგზის არსებობა და მიმოსვლა, რომ აფხაზეთიდან მატარებელი შემოდის საქართველოში და პირიქით, რა თქმა უნდა, და ისიც რომ რუსეთიდან შემოდის, ისიც რომ სასომხეთიდან შემოდის, რა თქმა უნდა, ეს იქნება პოზიტივი. მაგრამ უნდა გავაკეთოთ ეს ნაბიჯ და გავაკეთოთ სწორად, რომ არაფერი კითხვები არ დარჩეს.
აი ეს არის ჩემი პასუხი მინისტრთან დაკავშირებით. ჯაბა ხუბუა გაზეთი ასაუდასავალი. გამარჯობა ბატონო პრემიერ-მინისტრო. როგორც ცნობილია ჩვენთვის ყველასთვის 2013 წლის 20 იანვარს მიხეილ სააკაშვილს ამოეწორა საპრეზიდენტო ვადა კონსტიტუციის მიხედვით. მე მაინტერესებს თქვენ როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრი 2013 წლის 20 იანვრის შემდეგ აღიარებთ თუ არა სააკაშვილის როგორც პრეზიდენტის ლეგიტიმაციას და მიგაჩნია თუ არა რომ იგი დღეს 20 იანვრის შემდეგ სწორად არის საქართველოს პრეზიდენტი და ერთიც აი ამ ასდღიანი პროგრამა არის და აქ არის საუბარი მიღწევებზე მე მინდა გითხოთ ამ ასი დღის განმავლობაში რა მიგაჩნიათ თავარ შეცდომად რაც დაუშვა თქვენმა მთავრობამ დიდი მადლობა პირველ შეკითხვას რაც შეეხება მე ამაზე მოსვლის დღიდან მე მახსოვდობაში 1 ოქტომბრის გამარჯვების შემდეგ მარჩევნებში უცხოელებთან თუ შინაურებთან მქონდა ბევრი პოლემიკა და ბევრი კითხვები საერთო სურათი ეხატება ისეთი რომ ეს საკითხი რომ ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ დავსვათ და მე პირადად ამას ვერ გაიგებს საერთაშორისო თანამეგობრობა ეს მე ვთქვი ადრეც მე მგონი ჩვენ გვაქვს ჩვენი კულტურა ჩვენი წარსული და რაღაცებს ანგარიში უნდა გაუწიოთ და ისე უნდა მოიქცეთ რომ გასაგები იყოს გარეთაც და ამაზე არ დავკარგოთ ზედმეტი ძალისხმევა თანაც ეს პროცესებს არაფუჭებს მე მგონი უფრო კარგად აჩვენებენ ესენი საკუთარ თავს და საკუთარ სახეს რაც მეტი დარჩება კიდე უფრო კარგად გაიგებენ გარეთაც ჩვენ რომ ამაზე გვებრძოლა ამაზე გვემუშავნა სხვანაირი სიტუაციას მივიღებდით გარწმუნებით რომ გარეთ განსაკუთრებით გარეთ და შიგნითაც ეს გარკვეულ ნებათაღელვას გამოიწვევდა. მე მგონი რომ სწორია რომ ჩვენ ცნობთ ჩვენ პრეზიდენტს მიუხედავად იმისა რომ მანიპულაციები იყო კონსტიტუციაში და მისი შემდგომი ქმედება სასარგებლოა, მაგრამ არა იმ კუთხით რაც როგორც ეგ ფიქრობს, იმ კუთხით როგორც მე ვხედავ და თქვენ გამიგეთ მე მგონი. ის კიდევ კარგად გამოჩნდება ის საკითხიც ახლა რაც ამოვწიეთ ჩვენ ეს რო დემოკრატია იყო და გარეთ ამას ყიდდა ესე ამას ყველას გავაგებინებთ, გავაცნობთ, ჩვენს მოთმინებებსაც ვაჩვენებთ. და მე კიდე მინდა მიმართო საქართველოს მოსახლეობას, რომ ძალიან მოთმინებით, ჩვენ არაფერი უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვართ კულტურული ხალხი. ჩვენ ანგარიშს უწევთ, გასაგებია, რომ შეიძლება რაღაც შეცდომები იყოს, მაგრამ რეალობას უნდა გაუწიოთ ანგარიში. რეალობიდან გამოვიდეთ და ქვეყანას, ქვეყნისთვის როგორც იქნება უკეთესი, ისე გავაკეთოთ. გასაგებია, შეიძლება ვიღაცებს ეს არ შეამოვნებს, რატო არ ვიკვლევთ, რატო ამაზე არ ჩიდაობთ. ასე ჯობია. ასე სწორი ჩემი გადმოსახედიდან და ესე გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ, ну რას ვიზავთ? ჩვენ ამ დროის განმავლობაში ქონდა გამოუცდელობა, ბევრი შეცდომები დაუშვით. აი ამ ეს ემსახურება ძირითადად ჩემ სოციებას, საზოგადოების უკაცრავად სიტყვას ვიხმარ აღზრდას, თუგნებად პოლიტიკურად. პოლიტიკურად რომ ჩვენ გავიგოთ, რა ვერ გავიგეთ, რა ვერ გავაცნობიერეთ თავის დროზე. სად ვიყავით, თუ გინდეს საკონსტიტუციო ცვლილებები როა, რაზეც ახლა ჩვენ პოლემიკაში შევდივართ და წამოვწიეთ ეს თემა. საზოგადოება უნდა მოვწიფთებს უფრო მეტი. ამას ყველაზე დიდი, რაც არ მითქონს, ხოთაშორის ეხლა მომეცა საშუალება ამის და რაც მქონდა აზრად. ყველაზე დიდი მნიშვნელობა იმ პოლემიკას, რაშიც ჩვენ ვაიძულეთ უმცირესობა ახლა ჩართული იყვნენ ამ კანონის ცვლილებასთან დაკავშირებით დიქტატორული კანონის. ჩემთვის და შიგნით გუნდში მრავალჯერმა გაცხადებული, აი როდესაც შევხვდი იმ დღესაც. ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ საზოგადოებისთვის არის ეს საუკეთესო მაგალითი. აი სად ვიყავით ჩვენ 9 წლის განმავლობაში და რისი გაცნობიერება დაიწყეთ დღეს. ჩვენ გვაკლია სიმწიფე პოლიტიკური, ეს უნდა ვაღიაროთ და უნდა დავიწყოთ გადაწყობა, გადალაგება, დავიწყოთ ანალიზი ამ პროცესების და ჩვენ უნდა გავხდეთ უფრო გამჭრიახნი პოლიტიკურად, უფრო კარგად გავერკვეთ, აღარ გავაკეთოთ ესეთი არჩევნები. ეს არჩევნების შემდგომ გააკეთა რამდენიმე თვეში ამ კაცმა ისევ რომ მეც ტაშს უკრავდი და ვეხმარებოდი. აი მე ჩემ თავზე ვილაპარაკებ რომ ინვე შეურაცხყოფილად არ მიიღოს. აი მეც ესეთი ვიყავი სიტყვა არ მინდა უხეში ვიხმარო, გაუგებარი, გაუცნობიერებელი თუ გნებავთ რომ აი ეს მოხდა, არც გამიგია, არც ყურადღება მიმიქცევია რომ დიქტატურული კანონი შემოიღეს და იმის შემდგომაც ვახერხებდი და ვეხმარებოდი სააკაშვილის ხელისუფლებას და მასაც შევსვაძლებდი. აი ეს მე მომემატა რაღაც ცოდნა, შეიძლება უფრო მომწიფდი და აი ამ პროცესს, ამ პროცესებს საზოგადოების სიმწიფისთვის ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს მაგალითი რომელიც ახლა აიწია საკანონმდებლო ცვლილებასთან დაკავშირებით, აი ეს დიქტატორულზე როგორ ვაჭრებიან მითხოვს, ჩვენ ამას მოუხსნით, თუ რაღაცას კიდევ მოგცეთ, ბაქრაძე ამბობს, კიდევ რაღაც მოგვეცით და მერე დაგეთანხმებით, რომ სააკაშვილი დიქტატორი არ უნდა იყოს. აი ამას არა თუ ოქტომბრამდე მე სანამ ვიქნები პოლიტიკაში თუ პოლიტიკის გარეთ და მე ვაპირებ
სამოქალაქო საზოგადოებაში აქტიურად ვიცხოვრო, ეს იქნება საუკეთესო მაგალითი ჩვენი საზოგადოებისთვის. სულ მოვიყვარ მაგალითად. აი აქ ვიყავით ჩვენ. აი აქ ამასთან ცხოვრობდით ჩვენ 9 წელს განმავლობაში. Და პროცესების განვითარება მეორე უფრო გაგვიჩნდება უფრო სუსტი მაგალითები, სუსტი შეცდომები იქნება, რაზეც უნდა ვიბრძოლოთ, ეს სულ იქნება მკვეთრი მაგალითი. აი აქ ვიყავით ჩვენ. ეს საზოგადოება ვარ ჩვენ დღეს, ხაზელიძადე აქ ვიყავით. ამიტომ მოვითმინოთ, მაგრამ გვაქვს ჩვენ დიდი კულტურა. აი ამ დიდი კულტურით ვისარგებლოთ და ის დრო, რაც თქვენ ბრძანეთ ახლა და რაც თქვენ გავთხედულობაში, გასაგებია რომ კითხვები არსებობს. მაგრამ ყველაფერს ვერ გადავწერთ 5 წუთში, ამას სხვა რაღაცები ცუდი მოყვება. ჯობია ამას ესე შევეგუოთ, ესე მივიღოთ, სახე შევნარჩუნოთ ქვეყანას. და თვითონ როგორ შეინარჩუნებ სახეს, ძალიან გაუჭირდება ამბირებებში. ძალიან მოკლედ. ხა შეცდომა უკაცრავად. მე ვერ ვხედავ სერიოზულ შეცდომას. თუ შემახსენებთ, გიპასუხებთ. თვითული შეცდომები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ რომ აი რაღაც ესეთი გავაკეთეთ, მე არ ვიცი პირადად. თუ შემახსენებთ, რეაქციას გავაკეთებ. რა გაკეთებულობაში. არა მაქვს, არა გვაქვს, ნამდვილად არა გვაქვს. ძალიან მთხილად ვიქცევით. მე მგონი რომ ძალიან სწორედ ვიქცევით ზოგადად. პრობლემები არსებობს, რეაქციებს ვაკეთებთ. გესალმები, სალომე უგულავა, ტაბულა. მე მინდა ეგრეთ წოდებული ჩანერგილების თემა ამოვწურო, გარკვეულ უთანხმოებაზე, რაც იყო კოალიციაში. ჩანერგილები ჩარეცხილებს ხარ გაგონებს თქვენ? მე იმიტომ მოგეწონათ ეს თემა, ჩანერგილები, მეც არ მომწონს ეს თემა. თუ შეიძლება გავაგრძელებ. თქვენ განაცხადეთ ამ უთანხმოებასთან დაკავშირებით, რაც იყო კოალიციაში, თქვით რომ პასუხს აგებენ ამ პროცესში მონაწილეები. მოგვიანებით. რას ნიშნავს? არ მითქოს, ეგეთზე უთანხმოვანებთ, მაგრამ თუ პასუხს აგებენ მონაწილეები, სად თქვი ესა? უთანხმოებაში და არეულობაში მონაწილეები. მოგვიანებით გავაგრძელებ. არა, არ გაგრძელებინებთ კითხვას. კეთილინებეთ. კეთილინებეთ, კითხვა დაიწყეთ. თუ მეგნებათ რომ მომაწეროთ, რაც მე ვთქვი, ეგ არასწორია, მე ესე არ მითქოს. მედიაში ასე თქვენი ციტატა არის, მე მოსმენილი მაქვს. კარგი, ნუ გავაგრძელებთ ამაზე, დავასრულებთ. მოგვიანებით ბატონმა დავით საგანელიძემ განაცხადა ასევე რომ მან გადასცა სია შინაგან საქმეთა სამინისტროს ეგრეთ წოდებული ჩანერგილების და ამაზე იქნება გამოძიება. ალბათ ამ ინფორმაციას მაინც ფლობთ თქვენ, ბატონო ბიძინა. ბატონმა დავით საგანელიძემ განაცხადა რომ სია გადასცა ეგრეთ წოდებული ჩანერგილების. მე მაინტერესებს თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია რა მუხლით შეიძლება დაიწყოს ამ გამოძიება, იმიტომ რომ თანამედროვე ქართულ სამართალში ესეთი მუხლი არ არსებობს. საბჭოთა კოდექსში იყო მაგალითად ტროცკისტების წინააღმდეგ მუხლი, თუ შეიძლება გვიპასუხოთ რა მუხლით იქნება გამოძიება. შემდეგი კითხვა. ბატონო პრემიერო, როგორც კერესელიძე, არ მინდა დისონანსი შევიტანოთ თქვენს მიერ თავრობის ოპტიმიストურ შეფასებაში 100 წლის 100 დღის თავზე, მაგრამ როგორ გახსნით იმას, რომ საქართველოს პრესაში, კერძოდ ქრონიკაში გუშინ გამოქვეყნდა თქვენი თავრობის წევრების რეიტინგი, ყველაზე მაღალი აქვს თეა წულუკიანს 32%, მე მოდის ირაკლი ალასანია 13, ხადური 12, მე უკვე 10-ზე ნაკლები აქვს და თქვენს მიერ გიორგი მარგველაშვილი, რომელიც მოიაზრება ვიცე-პრემიერად, მას 3% აქვს. ხო არ არის ეს იმის ბრალი, რომ თქვენ არასათანადოდ აფასებთ ოპონენტებს, რომელსაც გააჩნია ფაქტურად თქვენს მიმართ ქართულიოს ნების მიმართ დაწარმოებენ საინფორმაციო ომს, გააჩნიათ რამდენიმე კონტროლირებადი საინფორმაციო საშუალება, შესაბამისად ფლობენ ფინანსურ რესურსებს. კარგი, ანუ გზა გიპასუხებ, არა მანდან გონია, მე მგონი სხვადაა მიზეზი და გიპასუხებ შეიძლება. მე რეიტინგი არ მინახავს, მაგრამ რა თქმა უნდა მჯერა თქვენ ინფორმაციის. ამის წინა რეიტინგში შემახსენეს, რომ კახი კალაძე იყო ბოლო ადგილზე, ეხლა ბოლო ადგილზეა მარგველაშვილი. მე გასაგებია, რომ ეს манипуляციები ხდება და ეს რაღაცები, მაგრამ ეს არა მთავარი მიზეზი. მთავარი მიზეზი და მთავარი პრობლემა არის ისევ იქ, სადაც მე მუდამ ვარ და დავრუნდები, საზოგადოების უმციფურობა. რომ საზოგადოება ვერ ვახერხებს ჯერ კიდევ გავფილტროთ ინფორმაცია, ჟურნალისტები, ანალიტიკოსები და სხვა სპეციალისტები ახერხებენ სიცრუის ტირაჟირებაში მონაწილეობის მიღებას, ნებსი თუ უნებლიეთ, ზოგი უნებლიეთ, ზოგი ნებით, და საზოგადოება ვერ არის სათანადო ფილტრი. საზოგადოება უნდა იყოს დამკვეთი ინფორმაციის. საზოგადოებამ როგორც კი აისხლიტავს სიცრუეს, როგორც კი საზოგადოება, რაზეც მოუწოდებ მე საზოგადოება სიცხარისთვის, ამისთვის მოუწოდებ, რომ როგორც კი აღარ გაიყიდება სიცრუე და მისი ტირაჟირება, როგორც კი საზოგადოება ამაზე გააკეთებს ჯანსაღ რეაქციას, ეს არ არის იოლის საქმე, რომ თანაც ეს ვიგზნოთ საზოგადოებისგან დრო ჭირდება, მაშინვე პროცესები დაიწყებს უფრო ნორმალურ არხში ჩადგომას. ჩემი აზრით, დღეს ახერხებენ კიდევ საზოგადოებას მიყიდონ, რასი სურვილიც აქვთ და ეს ხდება. და ამის გასაღები, ამის
პასუხი არსებობს მხოლოდ ერთი. რა ეშველება ამას? როდის ეშველება? მხოლოდ მაშინ რომ საზოგადოების სიმწიფე საზოგადოების ფილტრი გაიზრდება და გაუმჯობესდება. მხოლოდ მაშინ შეწყვეტენ ისინიც, ვინც უკვეთენ მაგას, ჟურნალისტების თუ ანალიტიკოსების ნებსი თუ ნერბლით, როგორც კი საზოგადოება აღარ მიიღებს, თქვათ, ესეთ აჟიტირებულ და სიცრუეზე დაფუძნებულ ინფორმაციებს, მაშინვე მოხდება გადაწყობაც და რეგულირებაც. Ну, არა, მაშინ არაფერს ახალს არ ვამბობ და პირველ ადგილებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, მე ძალიან მიყვარს თეატროლოგიანი და უდიდეს პატივსაცემ. Да საერთოდ ეს რეიტინგებიც რა რას ნიშნავს ახლა პრინციპში თვითონ კითხვა ისმის თანაც მარგველაშვილი არის ინტელექტუალი ჩემი მეგობარია და არ მალავ და ვამაყობ ძალიან მიყვარს მასთან პოლემიკა ინტელექტუალია კაცი ну არ ვიცი ახლა არ მინდა რომ დავახასიათო იმიტომ რომ ძალიან მაგარი კაცია და ძალიან წესიერი კაცია უძესერისი კაცია ყველაფერს აკეთებს თვითონ გულის ტკივილით მითხრა რა უქნაო ისეთი ხალხი სვავს კითხებსო ნეტავ ნაციონალური მოძრაობა მისვავდესო მითხრა და უპასუხებ მაინც არისო ისეთი ხალხი, ისეთი ექსპერტები გამოდიანო და კითხებს სვავენ და არასწორ ინტერპრეტაციას უკეთებენო, კითხვის პასუხის გაცემის საშუალება არ მაქვსო. დაღონებული იყო და მე დავაიმედე გიორგი, გაიყო გაჩერდი მეთქე რა, ხო იცი რაც არის და როგორცა უნდა ვიბრძოლოთ, უნდა მოვერიოთ, უნდა გავაუმჯობესოთ, ეს არის ხოლმე პასუხი. განიცადა სხვათა შორის თვითონ გიორგი არის რანიმე უგაცრავად სიტყვები ხმარე. ეგეთი კაცია რო გძნობს ამას, რომ ამ რეპლიკებს ხშირად ისვრიან რა, ძალიან ხშირად ცდილობენ ამას ეხმარებიან, თქვათ, ისინი ვინც არ უნდა ეხმარებოდნენ, მაგრამ ნუ რა უქნათ? ჩვენ ესეთი საზოგადოება ვართ დღეს, ესეთი მივიღეთ, ამ პროცესებს დალაგება ჭირდება, გადალაგება ჭირდება. ეხლა რაღაც თქვი რომ აზრად მაქვს, ხო გიორგი რა თქმა უნდა იქნება ვიცე-პრემიერი და იქნება მოადგილე და მე ვფიქრობ რომ მე ვამაყობ რომ ესეთ კაცს სხვათა შორის არ მინდა ახლა ყველაფერი თქვა, მაგრამ აიძულე მე და ჩემი ხათებით მოვიდა მთავრობაში და სულ არ უნდოდა და არაპირებდა და მოვიდა და შევარცხინე და მოვიდა და ემსახურება საკუთარ ერს და ემსახურება გუცბელა და არის ძალიან ნიჭიერი. Ну რა უკნათ ახლა? არის ესეთი გადახრები და უნდა შევეგუოთ ამას გიორგის ეუბნები. Ну რა უკნათ აბა ნოგზარ ესეა. არა, რევოლუცია არ გჭირდება, ევოლუცია გჭირდება. ჩვენ და ნელელა ნელელა გადავალთ და ჩვენ ნიჭიერი ხალხი ვართ და ნელელა გადავალთ. ბატონო ბიძინა, ძალიან გთხოვთ ერთი კითხვა. ერთი წუთი, ერთი კითხვა მაქვს ძალიან. აი აზერბაიჯანის აუცილებლად მიცეთ. წამთ ერთ კითხვას და სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით თუ შეიძლება. ბატონო? შეხვედრა მაქვს შემდეგი მე და ძალიან. ბატონო ბიძინა, მედიაზე ზეწოლასთან დაკავშირებით ძალიან გთხოვთ. ერთ წუთს მოითმინეთ, ერთ წუთს მოითმინეთ. აი უცხოელ ჟურნალისტებს აუცილებლად მინდა მივიცე ერთი ორი შეკითხვა. და ვინი და კიდევ ერთი დაასა. ტელეკომპანია თრიალეთი, გიორგი ახალკაცი, ერთი წუთი ძალიან საერთოდ მაგრამ. კი ბატონო, საგმარისია. ბოდიშ მოიხდი რა, ერთი წუთით რა, ესეც მივეჩვიოთ. არ მოუციეთ სიტყვა თქვენთვის. ძალიან დიდი ბოდიში. მოდით, ეკაბეჟანიშვილი დასვამ შეკითხვას. ეს არის საბერძნეთში გამომავალი ჟურნალ ქართველის რედაქტორი. ის საგანგებო ჩამოვიდა, ამიტომ მივცეთ საშუალება დასვას შეკითხვა. თქვენ მოგეცემათ კლავად სხვა პრესკონფერენციებზე მოგზანდეთ მიკროფონთან და დასვა შეკითხვა. გამარჯობა ბატონო პრემიერო. ჯერ პირველ რიგში მინდა გადმოგცეთ ემიგრაციის საბერძნეთში მცხოვრები ემიგრანტების ძალიან დიდი სიყვარული და თქვენ და მიგანწყობა. დიდ თვალყურს ვადევნოთ საქართველოში მიმდინარე პროცესებს, შეიძლება რაღაც გამოგჩეს. თქვენ ჯერ კიდევ ბრიუსელში ყოფნის დროს შეხეთ საინვესტიციო ფონდებს და მე მამასთან დაკავშირებით მინდოდა თქვენ ამაზე ბევრი ისაუბრეთ, მაგრამ თუ რამე არ ჩაკითხვა გინდოდათ ალბათ, ხო? დიახ, ჩაკითხვა მინდოდა ამასთან დაკავშირებით. რა როლი ექნება, ასე ვთქვათ, ემიგრანტებს ამ ფონდთან დაკავშირებით და თუ რამე უფრო საბერძნეთში არ ვიცი, დიდი ქართველები თუ არიან, რუსეთში ბევრი არიან, ეს როლი ექნება, რომ სხვათაშორის არ თქვი ერთ-ერთ ფონდზე და ახლა გამახსენდა და საშუალებას ცოტა მეც განვარცხობ, რომ ერთ-ერთი ახალგაზრდული ფონდი იქნება, რომ ადა ვთქვი თუმცა მის შესახებ. ემიგრანტებს თუ კი ვინმე აქვს საშუალება თქვა და მოახერხა გამდიდრება გარეთ, საშუალება ექნებათ, რომ ამ ფონდების საშუალებითაც ამითაც ისარგებლონ და დამატებით თანადაფინანსება მიიღონ. მათ საქართველო კარგად იციან და პირველ რიგში მე იმედი მაქვს, რომ პროექტები ვისაც აქვთ საბერძნეთში მცხოვრებს, მათ რიცხვი იდეები ვისაც აქვთ, შეუძლიათ პირველ რიგში წამოვლენ ალბათ, მე ეს წარმომიდგენია და მათ რიცხვი ალბათ საბერძნეთში მცხოვრებს მოგითხვა გადაეცით ჩემგანაც დიდი სიყვარულით. მე მგონი გვიან წასულებმა ვერ მოახერხეს ჯერ იქ გამდიდრება და უმეტესობა განიცდის ჯერ ეკონომიკური პრობლემები აქვთ. მალე შეიქმნება ეტაპი, რომ მათთვისაც სამუშაო ადგილები გაჩნდება.
გამოცდილება დააგროვეს ზამთრის. გამოცდილება და კარგი ევროპული გამოცდილება აბსოლუტურად გეთანხმებით. ძალიან კარგია ევროპული გამოცდილება. მადლობთ. მადლობთ თქვენ ბოლო შეკითხვა და ვასრულებთ პრესკონფერენციას. Это из свободного Азербайджана. Здравствуйте. Господин Мединов, мы хотели бы вот узнать, под вашим руководством, да, вот Грузия пришла новая власть. Ну, вот с новой властью, с нынешним властям, вот в какой степени будет различаться положительная сторона, допустим, компактно живущие вот азербайджанцы, многонациональные в Грузии. До 20 лет независимого Грузии, да, всегда вот национальность азербайджанцы, национальные меньшинства всегда занимались, уровень зам Сакребула, зам Гамгеоба, вот такой ситуация. Не, почему невозможно, чтобы, допустим, Гардабан или других местах вот был Гамгебели азербайджанцев национальности, ну, граждан Грузии. Это же конституция абсолютно позволяет. В том числе есть такие граждане, которые национальности азербайджанцы, они интеллектуальные, они грузинский язык хорошо знают. Спасибо. И всех сферах этого. А второй вопрос очень прошу. Вот земля, которая вот земля вы были вот перед выборной кампанией и после этого под вашим руководством. Сейчас ваучер раздается, весна приходит. Сельцанцы должны зарабатывать от земли. У них других вещей нету. А вы хорошо знаете, Сагороджу, Гардабани и других мест, сколько земля отобрана. А эта комиссия работаем, под вашим руководством, какой уровень вот это люди ждет? Спасибо за вопросы. Первое, что я хочу сказать, что максимально у нас есть интегрирование, интегрирование сошелеба, у нас есть ченс, танамо калакеевс, этникурат азербайджанев. Сарто азербайджанцами сошелеба моментсада. Где вечер минда, ты десит поти моих сеньо, чем и визитиц азербайджанши. И хоть залян мы гобрули, да мы гаму отсюда, да киде мы говорим про азербайджан, что не стратегия или партнерия, да сахем цепостан, что ойла перзгавагет эптром. Что не уртирте байкос, максимал урат партнер урда, максимал урат мы гобрули, да мы сапудзули, что не гагвачине, да гавак зелет мы мовальшиц. Этнику репсу да убрунде бит. Мы залян вицнубди каргата, киде упро каргат гавицане арченевис процесши. Есм шрумели халхия, залян გულწრფელი ხალხია და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათ მაქსიმალურად მოახერხონ ინტეგრირება და მაქსიმალურად იგზნონ თავი საკუთარ სამშობლოში. ესე მოკლედ გაგცემდით პასუხს ამ კითხვაზე. რაც შეეხება მიწების პრობლემები, გრძელდება ეს პირველი ეტაპია, დახმარებებს როგორც ეთნიკურად ქართველები, ისევე მიიღებენ ეთნიკურად აზერბაიჯანელები. რა თქმა უნდა, აზერბაიჯანელები არა მარტო განგებლის დონეზე, მინისტრის დონეზეც უნდა იყვნენ აზერბაიჯანელები და სხვა დიდი თანამდებობებიც უნდა დაიჭირონ, ესე უნდა მოხდეს, ეს თქვენი ქვეყანა, თქვენი სამშობლოა და თქვენ მაქსიმალურად უნდა მიიღოთ ყველა ეს საშუალება, რითაც სარგებლობს ეთნიკურად ქართველიც. ეს პროცესები ხუთ წუთში ვერ დარეგულირდება, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ეს სწორ გალაპოტში ჩადგება და სწორ გაგრძელებას მიიღებს და ნელ-ნელა დარეგულირდება. აი მიწებზეც მე განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევ რეგიონებში, სადაც დაჩაგრეს აზერბაიჯანელები, ვაკონტროლებ სიტუაციას და ამას ისინი იგრძნობენ. გარწმუნებთ. სხვა დახმარებები რაც ხორციელდება საქართველოზე, რა თქმა უნდა ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან და ყველაფერს ამას მიიღებენ. დიდი მადლობა. დასრულდა პრესკონფერენცია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა და დიდი ბოდიში, რაც დამჭა კითხვები. მე შემდეგი შეკითხვა მე შევძლებდი გამეგზელებინა. Прес-конференция, მაგრამ შემდეგი შეხვედრები ჩამივარდება, სერიოზული შეხვედრები მაქვს დაგეგმილი, ამიტომ ვისაც ვერ გიპასუხეთ, ბოდიშს მოგიხდით და უახლოეს მომავალში მოახერხებთ, რომ თქვენს კითხვებს უპასუხოთ. უგნებავ წერილობით დატოვეთ და გიპასუხებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდენ ხანს მოითმენეთ და მისმენდით. დიდი მადლობა ყველას.